დამშვიდობისა 6 მარტის საქმიან დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. მთავრობა კორონავირუსის ეკონომიკაზე ზეგავლენის მინიმალიზებას შეეცდება. პრემიერ-მინისტრმა დავალება გასცა და ეკონომიკურმა გუნდმა გეგმა უნდა შეემუშავოს. გიორგი გახარიამ თქვა, რომ ვირუსის ქართულ ეკონომიკაზე მცირედი ზეგავლენა ფიქსირდება ძირითადად ტურიზმთან დაკავშირებულ დარგებზე და მისივე განცხადებიდან მოვისმინეთ, რომ მთავრობამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ ეკონომიკურ ზრდაზე ვირუსს მინიმალური ზეგავლენა ჰქონდეს. ბოლო განახლებული ინფორმაციით, საქართველოში კორონავირუსის 9 შემთხვევაა დაფიქსირებული. ეკონომიკის მინისტრმა დავალება მიიღო და შეხვედრებით ჩანიშნა ნათია თურნავა სავარაუდოდ ვირუსის გამო მიყენებულ ზიანზე სამსჯელო ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლებს დღეს შუა დღეს 3 საათზე შეხვდება. მინისტრი იმედოვნებს, რომ ზაფხულის დადგომასთან ერთად პრობლემა მოგვარდება და ტურისტები ინდუსტრიის განვითარებას ჩვეულ რეჟიმში გადაიტანენ. იქამდე ნათია თურნავას განცხადებით სამინისტრო მეტნაკლებად ზუსტი ანალიზისათვის და გავლენების შეფასებისათვის იმუშავებს. გათვლები და გეგმები ფინანსთა სამინისტროსაც გასაკეთებელი აქვს. ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ მთავრობა ვირუსის ეკონომიკური ეფექტის შესარგებლებლად როგორც ფისკალურ, ასევე მონეტარულ გადაწყვეტილებებს მიიღებს. ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ ახალი პროგნოზით კორონავირუსი 2020 წელს გლობალურ ეკონომიკურ ზრდას სავარაუდოდ 0.5%-დან 1.5%-მდე შეამცირებს. საქართველოში კი ვირუსის მიმართ ყველაზე მოწყვლად დარგად ტურიზმის სექტორს ასახელებს. 21 საუკუნის გამოწვევების ფონზე, რომელმაც მხოლოდ საქართველოს კი არა მსოფლიოს ყველაზე ძლიერი ეკონომიკების მქონე ქვეყნებიც საგრძნობი რყევის რისკის წინაშე დააყენა დივერსიფიცირებული სავაჭრო ურთიერთობების სტაბილური პარტნიორები, კარგად გათვლილი გეგმა, სტრატეგია და შემოსავლის ზრდის შანსები კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს. რა შეიძლება გაკეთდეს ეკონომიკის სტიმულირებისათვის შექმნილი მდგომარეობის გათვალისწინებით და რამდენის დაკარგვის რისკი აქვს ქვეყანას. საქმიანი დილის ანალიტიკას სტუმრები ფინანსთა დღეს ფინანსისტი ვასილ რევიშვილი და ბესო ნამჩავაძე შემოგვიერთებიან. ელენე კვანჭელაშვილის საქმიან ბლოკს 10 საათიდან უნდა დაელოდოთ, იქამდე ბექა ბაციკაძე BMG დრაივის რუბრიკის ფარგლებში ყველაზე უსაფრთხო ვოლვოთი თბილისის მერტს მოადგილესთან ერთად მგზავრობის მონაგარს გაგვიზიარებს. მაია ბითაძეს როგორც ჩანს უმართლებს და ინტერვიუმ დედაქალაქის ქუჩებში საცობების და გადაადგილების შეფერხების გარეშე ჩაიარა, თუმცა BMG დრაივის რუბრიკის ფარგლებში კახაკალაძის მოადგილე დაგეგმილი სიახლეების შესახებ საუბრობს, რომელსაც გზებზე გადატვირთულობის ნაწილში პოზიტიური წვლილი უნდა ჰქონდეს. თბილისში ინფრასტრუქტურა, საგზაო წლების განმავლობაში იმდანად მოისპო, უტოპიამდე ვართ მისული, იმიტომ რომ ქუჩები არის გასხვისებული და შესახვევებში, სადაც რამე მოსახვევი იყო და სადაც რამე ინფრასტრუქტურა გაჩერება შეიძლება გაკეთებული იყო, მათ შორის ტრამვაისთვის, ყველაფერი გასხვისებულია. ტროტუარებზე გვაქვს ჩვენ ნაგებობები აღმართული, ასე ვთქვათ. საბაგიროების დერეფნები გასხვისებულია და იქ კორპუსებს ვაწყდებით. ანუ ძალით გავაფუჭეთ ის, რაც ჩვენმა წინაპრებმა შექმნეს. გეგმები და სიახლეები პრივატიზებისათვის სამზადისის პარალელურად საქართველოს პოსტაში 2020 წლის გეგმაში უკვე გაწერილია მომსახურების ოფისების 24 საათიან რეჟიმში სამუშაოდ ჯერ ისევ სახელმწიფო საკუთრებაში მყოფი ეროვნული ოპერატორი ეგრეთ წოდებული ლოკერების დამონტაჟებას გეგმავს და ამისთვის საერთაშორისო კომპანიებთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. დეტალებზე საუბარ საქართველოს პოსტის გენერალური დირექტორი უახლოეს მომავალში დაგვპირდა, იქამდე პასუხი კიდევ ერთ მიმართულებაზე ვეძებეთ, რატომ ვერ იყენებს პოსტა მარკების დაბეჭდვის მარკეტინგულ შესაძლებლობას. დეტალებს ლევან ჩიკოაძისთან ინტერვიუს კიდევ ერთ ნაწილში მოგასმენილებთ. საპრივატიზაციო სამზადისში საქართველოს პოსტის 2020 წლის დღის წესრიგით დატვირთულია. ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი მომხმარებლებისათვის ახალი სერვისის შესაქმნელად მუშაობს. ევროპის საუკეთესო ათეულში საქართველოს პოსტის ადგილი მონიშნულია. საწავა ლევან ჩიკოაძე სახელმწიფო კომპანიის გაყიდვის შემდეგ, რომელიც არც კერძო და არც საჯარო საქმიანობის გამოცდილებას მოისაკლისებს, ამაზე ინტერვიუში ვსაუბრობთ. საერთაშორისო კომპანიების საქართველოს პოსტით დაინტერესების მოლოდინში ჩვენს ქვეყანაში უკვე მონიშნული საერთაშორისო კომპანიების სიახლეებს მოვიკითხავთ. British American Tobacco მილიონობით დოლარიანი კვლევების შედეგებს ბაზარს ახალ პროდუქტს ავაზობს და ირწმუნებიან, რომ თამბაქოს მოხმარებაზე დამოკიდებულთათვის ჯანმრთელობისათვის ნაკლებად საზიანო შეთავაზება აქვთ. რა იძლევა ინდუსტრიაში რევოლუციად შეფასების შესაძლებლობას ფელიციო ფერაზი, British American Tobacco-ს გენერალური დირექტორი კავკასიაში და ზვიად ხვიტარიძე, British American Tobacco-ს კორპორატიული და
იურიდიული დირექტორი შემოგვიერთებიან სტუდიაში. სიახლეებია ელექტრონული კომერციის პლატფორმაზეც Extra-G, რომლის განახლებული ვერსიაც მომხმარებლებისათვის უკვე ხელმისაწვდომია, მულტივენდორული ციფრული მარკეტპლეისი, რომლის მეშვეობითაც სხვადასხვა ბრენდები, მაღაზიები და ფიზიკური პირები საკუთარი პროდუქტების და სერვისების სხვებისთვის შეთავაზებას შეძლებენ, სიახლეებს გთავაზობენ. სასურველ შეთავაზებას მომხმარებელი ონლაინ ირჩევს, ადგილზე მიტანას კი თავად Extra-G უზრუნველყოფს. სიახლეების შეთავაზებები და შესაძლებლობები თამუნა ბუაძე Extra-G-ის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთება სტუდიაში. საქმიანი დილის ეთერში დღეს მოგიყვებით და გაგაცნობთ ძალიან საინტერესო ქალმეწარმეებსაც. თათია ჩაფიჩაძე თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტიდან ჩამოტანილ ამბებს გაგვიზიარებს, სადაც ზეინაბ აბულაძე რძის პროდუქტების საწარმოსათვის 200-250 ლიტრი ნედლი რძის ყოველდღიურად შეგროვებას თეთრი წყაროსა და მარნეულის მუნიციპალიტეტების ფერმერებისგან ახერხებს. სტუდიაში კი გვესტუმრება უმაღლესი ხარისხის საუკუნოვანი ტრადიციის მიხედვით ოქროს ტიპსებისაგან ხელით დამზადებული ქართული ჩაის მწარმოებელი, ჩაის ნაგომარის დამფუძნებელი ნანა ყაულაშვილი. მშვიდობისამ საქმიან დილას ვიწყებ. დღეს 6 მარტია, ამ დროისათვის 7 საათი და 31 წუთი შესულა და მომდევნო 3 საათ ნახევრის განმავლობაში ძალიან საინტერესო ამბები გვაქვს თქვენთვის მომზადებული. მოგესალმებით ყველას, ანა ლაპიაშვილთან ერთად ტრადიციულად თქვენთვის გქონავთ საქმიან დილას. დიახ, დილა უნდა იყოს საქმიანი, იგი განსაკუთრებით საქმიანი არის თავდაპირველზე და BMG-ის გუნდი სწორედ აქ იყრის თავს, საიმისოთ რომ მთელი დღის თქვათ საქმიანი შინაარსი ახალი ამბები გადმოგცეთ რა ხდება ეკონომიკაში და ბიზნესში. ვიწყებთ გუშინდელი შეხვედრებიდან 2020 წელი იქნება გამოწვევა საქართველოსთვის. არა მხოლოდ იმის გამო, რომ მესამე კვარტალში არჩევნებია დაგეგმილი, არამედ კორონავირუსის მიზეზით ეს ყველა ქვეყნისთვის არის გამოწვევა. ცხადია კორონავირუსი იგულისხმა იურგენ რიქტერნიკმა, იგი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პირველი ვიცე-პრეზიდენტი გახლავთ. საქართველოს მიერ ბოლო პერიოდში მიღწეულ პროგრესს EBRD-ის პირველი ვიცე-პრეზიდენტი შთამბეჭდავს უწოდებს და ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს პოზიტიურად აფასებს. მთავრობის მეთაურისა და EBRD-ის პირველი ვიცე-პრეზიდენტის შეხვედრაზე საუბარი კორონავირუსის გავრცელების გავლენას შეეხო გლობალურ ეკონომიკაზე ყურადღება გამახვილდა იმ ნაბიჯებზე, რომლებსაც საქართველოს მთავრობა დგამს, რაცა ვირუსის გავრცელებით გამოწვეული მსოფლიო ეკონომიკური ტენდენციების გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე მინიმუმამდე იყოს დაყვანილი. ესეთი რამ არის ნათქვამი საქართველოს მთავრობის მიერ გავრცელებულ პრეს-რელიზში ამ შეხვედრასთან დაკავშირებით. ისე არ იქნებოდა ურიგო გადასახადის გადამხდელებისათვის ანალოგიური სიბჯითით მიგვეღო მეტი ინფორმაცია საპენსიო სააგენტოში მიმდინარე ვითარების შესახებ, მით უმეტეს ეს ფრაგმენტული გადაწყვეტილებები მხოლოდ სუმბურს და არასტაბილურობას მატებს ფონდს, რომელსაც ჯერჯერობით ვერც ხელმძღვანელი და ვერც საინვესტიციო ოფიცერი შეურჩევია. უпростоრად იყო შერჩეული დავით ციკლაური და მას ვადა, როგორც საინვესტიციო ოფიცერს სამარს გაუვიდა, რატომ შეირჩა ერთი თვით და არა ორით ან სამი კვირით სულაც ციკლაური, რომელსაც ფინანსურ წრეებში ენდობიან და ნამდვილად არ არის ასე ვთქვათ, საკმაოდ სახელოვანი ადამიანია საიმისოთ, რომ ამ პოზიციაზე შერჩეულიყო. პირდაპირ გეტყვით, მე ვისურვებდი კიდეც ციკლაურის მსგავს პიროვნებებს ესეთ პოზიციებზე და რაც შეიძლება მეტის და აი ამ ტიპის სხვადასხვა პოზიციებზე, მაგრამ ფაქტია, რომ ციკლაური 3 მარტიდან ამ თემაში, ანუ საინვესტიციო ოფიცრის პოზიციაზე აღარ არის. და რაც შეეხება 2020 წლის 22 იანვარს საქართველოს საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს ხდომაზე დაამტკიცეს ერთგვარი საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი, რომლის საფუძველზედაც 2020 წლის თებერვალში საპენსიო სააგენტომ 560 მილიონი ლარის კომერციული ბანკების სადებოზიტო სერტიფიკატებში გადაიტანა კომერციულ ბანკებში. თუმცა როგორც ირკვევა, ეს საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტიც მხოლოდ დროებითია და სავარაუდოდ ის მხოლოდ თანხის სადებოზიტო სერტიფიკატებში გადატანისათვის დამტკიცდა. ანუ გამოვიდა, რომ ციკლაური დროებით, საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი დროებით, შემიძლია დედაც დავიფიცო, რომ ის ფულიც დროებით არის განთავსებული კომერციულ ბანკებში, რომელთაც პრინციპულად არ ასახელებს არც საინვესტიციო, უკაცრავად არც საპენსიო სააგენტო და არც ეროვნული ბანკი. მეტიც, არავის გაშენია მის ხალისურვილი, რომ ეს ყველაფერი საჯაროდ ეთქვა წინასწარ. და თუნდაც სადებოზიტო სერტიფიკატებში ამ თანხის გადატანით მიეღოთ ამსახურებული შექებაც.
დღეს კი პიროვნული თუ საქმიანი გადაწყვეტილებების გამო და იმის გამო რომ თვლიან რომ ჩვენი ფულით შეუძლიათ მანიპულირებოდა უკეთ იციან როგორ განკარგონ ის უკეთ იციან ეს უკვე არის ორსიტყვიანი ანეკდოტი და ხუმრობა და არ თვლიან საჭიროდ საქმის კურსში ჩააყენონ გადასახადის გადამხდელები, რომლებიც პატიოსნად იხდიან ამ საპენსიო გადასახადს მოსაკრებელს, რაც მივიღეთ, მოკლედ, მივიღეთ, რაც მივიღეთ. ის რომ სრულიად დაცლილია კომუნიკაციის უნარებისგან შესაბამისი უწყებები, რომელთაც ხელეწიფებად ეს გადაწყვეტილება მიიღონ და რაც მთავარია, თავარი დამნაშავე, ანუ BMG, ვინც ეს ყველაფერი აღმოაჩინა და მომავალში უფრო მეც აღმოაჩენს ფორმაშია და სხვებსაც ყოველთვის ამყოფებს ეკონომიკასა და ბიზნესის თემატიკაზე ფორმაში. იმედია დროზე დავაგდებიან, თუმცა თუ არ ჩავთვლით იშვიათ გამონაკლისებს, იმედი რომ ეს მიმართულება, ანუ კომუნიცირების დახვეწა მოგვარდება, მე პირადად ნაკლები მაქვს. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა და მსოფლიო ბანკმა კი ვაშინგტონში 2020 წლის გაზაფხულზე დაგეგმილი ყოველწლიური შეხვედრას გააუქმა. ამ ნაბიჯით ორგანიზაციები კორონავირუსის პრევენციას გეგმავენ. ამ ყველაფერზე განცხადება ფინანსთა მინისტრმა ვაჭავარიანმა გააკეთა, რომლის თქმითაც სავალუტო ფონდმა ონლაინ სესიით გადაწყვიტა სესიის ჩანაცვლება. ამასთანავე სავალუტო ფონდის გადაწყვეტილებით 50 მილიარდი დოლარი გამოიყოფა კორონავირუსის მძიმე ეკონომიკური ეფექტების შესარბილებლად. ფონდი აცხადებს, რომ კორონავირუსის გავრცელება აქ არწყლებს მიმდინარე წელს ძლიერი ეკონომიკური ზრდის მოლოდინებს და 2020 წელი გლობალური ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით ყველაზე ნელი პერიოდი იქნება. 2008 წლის ფინანსური კრიზისის შემდეგ სავალუტო ფონდის დირექტორი კრისტალინა გეორგიევა კი აცხადებს, რომ ძალიან რთულდება პროგნოზების გაკეთება იმასთან დაკავშირებით, თუ რა მასშტაბის ეფექტი ექნება კორონავირუსს, მაგრამ ის ცხადია, რომ 2020 წელი ბევრად ნაკლებად სახარბიელო შედეგები დასრულდება გასულ წელთან შედარებით. საქართველოს მთავრობამაც გააკეთა გუშინ რამდენიმე ჯერჯერობით ზოგადი, თუმცა მინიშნებებით, რომ რეაგირება მიმდინარე რეჟიმშიც ექნებათ კორონავირუსიდან გამომწვევ უარყოფით შედეგებზე, რაც აისახება მათი თქმით, განსაკუთრებით ტურიზმის სექტორზე და ამ მიმართულებით პრემიერ-მინისტრი, მთავრობის სხვა წევრები ფიქრობენ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებზე. მინისტრის თქმით, ფინანსთა მინისტრზეა საუბარი. მიდის ფიქრი მათ შორის მონეტარული და ფისკალური მიმართულებით, რეფინანსირების განაკვეთის გადახვედვაზე, ეკონომიკური პოლიტიკის სხვა შემარბილებელ გადაწყვეტილებებზე, რომელიც ერთგვარ სტიმულს მისცემს და დაეხმარება სფეროებს და მთლიანად ეკონომიკას შედარებით უმკივნეულოდ გადაიტანოს კორონავირუსისგან მიყენებული ზიარი, რომელმაც უკვე გვარიანად აზარალა მსოფლიო ეკონომიკა და გარკვეულ საფრთხეებს კონკრეტულ ინდუსტრიებს საქართველოშიც უქმნის. ამასობაში კიდევ ერთი ანალიტიკა და ინფორმაცია, რაც დაიდო, ეს არის OECD-სგან ეკონომიკური განვითარების და თანამშრომლობის ორგანიზაცია კორონავირუსის გამო სწორედ გლობალური ეკონომიკური ზრდის პროგნოზს გადახედა. თამარ ჩიხლაძემ, ჩვენმა კოლეგამ გუშინ ამ თემაზე ისაუბრა. მსოფლიოში კორონავირუსის პანდემიური გავრცელება გლობალურ ეკონომიკურ ზრდაზე არც მეტი დანაკლები 1.5%-იანი შემცირებით შეიძლება აისახოს. OECD ყურადღებას ამახვილებს რისკებზე, რომ ევროკავშირსა და იაპონიაში შესაძლოა ერთგვარად რეცესიაც დაიწყოს. ვირუსი ფართოდ გავრცელება აზია-წყნაროკეანურ რეგიონში ისეთივე მასშტაბის მქონე, როგორც ჩინეთშია, შესაძლოა გლობალური ეკონომიკური ზრდა 1.5%-ით შეამციროს და ეს ჩვენს მიერ 2019 წლის ნოემბერში პროგნოზირებული გლობალური ზრდის ფაქტობრივად განახევრება იქნება. შემზღუდავი ქმედებები და მოქალაქეთა მიერ ნდობის შემცირება აისახება როგორც წარმოებაზე, ასევე ხარჯვაზე. მის შედეგად შესაძლოა ევროკავშირსა და იაპონიაში რეცესია დაიწყოს. აი ამას აცხადებენ OECD-ში. ამასობაში მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით, ეს 5 მარტის მონაცემებია, 85 ქვეყანაში არის კორონავირუსი გავრცელებული, ვირუსით ინფიცირების 95447 შემთხვევაა, განკურნების 51223, ხოლო ლეტალური შედეგები 3284-ია. უკანასკნელ დღეებში ყველაზე მაღალი ტემპით ინფიცირების შემთხვევები იტალიაში იზრდება, სადაც ამ დროისთვის 3000 გადასდა ინფიცირებული და საუბარია დაახლოებით 150 გარდაცვლილზე იტალიაში. საქართველოში ოფიციალური ინფორმაციით, როგორც გითხარით, უკვე 9 ადამიანი არის გუშინდელი გვიანი საღამოს მდგომარეობით ინფიცირებული. აქედან ძირითადი სიმპტომები
ყოველ შემთხვევაში სირთულეებზე საუბრობენ მხოლოდ იმ ადამიანებთან მიმართებაში, ვინც გუშინ იყო ჯერ კიდევ დილის საათებში კლინიკაში გადაყვანილი, გარკვეულ სირთულეებზე მხოლოდ ერთ პაციენტთან დაკავშირებით საუბრობენ. ისიც ჯამში საკმაოდ კარგად გზნობს თავს, უბრალოდ შედარებით ტემპერატურის მატება, რაზეც დაავადებათა კონტროლის ცენტრი წარმომადგენლები, ბატონი იმნაძე და ამინა გამყრელიძე საუბრობდნენ გუშინ. დანარჩენი, ასე ვთქვათ, მიდის ნორმალურ ვითარებაში მათი გამოვლენა და ამას ყველაფერს მინიმუმ 2 კვირა დასჭირდება, რომ საბოლოოდ მოხდეს ამ ვირუსის ნიშნების ალაგმა. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს და შესაბამისი სამსახურები მოუწოდებენ ყველას და ნებისმიერს, ვინც იტალიაში იმოგზაურა, თვით იზოლაციის გარდა ნებისმიერი სიმპტომის შემთხვევაში აუცილებლად მიაკითხონ ექიმს ნებისმიერი მინიმალური სიმპტომის პირობებში. იტალია ევროპის მხარესთვის ერთგვარ კერად ჩამოყალიბდა და გუშინდელი ინფორმაცია, რომ იგივე აი რუსეთის ფედერაციაში მორიგი ინფიცირებულია, იქაც დასტურდება, რომ სამწუხაროდ ეს იტალიის მოქალაქეა. ქართველი მედიკოსები ვიდრე გუშინ 5 ახალ შემთხვევაზე კორონავირუსით დაავადების დადებით შემთხვევაზე ისაუბრებდნენ, დადებითში გულისხმობ დამტკიცებას, რომ კორონავირუსით არის დაინფიცირებული კიდევ 5 ადამიანი. კიდევ რამდენიმე რეკომენდაციით გამოვიდნენ, ერთი დაჟინებული რეკომენდაცია, მეორე ისე რა. პირველი რჩევა დაჟინებული ის გახლავთ, რომ იმ შემთხვევაში თუ იტალიაში ხართ ნამგზავრი და პირი არ არის თვითიზოლაციაში და ანუ ამის შეგნება არ გააჩნია, არის საერო პირებისგან და მედიკოსებისგან ლოცვა კურთხევა, რომ არ გაეკაროთ სიახლოვეს საქმიან და პირად სივრცეებს იტალიაში ნავყოფი თქვენი ახლობლები. უბრალოდ არ გააკაროთ. აი ამ ლოცვა კურთხევის მორალით რამდენად განუვითარდება მათ შეგნება ამის მომკითხავი არავინ არის, შეგნება თვითიზოლაციისა, დაცვისა და მაქსიმალურად მიყოლა იმ რჩევებისა, რასაც მედიკოსები იძლევიან, მაგრამ რისკი, რომ ვირუსი გადადონ სხვებს, აშკარად შემცირდება. მეორე ამბავი, რაც მედიკოსებისგან მოდის, მედიას ეხება, ბოლო პერიოდში სრულიად გააქტიურებულს, მე ვიტყოდი ხშირად აწყვეტილსაც, მოკლედ ინტერვიუს აღებისას მედიკოსები მედიას გარკვეული წესების დაცვას თხოვენ, რომ ქართველი ჟურნალისტები თუ რეპორტერები არ აღმოჩნდნენ ღმერთმა დაიფაროთ პირველნი მსოფლიოში, ვინც COVID-19-ით დაავადდა პროფესიული მოვალეობის შესრულებისას. დასაცავია დისტანცია რესპონდენტისგან მინიმუმ მეტრ-ნახევარი, იმისთვის, რომ რესპონდენტის ხმა მაინც მიაწვდინოთ მსმენელს და მაყურებელს, საჭიროა სპეციალური ხელჯოხით მიკროფონის მოხმარება და ასევე რეკომენდირებულია ნიღაბი ეკეთოს მედიას და მის რესპონდენტებსაც. ცხადია საუბარია მათზე, ვინც ზემოთ ჩამოთვლილი რისკ ჯგუფების კატეგორიას განეკუთვნება, აქვს გარკვეული სიმპტომები გაციებისა ან რესპირატორული დაავადებებისა, ბოლო რჩევა, რასაც ქალბატონი ქადუნა ზახაშვილი იძლევა მედიის წინაშე, ალბათ ყველაზე მეტად გაახარებს ქართული მედიის რესპონდენტებს და განსაკუთრებით პოლიტიკოსებს. მოდი მოვისმინოთ. მოერიდეთ ინტერვიუს საერთოდ ადამიანებთან, რომელიც ახველებს, აცემინებს და ამ სახით ძალიან ინტენსიურად გამოყოფს შესაძლო გამომწვევს. ხო, ეხლა განსაკუთრებით პოლიტიკოსებში წარმოვიდგინე, რამდენი ატეხავს ყველა ცემინებას ქართველი ჟურნალისტების შემხედვარე, რომ არ მისცეს ინტერვიუები, თანამ გაგანია პოლიტიკურ კრიზისში, როცა უახლოეს დღეებში მისაღებია გადაწყვეტილება არჩევნების ფორმატირებასთან დაკავშირებით და შეთანხმება მისი ჩატარების წესზე. ნახოთ, როგორი მოქმედებენ ქართული რესპონდენტები და სრულიად ქართული მედია, ეგებ კორონავირუსმა და ქართული ექიმების შეგონებამ დააყენოს ჭეშმარიტების გზაზე ყველა, თუმცა არ ამგონია და მე მორალისტად ამ ამბავში ნამდვილად ვერ გამოვდგები. აი ეს რაშიც შეიძლება შედარებით უკეთესი შემფასებელი გამოვდგე, არის ბიზნეს მედია და მასთან დაკავშირებული თემატიკა, ცალკე ბიზნესიც და გრემავთ ცალკე მედიაც, კავშირში მხოლოდ ბიზნესთან და ეკონომიკასთან, მხოლოდ ქართულის ფარგლებში სალომე ჭიპაშვილმა მორიგი ისტორია მოგვიმზადა და მოდი ამ ათასგვარი ვირუსების ფონზე, რომელიც ისედაც არ აკლდა ჩვენს ტვინს კორონავირუსის COVID-19-ის გავრცელებამდეც, კიდევ ერთი საქმიანი ისტორიით დავტკბეთ, ამ ქვეყანაში შრომობენ და ქმნიან დოვლათს და ამას ვერანაირი ვირუსი წააქცევს.
რეალურად ჩავდია თავისით შეიქმნა, უბრალოდ ხალხმა შექმნა. დაახლოებით 4 წლის წინ 0 ინვესტიციით და 1 საკერავი მანქანით დავიწყე ეს საქმე. ანუ თავად ვიყავი დიზაინერიც, მკერავიც, მომარაგებელიც და აბსოლუტურად ყველაფრის გაკეთება მიწევდა მე. თავდაპირველად იყო კაბები ხელნაკეთი აქსესუარებით, რასაც საკმაოდ დიდი შრომა მიდიოდა ამ ყველაფერზე. ვქარგავდი ხელით, მარგალიტებით. გაფართოების შემდეგ ეხლა უკვე გვაქვს ქალის სამოსი, მამაკაცის. გვაქვს ასევე ფეხსაცმელების და ჩანთების წარმოება. ამ ფეხსაცმელებში გვაქვს ნატურალური ტყავისგან დამზადებული ფეხსაცმელი იქნება თუ ბატინკები. ასევე ვამზადებთ ესპადრელებს, რომელიც ჩვენი ყველაზე გაყიდვადი პროდუქტი არის, პრინტებით, ქართული დეტალებით, ქართული ამბანით, წარწერებით. კონკურენცია საკმაოდ დიდია, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი ნიშა და ჩვენი ხელწერა. ანუ ძირითადად გამახვილებული გვაქვს ყურადღება ქართულ დეტალებზე და კოლექციებში მინდა რომ წარმოვაჩინო, ასე ვთქვათ, ქართული დეტალები, რომ შემდეგ პოპულარიზაცია გაუწიოთ საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. ჩვენი უპირატესობა ის არის, რომ პროდუქციას მთლიანად ჩვენი ვაწარმოებთ, ანუ გვაქვს ატელიე, სადაც იქმნება ჩვენ, ანუ ქსოვილებსაც თავად გვქნით, ძირითადად და ვაწარმოებთ ადგილზე. ყველაფერს ჩვენ ვაკეთებთ კონსტრუირებიდან დაწყებული, კერვით დამთავრებული, შესაბამისად ფასი მაღალი არა გვაქვს. დაახლოებით 17 ლარიდან იწყება და ლიმიტირებული კოლექციები 1000 ლარამდეც ადის. ის რითიც იქნება ჩვენი პროდუქცია, სამოსი, იქნება ფეხსაცმელი თუ აქსესუარი, ჩამოგვაქვს მასალები სხვადასხვა ქვეყნებიდან. ეს იქნება გამოფენები თუ ადგილობრივი ბაზრები, თურქეთი, იტალია. მალევე დავაგროვე კაპიტალი და პირველი მაღაზია გავხსენი ქალაქის გულში, გალერეა თბილისში. 4 წლის მანძილზე სულ 5 მაღაზიით ვარ წარმოდგენილი. ერთი მაღაზია გვაქვს ბათუმში, 4 კი თბილისში. ქართული დეტალებით პროდუქცია, კოლექციები საკმაოდ დიდ მოწონებას იმსახურებს საზღვრებს გარეთ. რამოდენიმე ქვეყანაში უკვე იყიდება ჩვენი პროდუქცია, ეს არის ამერიკა, ყაზახეთი, სასომხეთი, რუსეთი. ფორბსი აქვეყნებს მორიგულებას, რომელიც გიფიქრია თოდესმე საცხოვრებელი ადგილის შეცვლაზე, იმაშინ სწორედ ამის საფასუხოდ იქნება, თან თუ ევროპას გულისხმობთ თქვენთვის სასურველ საცხოვრებელ გარემოთ, მაშინ აუცილებლად უნდა გაეცნოთ ამ კვლევის შედეგებს, არ ამგონია უღოთ ეს მაინც ამ დღეებში იმ იტალიას უკავშირდებოდეს. თუ მაინც ფიქრობთ, რომ თქვენი საცხოვრებლის ადგილის შეცვლის შემთხვევაში ევროპულ რომელიმე ქვეყანას აირჩევდით, მაშინ ძალიან საინტერესო მონაცემები გვაქვს თქვენთვის ახალ საცხოვრებელ ქვეყანასთან დაკავშირებით არჩევანის გაკეთებაზე 20 ყველაზე ძვირიანი ქვეყნების სიაში 9 ევროპული სახელმწიფო მოხვდა და ესეც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. ქვეყნების რეიტინგი SeaWorld მაგაზინმა საცხოვრებელი ხარჯების, ხირის, სურსათის ფასების და მსყიდველობითი უნარის ანალიზის საფუძველზე შეადგინა. ამ რეიტინგში პირველ პოზიციაზე შვეიცარია 122.4 ინდექსით. ამის საპირისპიროდ პაკისტანის ისლამური რესპუბლიკა ყველაზე ხელმისაწვდომი ქვეყანაა საცხოვრებლად და მას ავღანეთი მოჰყვება, შემდეგია ინდოეთი, სირია, უზბეკეთი, ყირგიზეთი და ტუნისი. ესეც შესაბამისად SeaWorld მაგაზინმა გამოაქვეყნა. რაც შეეხება საქართველოს 122 ქვეყანას შორის ამ სიაში ჩვენ 123 ადგილზე ვართ და ინდექსი 28.58-ია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საქართველო ერთ-ერთი ყველაზე იაფი ქვეყანაა საცხოვრებლად. ყველაზე ძვირიანი ქვეყნების ათეული შემდეგნაირად გამოიყურება. შვეიცარია ლიდერია ამ პოზიციაზე, მისი ინდექსი 122.4 ქულაა. ნორვეგია მეორე პოზიციაზე 101.53, მას ისლანდია მოყვება, იაპონია, დანია, ბაჰამა, ლუქსემბურგი, ისრაელი, სინგაპური და სამხრეთ კორეა. ამერიკულიდან ქართულ Forbes რომ დაუბრუნდეთ და ჯერჯერობით საქართველოში მყოფებმა თან თავსაც გაუფრთხილდეთ, გარშემოყოფებსაც გაუფრთხილდეთ და ვირუსებს ვერიდოთ. ძალიან საინტერესო ამბები და თავშესაქცევი ისტორიები გვაქვს თქვენთვის მომზადებული. მით უმეტეს გაზაფხულის პირველი გამოცემა ბეჭდვის პროცესშია და საღამოდან Forbes-ის ერთგულ მკითხველს საშუალება იქნება გაეცნოს ბიზნესის სიახლეებს. მარტის გამოცემაც ტრადიციულად ძალიან საინტერესო გამოვიდა და BMG-ის გუნდმა გადაწყვიტა რომ გაგიზიაროთ რა იქნება ამ მარტის გამოცემაში მნიშვნელოვანი და თქვენთვის საყურადღებო. ერთგვარი სატელევიზიო ანონსის ფორმა მივეცით ამ რეპორტაჟს და მოდით ვნახოთ, რას მოგუყვებიან ჩვენი გუნდის წევრები.
Forbes-ის 2020 წლის მარტის ცხელ-ცხელი ნომრის ბეჭდა, როგორც თქვენ ხედავთ, სტამბაში უკვე სრულდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სულ მალე ამ ნომრის შეძენას თქვენ შეძლებთ. არც მიმდინარე თვეს ვარღვევთ ტრადიციას და შესაბამისად არაერთი საინტერესო ისტორია მოგიმზადეთ. Agile ტრანსფორმაცია, ახალი ლიცენზია საზღვარგარეთ და ციფრული ეკოსისტემის განვითარება მიმდინარე თვის ყდის მთავარი გმირი ნინო მასურაშვილია, რომელიც TBC ბანკის ამბიციურ გეგმებს რისკებისგან იცავს. თუმცა აქ არ ვჩერდებით, გაცნობთ თქვენთვის როგორც უკვე კარგად ცნობილ, ისე ახალ პერსონებსაც. ესენი კი ის ადამიანები არიან, ვისაც აუცილებლად უნდა იცნობდეთ. მარტის Forbes Georgia-ს ნომერში ჩვენ მოგიყვებით და გაგაცნობთ 30 წლამდელთა ასეულის 5 წევრს ადამიანებს, რომლებიც მომავლის ტექნოლოგიების გამოყენებით ქმნიან ამის ბიზნესის სფეროში და ცვლიან ქართულ რეალობას. ეს ადამიანები არიან კატეგორია ინდუსტრია და წარმოების გამარჯვებულები, რომლებიც მსოფლიოში აღიარებული ინოვაციური მეთოდების იმპლემენტაციას ახდენენ და აქვე დავაანონსებთ ჩვენს ყოველკვირეულ რუბრიკას, რომლის ფარგლებში ცოცხლშაბათობით ჩვენ გაგაცნობთ რცლად 30 წლამდელთა ასეულის თითოეულ წევრს და მოგიყვებით მათზე უფრო მეტ დეტალს. Forbes-ის მარტის ნომერი კიდევ ერთი სტატიით არის გამორჩეული. ბესო ნამჩავაძე მკითხველს სახელმწიფო ტენდერების ტოპ 10-ს თავაზობს. სტატიიდან ირკვევა, რომ სახელმწიფო ტენდერებში ყოველწლიურად 4 მილიარდ ლარზე მეტი იხარჯება, საიდანაც უმეტესი წილი ელექტრონულ ტენდერებზე მოდის. სახელმწიფო ტენდერების ტოპ 10-ს Forbes-ის მე-16 გვერდზე იხილავთ. მარტის ნომერში არც უმსხვილესი ნავთობის ბაზარი დარჩენილა ყურადღების გარეშე. თქვენ საშუალება გაქვთ გაიცნოთ ფინანსური ანგარიშგებების მიხედვით შედგენილ ნავთობ კომპანიების რეიტინგს, რომლის სათავეშიც შირპს Socor Georgia პეტროლიუმი დგას 655 მილიონი ლარის შემოსავლით. თუმცა აქ ისიც უნდა ითქვას, რომ ზოგადად დარგმა 2018 წელი 83 მილიონი ლარის ზარალით დაასრულა. ინტერნეტ გემოვნებაზე საუბარი გვავიწყდება. როგორც აღმოჩნდა, ქართველ ინტერნეტ მომხმარებლებს შორის განსაკუთრებული პოპულარობით მაინც ადგილობრივი საიტების სარგებლობს. მაგრამ საქმიანი ადამიანების ინტერესს მიღმა არ რჩება საერთაშორისო ელექტრონული პლატფორმები, მაგრამ მაინც არსებობს ერთი საიტი, რომელიც არცაც სხვაგან ისეთი პოპულარობით არ სარგებლობს, როგორც ჩვენთან საქართველოში და ეს flashcore.com-ია, სპორტული ანგარიშების ვებგვერდი. ეს სანდრო თარხანმოურავი სტატიიდან მხოლოდ მცირე ამონარიდია. ამ სტატიაში კიდევ არაერთ საინტერესო ფაქტს შეხვდებით, ასე რომ დაელოდეთ მარტის თვის ნომერს. Forbes-ი ტურიზმზე და ფულად გზავნილებზე წერს. ბესო ნამჩავაძე საქართველოს მოსახლეობის ეკონომიკურ მდგომარეობაზე ყვება და ინტერესდება. თუ როგორი არის ტენდენცია საქართველოს რუსეთზე დამოკიდებულება, როგორც ტურიზმში, ასევე ფულად გზავნილებში. სტატია რიცხვებით და სების მიერ გამოქვეყნებული საბოლოო სტატისტიკით არის გაჯერებული. Forbes-ი როგორც ყოველთვის გამოცდილი ინტელექტუალების მოსაზრებებსაც შემოგთავაზებთ. მაგალითად, არჩილ მესტურიშვილის საავტორო სვეტი დერივატივების შესახებ მოგიყვებათ კაპიტალის ბაზრის ახალ საფეხურზე და საინვესტიციო შესაძლებლობებზე. ალექსი პეტრიაშვილის მოსაზრება კი დასავლეთის ფრონტზე არსებულ ენერგეტიკულ სანქციებზე მოგიყვებათ და იმ გამოწვევებზე, რომელიც ჩვენმა ჩრდილოულმა მეზობელმა უნდა გადალახოს სიტუაციის გასამკლავებლად. და ბოლოს ჩვენი ჩაბარებული ანგარიშით გავიხსენებთ Forbes Georgia-ს ყოველწლიური ბიზნეს დაჯილდოება, რომელიც თქვენთვის მთელი წლის განმავლობაში სალაპარაკო თემა, ჩვენთვის კი ღირებულებების გაზიარების საღამოა და ყოველგვარი ალბათობის გარეშე ეს არის Forbes-ის ძველი ტრადიცია, რომელიც ყოველ ახალ წელს ახალი ტვისტით გელოდება. 2019 წელი კი აი ასე დასრულდა. რეიტინგების სისტემა სრულად ამოქოქილია, ახალგაზრდა ლიდერები გამოვლენილია, ჯილდოები დარიგებულია, 2020 წლის გეგმები კი სრულად დასახულია.
ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს. ამ შვიდობიანი მომიტინგეების საკითხი. ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებული ოპოზიციის სუნთქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის ესაუბრებით. თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლემენ. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. დინაშვილები და ყვითიანები ჩვენი სილა დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგა ბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. დამნაშავის დასაჭერად სირბილი სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში კაინი TV პირველის ეთერში. როგორც მე ვიცი, სემეკის გეგმების თანახმად მოსახლეობისათვის გაზზე სამხმარებლო ტარიფის გაზრდა არ იგეგმება. ეს BMG-თან სოკარ ჯორჯია გაზის დირექტორმა აზერ მამედოვმა თქვა და ის ამბობს, რომ სემეკის სამხმარებლო ტარიფს 1 ივლისისთვის დაადგენს. ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში ახალი ბოტანიკური ცენტრი აშენდება, რისთვისაც 2.700.000-ზე მეტი დაიხარჯება. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია აგახ გრუპი შეასრულებს. მშენებლობა კი 2021 წელს უნდა დასრულდეს. ფიქრობ, რომ საქართველოს კორონავირუსთან დაკავშირებულ გლობალურ კრიზისს ძალიან კარგად ართმევს თავს. ქვეყანას სამაგალითო რეგიონში ეს ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანმა ჯანდაცვის მინისტრთან გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. საქართველოს ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავარიანის განცხადებით, ვირუსის გამო იტალიასთან ფრენების შეჩერების საკითხი განეხილება, თუმცა გადაწყვეტილება ჯერ არ არის მიღებული. ვირუსის გავრცელების გამო ირანთან ჩაკეტილი საზღვრების შედეგად ათეულობით ტონა ნავთობის ბიტუმი მეზობელი ქვეყნების საზღვარზეა გაჩერებული და საქართველოში ვეღარ შემოდის. ქვეყანაში ბიტუმის 90% სწორედ ირანიდან, სომხეთის, აზერბაიჯანის და თურქეთის სატვირთო დერეფნის გავლით შემოდიოდა, თუმცა საზღვრებზე გამკაცრებული პრევენციული ღონისძიებების შედეგად ბიტუმის შემოტანა ამ დროისთვის შეჩერებულია. ჰონკონგში კორონავირუსის ადამიანიდან შინაურ ცხოველზე გადაცემის პირველი ფაქტი დაფიქსირდა. ინფიცირებულია ძაღლი ვირუსის შედარებით ფორმით. ამის შესახებ ინფორმაციას ბლუმბერგი ავრცელებს, როგორც ჰონკონგის ვეტერინარული სამსახური აცხადებს, ძაღლის ინფიცირება იმ გარემოდან გამომდინარე მოხდა, სადაც მას ყოფნა უხდებოდა. ფორბსული აბებიც ბევრი გვექნება ამ ბლოგში, თუმცა
თუ უარგუმენტოდ გვჯერა ჯერ კიდევ რომ რაღაცა ისტორიები ქართველებზე შეიძლება თავისით დაიწეროს და სიმდიდრეც თავისით მოვიდეს, ალბათ ეს დასავიწყებელი ამბავია. განათლება უნდა გქონდეს შესაბამისად, თუ ის გვექნება აუცილებლად კიდევ ბევრი ისტორია შეიქმნება. განათლებასაც ფული სჭირდება და ეს თითქოს ჩაკეტილი წრე რომ გავხსნათ, მეგობრები გვეხმარებიან. მთავარი სწორად ათვისება და გამოყენება. ხო და განათლებაზე ვაპირებ საუბარს და კარგი ამბებით მინდა რომ დავიწყო. საქართველოში მსოფლიო ბანკის 103 მილიონ დოლარიანი განათლების განვითარების პროექტი იწყება. გუშინ მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა და სამხრეთ კავკასიაში მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა სებასტიან მოლინეუსმა ახალი პროექტის ინოვაცია, ინკლუზიური განათლება და ხარისხი დაწყების შესახებ ფართო საზოგადოებას მიაწოდეს ინფორმაცია. 102 მილიონ 700,000 დოლარის ღირებულების პროექტი მიზნად საქართველოში ადამიანური კაპიტალის განვითარებას, სკოლამდე განათლებაზე ხელმისაწვდომობის გაზრდას, ხარისხიანი განათლებისა და ხელსაყრელი სასწავლო გარემოს უზრუნველყოფის გზით ისახავს. პროექტს 5 ძირითადი მიზანი აქვს: სკოლამდელი განათლების ხელშეწყობა და მასზე ხელმისაწვდომობის გაზრდა, სწავლების ხარისხის გაუმჯობესება, უმაღლესი განათლების დაფინანსების მოდელის გაუმჯობესება და მისი საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოება. სისტემის გაძლიერება და დაინტერესებულ მხარეებს შორის კომუნიკაციის გაუმჯობესება. პროექტის მენეჯმენტის მონიტორინგისა და შეფასების სისტემის გაუმჯობესებასთან ერთად. მოკლედ, მომდევნო 6 წლის განმავლობაში ამ პროექტის ინფრასტრუქტურული კომპონენტი უზრუნველყოფს 5 ახალი სკოლის მშენებლობას, დაახლოებით 60 არსებული სკოლის რეაბილიტაციას და ასევე სკოლისთვის მოსამზადებლად ბავშვებზე ფოკუსირებული და თანამედროვე სკოლამდელი განათლების 150-ზე მეტი პროგრამის დანერგვას. მთლიანობაში ეს პროექტი სარგებელს მოუტანს სკოლამდელი ასაკისა და ზოგად საგანმანათლებლო სკოლის დაახლოებით 116,000 მოსწავლეს. განათლების სამინისტროს ინფორმაციით, პროექტმა უნდა უზრუნველყოს გენდერული თანასწორობის პრინციპით მოსახლეობის მოწყვეტი ჯგუფების, სოფლებისა და მაღალმთიანი რეგიონების, დაბალი სოციალურ-ეკონომიკური სტატუსის მქონე მოსწავლეების, ეთნიკური უმცირესობებისა და განსხვავებული საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე მოსწავლეების მხარდაჭერა. შრომის ბაზრის მოთხოვნებთან შესაბამისი განახლებული აკადემიური პროგრამებისათვის გამოყოფილი 45-მდე გრანტის მეშვეობით, ასევე ეს პროექტი დახმარებას გაუწევს უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების სტუდენტებს. მოკლედ, ძალიან კარგი ამბავია, თან პროექტი სრულ შესაბამისობაშია მსოფლიო ბანკის საქართველოსთან პარტნიორობის 2019-2022 წლების სტრატეგიასთან და მისი შესრულებაც ეტაპობრივად და ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეებით მოხდება. ხარისხით ცალსახად მნიშვნელოვანია, რაოდენობაში ფაქტია, რომ არ გვიჭერს, მაგალითად, თუ საქსტატის ბოლა მონაცემებს ჩავხედავთ 2019-2020 სასწავლო წლებში უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში 9900 პროფესორ-მასწავლებელია დასაქმებული, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით ერთბაშად 4,5%-ით მეტია. პროფესორ-მასწავლებელთა 54,3% ქალია, გენდერის თუ გაინტერესებთ, და 45,7% კაცი. მათი უდიდესი ნაწილი 36,2% ასოცირებული პროფესორია, ჯამური რაოდენობით 3,567. საქსტატის მონაცემებითვე ქვეყანას 2,108 სრული პროფესორი ჰყავს, საიდანაც 1,162 სახელმწიფო, ხოლო 946 კერძო საგანმანათლებლო დაწესებულებაში მუშაობს. ამასთან, ქვეყანაში ასისტენტ პროფესორების რიცხვი 1259, მასწავლებლების 1866, სხვა კატეგორიაში 1084 ადამიანია დასაქმებული. ძალიან კარგი მოსაზრება ჰქონდა სხვათა შორის ამ რიცხვებს მიღმა ბესონ ამჩავაძეს, არც ისე დიდი ხნის წინ Forbes-ის მკითხველებისათვის მომზადებული, რომელსაც სრულად ცხადია ვებ-გვერდზე შეგეძლიათ გაიცნოთ, თუმცა ამ ანალიტიკიდან მხოლოდ ნაწილს და რიცხვებს მაინც შევეცდები, რომ სატელევიზიო ეთერისათვის გადმოგცეთ. ის რომ საქართველოს ხარისხიანი განათლება ძნელად მისაღებია, ამაზე ავტორს არ შევეკამათები და იმაშიც დავეთანხმები, რომ სიძნელის მიუხედავად შესაძლებელია ხარისხიანი განათლების მიღება, მაგრამ ეს ძალიან ძვირი ჯდება. მიზეზებზე და სხვა დანარჩენზე აზრთა სხვადასხვაობა თუ გვექნება, ბლოგის კომენტარებში შეგვიძლია დისკუსია გავაგრძელოთ, მაგრამ აუცილებლად გასაზიარებელი ალბათ ის რიცხვებია, რომლის მიხედვითაც საზღვარგარეთ სწავლის მიღების მსურველთა რაოდენობა და ხარჯები გაზრდილია. აი მაგალითად 2011 წელს ქართველებმა საზღვარგარეთ განათლების მიღებაში 43 მილიონი დოლარი დახარჯეს. უკვე 2018 წელს 115 მილიონი დოლარი დაიხარჯა იმავე მიზნით. 2019 წლის საბოლოო მონაცემები ჯერ არ არის ცნობილი, მაგრამ დაახლოებით ალბათ 150 მილიონ დოლარამდე უნდა იყოს ეს ხარჯი გაზრდილი. ყველაზე პოპულარული აზრია, რომ ჩვენი განათლების სისტემას და ხარისხს სახელმწიფო ბიუჯეტიდან კიდევ უფრო მეტი ფულის დახარჯვა უშველის და დაეხმარება. ეს სტარი აზრია, რადგან პრობლემა ძალიან კომპლექსურია და მხოლოდ ბიუჯეტიდან
მეტი ფულის ხარჯვა არაფერს არ შველის ხოლმე არათუ განათლებას. და ამის მაგალითები განათლების ნაწილში აგერ გვაქვს კიდეც. 2012 წელთან შედარებით 2019 წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2.3 ჯერ მეტი თანხაა დახარჯული, ჯამში 1.5 მილიარდი ლარი. თუმცა ამ თანხის ნახევარი მხოლოდ სასკოლო განათლებაზე იხარჯებოდა. ესეც ბესონ ამჩაოძის მიერ შეკრებილი რიცხვებია და აქაც რთულია შეეკამათო, როცა არგუმენტი სწორედ საერთაშორისო კვლევამდე მიდის. PISA-ს გულისხმობ, რომლის ბოლო კვლევამაც აჩვენა, რომ საქართველოში სასკოლო განათლების ხარისხი გაუარესებულია. შედეგიც ლოგიკური. თუ უხარისხო განათლებაში 2-ჯერ მეტს გადავიხდით, ის ამით ხარისხიანი ვერაფრით გახდება. 4-ჯერ მეტიც რო გადავიხადოთ, მაინც ვერ გახდება ხარისხიანი. ისიც მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებლებისა და ლექტორების ხელფასი სასურველია იყოს უფრო მაღალი, იმიტომ რომ უფრო კვალიფიციური მასწავლებლები გყავდეს მომავალში და არა იმიტომ, რომ არსებული 70,000-მდე მასწავლებელი და ლექტორი შევინარჩუნოთ და მაგალითად სახელმწიფო პარტიისათვის ძალიან მნიშვნელოვან დამხმარეებად გადავაქციოთ ხოლმე განსაკუთრებით არჩევნების პერიოდში. მათი კვალიფიკაცია უნდა იყოს გაუმჯობესებული, ეს იგულისხმება ამ ნაწილში. საქმეთის მიერ შესწავლილი სამხმარებლო კალათის მიხედვით კი მოსახლეობა საშუალოდ განათლებაზე უფრო ნაკლებს ხარჯავს 5%-ს დაახლოებით, ვიდრე ალკოჰოლსა და სიგარეტზე. აქ ხარჯვის წილი არის 6.6%, უფრო ზუსტად თუ გაინტერესებთ. სანამ მოსახლეობა უფრო ნათლად არ დაინახავს რიცხვებს და არ გაიგებს, რომ განათლებაში მეტი ფული უნდა დაიხარჯოს და მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტიდან განათლების დაფინანსების ზრდას არაფრით არ უნდა ველოდებოდეთ, მაშინ არც არაფერი შეიცვლება. საქართველოს განათლების სისტემა იქნება ისეთ ჩამორჩენილ რიგებში, როგორც მაგალითად ეს PISA-ს კვლევაშია ნაჩვენები. ფინანსების და ხარისხზე განათლების კონტექსტში რთულია სხვათა შორის, რომ მეცნიერებათა აკადემია არ გაგახსენდეს, თუ კი რაიმე ისტორია გაქვს ამასთან დაკავშირებით მოსმენილი. კონტექსტი თავად განსაზღვრეთ იმ ფონზე, რომ ციტირებული ნაშრომების რაოდენობით და მეცნიერთა რაოდენობით საშუალო ევროპული ქვეყნების მონაცემებს ერთ ნაწილში მნიშვნელოვნად ჩამორჩებით და მეორე ნაწილში მნიშვნელოვნად ვაჭარბებთ. მეცნიერებათა აკადემიის გახსენებისას კი რადიო თავისუფლების მიერ მომზადებული მასალა გამახსენდა და აი ისიც სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ არის შეთავაზებული მკითხველისათვის. მეცნიერებათა აკადემიაში შრომის ანაზღაურება და დამხმარე ასევე არამუდმივ სამუშაოზე დასაქმებული თანამშრომლების რაოდენობა იზრდება. შესაბამის განკარგულებებს, როგორც აღმოჩნდა, პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ ხელი 9 და 24 იანვარს მოაწერა. სახელმწიფო ფონდი პირველ და მეორე კვარტალში 100,000 ლარით იმატებს და აკადემიას ეძლევა უფლება, რომ დამხმარე მონაცემების შესასრულებლად 30 ახალი თანამშრომელი აიყვანოს. რადიო თავისუფლება 2 კვირის განმავლობაში ცდილობდა გაერკვია, რა პოზიციაზე აყავთ აკადემიაში ახალი თანამშრომლები და კონკრეტულად ვის ხელფასზე დაიხარჯება დამატებით 100,000 ლარი. ანასტასია არაბულის მიერ მომზადებულ მასალაში ნათქვამია, რომ კითხვაზე პასუხის მოსაძებნად ისინი დაუკავშირდნენ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს, პრეზიდენტს და ვიცე-პრეზიდენტის მრჩევლებს. მათ ამ განკარგულების შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. აკადემიის პრეზიდენტი და აკადემიკოს დივანი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო აკადემიაში კიდევ 1 კვირის განმავლობაში არ იქნებიან, წერს ავტორი. ვიცე-პრეზიდენტი რონი მეტრეველი კი ამ თემაზე საუბრისაგან თავს იკავებს. ამავე დროს პრემიერის 24 იანვრის განკარგულება მეცნიერებათა აკადემიაში საშტატო ნუსხას და თანამდებობრივ სარგოსაც განსაზღვრავს. აქ დოკუმენტის მიხედვით აკადემიის პრეზიდენტის ხელფასი თვეში 3,200 ლარით არის განსაზღვრული და წელიწადში 38,400 ლარს შეადგენს. პრეზიდენტს 3 თანაშემწე და 2 მრჩეველი ჰყავს. აკადემიაში სულ 166 ადამიანი მუშაობს და მათ ხელფასებზე წელიწადში 1,840,000 ლარი იხარჯება. ყველაზე დაბალ ანაზღაურებადი კადრი არის საქმის მწარმოებელი და მისი ხელფასი 350 ლარია. ყველაზე მაღალი აკადემიის პრეზიდენტის ხელფასი არის და თვეში დაახლოებით 3,200 ლარს უხდის სახელმწიფო დაახლოებით არა ზუსტად. წელიწადში 40,000 ლარს აღწევს, როგორც დავთვალეთ. პრეზიდენტს 3 თანაშემწე და 2 მრჩეველი ყავს და წინა განკარგულება აკადემიაში სასტატო ნუსხისა და სახელმწიფო ბიუჯეტის განსაზღვრის შესახებ ისევ პრემიერს ოღონდ ყოფილს გიორგი კვირიკაშვილს ეკუთვნის, რომლის მიხედვითაც 2017 წელს არის ის გამოცემული და აკადემიის პრეზიდენტის ხელფასი იყო 2,400 ლარი თვიურად. აკადემიაში საშუალო ხელფასის ოდენობა კი 753 ლარია. ხო და აქაც იგივე რეფრენივით ფასი ხარისხს არ განსაზღვრავს და როცა რამის შეფასებაზეა საუბარი, კრიტერიუმების იდენტიფიცირებაა პირველ რიგში მნიშვნელოვანი. და მეორე, როცა გადასახადის გადამხდელთა თანხების განკარგვაზეა საუბარი, გამჭვირვალობა სავალდებულოა და ესეც ვინმე სურვილს სულაც არ უნდა ერგებოდეს. გადასახადის გადამხდელთა თანხების განკარგვაზე და პროგრესზე დანარჩენ ბიზნეს სიახლეებში მოგიყვებით.
საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლების მოსახლეობის ეკონომიკური პირობებით გაუმჯობესების მიზნით მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შედეგად 19 სოფელს მაღალმთიანი დასახლების სტატუსი მიენიჭა. ამ 19 დასახელებიდან 11 სოფელი გორის და 8 სოფელი დუშეთის მუნიციპალიტეტს განეკუთვნება. 560 მილიონი ლარის ღირებულების სადეპოზიტო სერტიფიკატების შესყიდვის ოპერაციის განხორციელების შემდეგ დავით ციკლაურმა საპენსიო სააგენტოს მთავარი საინვესტიციო ოფიცრის პოსტი დატოვა. 3 თებერვლიდან 3 მარტამდე ასრულებდა მთავარი საინვესტიციო ოფიცრის მოვალეობას, ის როგორც გაირკვა. 22 იანვარს საინვესტიციო საბჭოს ხდომაზე დამტკიცდა პოლიტიკის დოკუმენტი, რომლის საფუძველზე თებერვალში სააგენტომ 560 მილიონი ლარი კომერციული ბანკის სადეპოზიტო სერტიფიკატში გადაიტანა. და როგორც ირკვევა, ეს საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი ასევე დროებითია, სავარაუდოდ ის მხოლოდ თანხის სადეპოზიტო სერტიფიკატებში გადატანისათვის დამტკიცდა. დელტას დირექტორმა უჩა ძოძუაშვილმა კი თანამდებობა დატოვა, ამასთან დაკავშირებით მან Facebook-ში თავის გვერდზე დაწერა და ამბობს ამავე პოსტში, რომ გადაწყვიტა კერძო სექტორში გადავიდეს. 2019 წლის მეოთხე კვარტალში ბიზნეს სექტორში საშუალო თვიური ხელფასი 86 ლარით გაიზარდა და 1404 ლარი და 70 თეთრი შეადგინა, მათ შორის ქალების ხელფასმა 1048 ლარი და 30 თეთრი დააფიქსირა. საწარმოთა ზომის მიხედვით საშუალო თვიური ხელფასი ასე გამოიყურება: მსხვილი ბიზნესი 1365 ლარი და 90 თეთრი, საშუალო ბიზნესი 1603 ლარი და 30 თეთრი, მცირე ბიზნესის შემთხვევაში 1325 ლარი და 70 თეთრი. ამასთან 2019 წლის მეოთხე კვარტალში დასაქმებულთა რაოდენობის მიხედვით ბიზნეს სექტორში ვაჭრობის, დაუმუშავებელი მრეწველობის და მშენებლობის დარგები ლიდერობენ. მთავრობა კორონავირუსის ეკონომიკური ეფექტის შესარბიებლად როგორც ფისკალურ, ასევე მონეტარულ გადაწყვეტილებებს მიიღებს. ეს განცხადება ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა გააკეთა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ და მაჭავარიანი ამბობს, რომ ახალი პროგნოზით ვირუსი 2020 წელს გლობალურ ეკონომიკურ ზრდას სავარაუდოდ 0.5%-დან 1.5%-მდე შეამცირებს. იმის დამიხედვით ნახავთ როგორ რამდენად ეს მძიმე იქნება, რამდენად მძიმე იქნება, იმის დამიხედვით მონეტარული პოლიტიკის შერბილებაზე შეიძლება ვფიქროთ. შეიძლება ასევე ვფიქროთ რაღაცა ტიპის ფისკალ სტიმულზე, თუმცა ამ ეტაპზე მე მგონი ეს არ დაგვჭირდება. საქართველოში ვირუსის მიმართ ყველაზე მოწყვლადი ტურიზმის დარგია, მეტი ინფორმაციისათვის და რისკების გადაზღვევისათვის გეგმების შესადგენად, რომელიც პრემიერის ერთ-ერთი დავალება იყო მთავრობის ხდომაზე ეკონომიკის მინისტრმა დღეს სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრა დაგეგმა. აუცილებლად შევხვდებით სასტუმროებს, მაგრამ არა მხოლოდ სასტუმროებს, არამედ ტურისტული ინდუსტრიის სხვა ჯგუფების წარმომადგენლებს, ტურისტული სერვისების წარმომადგენლებს, რადგან ეს არის კომპლექსური პრობლემა და ჩვენ ამაზე უნდა ვიმსჯელოთ. პირველ რიგში ამოცანა არის, რომ მოვისმინოთ რეალურად რა პრობლემების წინაშე დადგა ინდუსტრია, რომელი პრობლემებიც ასოცირებული არის სწორედ კორონავირუსთან, როგორც ახალ გამოწვევასთან. აპირებს თუ არა საქართველოს მთავრობა იტალიასთან ფრენების შეჩერებას. ამ კითხვაზე ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავარიანის პასუხის თანახმად კორონავირუსის გამო იტალიასთან ფრენების შეჩერების საკითხი განხილვის ეტაპზეა, თუმცა ჯერ გადაწყვეტილება მიღებული არ არის. ეს თქვა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ფინანსთა მინისტრმა და აღნიშნა, რომ თუ ქვეყანას უნდა კორონავირუსის გავრცელების პრევენცია მაქსიმალურად მოხდეს, მაშინ ფრენები საერთოდ უნდა აიკრძალოს, რაც არალოგიკური იქნებოდა. განცხადებები იტალიასთან ფრენების შეჩერებასთან დაკავშირებით მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრებმაც გააკეთეს გუშინდელი მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ. არ დაგიმალოთ, რომ არის განხილვის საგანი. გადაწყვეტილება ჯერ არ არის მიღებული, მაგრამ არის განხილვის საგანი. ჩვენ ასევე ამას უყურებთ, თუ ჩვენი ევროპელი პარტნიორები და მეგობრები ამ შემთხვევაში რა პრაქტიკაა იქ, როგორ იცავენ თავს, რამდენად ძლიერია კონტროლის საზღვრებზე და გვირჩენია, რომ უფრო ამ გზით ვიაროთ, ანუ ინდივიდუალურად შევამოწმოთ, ნახოთ, რომ რისკები დავთვალოთ, შემდგომში მონიტორინგი შევძლოთ უკვე, ესე ვთქვათ, აქ ჩამოსული ადამიანის, რომ მალევე მივაკვლიოთ თუ სიმპტომი გამონდა, ვიდრე ასე აღდგა და მოვჭრათ და პრაქტიკულად ბევრი მიმართულება გადავკეტოთ. იმღეთ გადაწყვეტილება და ვყისიერად შევწყვიტეთ პირდაპირ ფრენები ჩინეთთან, შევწყვიტეთ პირდაპირ ფრენები ირანთან, რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, რომელიც შეიძლება რისკის მატარებელი იყოს, ჩვენ ამაზე ვისჯელობთ. გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, არ არის მარტივი, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით დღემდე იმისთვის, რომ უფრო მეტი პირდაპირ ფრენა ქონოდა და უფრო მეტ
ქალაქთან. თუმცა არსებობს უპირატესი პრიორიტეტული ამოცანები, მთავარი პრიორიტეტი არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობა, ჩვენი ერის ჯანმრთელობა, ჩვენი მოქალაქეების დაცვა ვირუსისგან, პრევენცია და აქედან გამომდინარე ეს თემები არის ჯელობის საგანი. დელტას დირექტორმა უჩა ძუძუაშვილმა თანამდებობა დატოვა, მან ამასთან დაკავშირებით Facebook-ში საკუთარ გვერდზე დაწერა. ის ამბობს, რომ მუშაობას კერძო სექტორში გააგრძელებს და ახალი ტიპის სამხედრო დანიშნულების პროდუქციასაც შექმნის. ვფიქრობ, რომ პროექტს, რომელიც მაქვს მომზადებული, ექნება მაღალი დაინტერესება საერთაშორისო ბაზარზე. წინასწარი დაინტერესება უკვე გამოთქვეს პოტენციურმა ინვესტორებმა შესაბამისი პროტოტიპის დემონსტრირების შემთხვევაში და ვფიქრობ, რომ მას 6-7 თვეში წარუდგენ დაინტერესებულ მხარეებს, ამბობს ძუძუაშვილი. მისივე თქმით, კომპანიამ, რომელშიც ის მუშაობდა, არაერთი წარმატებული პროექტი განახორციელა, მათ შორის სეტყვის საწინააღმდეგო სისტემის ექსპორტი სამხრეთ ამერიკაში, თავდაცვის ძალების პირადი შემადგენლობის ჯავშანჟილეტებითა და ჯავშანჩაფხუტებით აღჭურვა, ქართული საბანკო სექტორისათვის საინკასაციო დანიშნულების ჯავშანმანქანების მიწოდება და არაერთი სხვა. ფოთის სპორტში პეიჯ ჯგუფის მიერ ახალი ტერმინალის მშენებლობა დაახლოებით წელიწადსა და 2 თვეში დასრულდება. ამის შესახებ ჟურნალისტებს პეიჯ ჯგუფის გენერალურმა დირექტორმა თავად განუცხადა. ირაკლი ტატეიშვილის ინფორმაციით, მშენებლობას ქართულ-ჰოლანდიური კონსორციუმი ახორციელებს. ახალი ტერმინალი ძირითადად შუა აზიის ქვეყნებიდან და აზერბაიჯანიდან წამოსულ ნაყარ ტვირთებს მოემსახურება. ტერმინალს ნავმისადგომიც ექნება, რომლის სიგრძეც 260 მეტრი, სიღრმე კი 12,5 მეტრი უნდა იყოს. უახლოეს პერიოდში ჰუალინგის ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ოპერირებას პლასტმასის 2 გადამამუშავებელი ქარხანა დაიწყებს, ასევე ადგილზე საყოფაცხოვრებო ავეჯის ქარხნის მშენებლობა მიმდინარეობს. ეს მედიას თიზის აღმასრულებელმა დირექტორმა უთხრა. სუსონ იბლაძე კიდევ ერთ მიმდინარე პროექტის დეტალებზე საუბრობს, აღნიშნავს, რომ აღსანიშნავია, რომ ჰუალინგის ინდუსტრიულ თავისუფალ ზონას 36 ჰექტარი უკავია, სადაც უკვე ოპერირებს თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი 5 გადამამუშავებელი საწარმო. ხის სამშენებლო, ქვის, ავეჯის, ლითონკონსტრუქციებისა და მატრასების საწარმოები. რიყის დოქების აუქციონი ჩაიშალა, ობიექტი 95 მილიონ ლარად არავინ იყიდა. შედეგად ეგრეთ წოდებული რიყის დოქები კვლავ სახელმწიფოს საკუთრებაში რჩება. აუქციონში თბილისის ცენტრში მდებარე 14591 კვადრატული მეტრის ფართობის მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული უნიკალური არქიტექტურული ნიმუში 95 მილიონი ლარის საწყის ფასად იყიდებოდა, თუმცა ზუსტად 1 თვის განმავლობაში მიმდინარე აუქციონში საკუთარი ბიჯი არც ერთმა პოტენციურმა მყიდველმა არ განათავსა. აუქციონის პირობების მიხედვით ძენს თანხა 2 თვის ვადაში უნდა გადაეხადა და შეძენიდან 36 თვის ვადაში ობიექტზე 10 მილიონი ლარის ინვესტიციით მრავალფუნქციური კომპლექსი უნდა მოეწყო. საპრივატიზებო სამზადისშია საქართველოს პოსტა, რომელსაც დიდი ალბათობით შემოდგომაზე ადრე ალბათ არ უნდა ველოდოთ, რომ გაასხვისებდნენ. მიმდინარე წელს მომხმარებლებს ისინი სხვა სიახლეებს თავაზობენ 24 საათიანი მომსახურების მისაღებად, მათ შორის ეგრეთ წოდებული ლოქერების სისტემის ასამუშავებლად სახელმწიფო კომპანია პარტნიორის ძიებაშია. გეგმებზე ჩვენთან საქართველოს პოსტის გენერალურმა დირექტორმა ისაუბრა და კიდევ ერთი საკითხი, რომელზე პასუხიც ახლა ალბათ სხვა უწყებებისგან გვაქვს მოსაძებნი, საფოსტო მარკებს და შესაძლო ბიზნეს მოდელის ფაქტობრივად კანონით დაუშვებლობას ეხება. რატომ არ შეიძლება კომპანიამ შემოსავალი საფოსტო მარკების წარმოებით მიიღოს და რას გეგმავს თავად ლევან ჩიკვაიძე პოსტის პრივატიზების შემდეგ. ინტერვიუს მეორე ნაწილი უნდა შემოგთავაზოთ საქმე დილის მაყურებლებს. საპრივატიზაციო სამზადისში საქართველოს პოსტის 2020 წლის დღის წესრიგით დატვირთულია. ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი მომხმარებლებისათვის ახალი სერვისის შესაქმნელად მუშაობს. ევროპის საუკეთესო ათეულში საქართველოს პოსტის ადგილი მონიშნულია. საწავა ლევან ჩიკვაიძე სახელმწიფო კომპანიის გაყიდვის შემდეგ, რომელიც არც კერძო და არც საჯარო საქმიანობის გამოცდილებას მოისაკლისებს, ამაზე ინტერვიუში ვსაუბრობთ. თქვენ ბევრ გამოცემას, ოფიციალურ გამოცემას შეხვდებით სხვადასხვა ქვეყნის, სადაც აღნიშნულია, რომ ისინი ახლოს აკვირდებიან საქართველოს პოსტის განვითარებას და მათ აინტერესებთ საქართველოს პოსტის გამოცდილების გაზიარება. ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ კომერციულ кейსად გადავაქციოთ ეს ჩვენი გამოცდილება და გაუზიაროთ დანარჩენ სამყაროს. მაგალითისთვის სულ რამოდენიმე თვის წინ უკრაინიდან იყვნენ ჩვენთან სწორედ ამ მიზნით, სადაც შეისწავლეს ჩვენი პროცესები და ცდილობენ დღეს
უკრაინაში დანერგონ იგივე რომ ტემპი ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი იყო რომ ჩვენ ტიტული პოსტ-ევროპიდან ტიტული მივიღეთ ყველაზე სწრაფად განვითარებადი საფოსტო ოპერატორი. სწორედ ეს სწრაფად განვითარების შესაძლებლობების გამოყენება უნდათ და აინტერესებთ ახლა დანარჩენ ქვეყნებს თუ როგორ შეიძლება რომ ამას მიაღწიო. მიუხედავად საპრივატიზაციო სამზადისისა დარწმუნებულია რომ 2020-ის გეგმები თქვენ მაინც გექნებათ, იმიტომ რომ კონკრეტულ თარიღი ბოლოს და ბოლოს არ ვიცით. რას უნდა ველოდოთ პოსტისგან 2020-ში? 2020 წელს ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას როგორც ახალ პროდუქტებზე, ახალ სერვისებზე, ასევე აქცენტი გვექნება ტექნოლოგიურ განვითარებაზე, დიჯიტალიზაციაზე, რამაც უნდა შეამციროს ჩვენი საოპერაციო ხარჯები. და მუშაობთ იმაზე, რომ კიდევ უფრო მეტად საინტერესო გავხადოთ კომპანიის უფრო მეტი შემადგენელი, მეტად დიდი ნაწილი გავხადოთ ბიზნესისთვის საინტერესო, რადგან ვემზადებით საპრივატიზაციოდ. პრობლემა გვაქვს ის, რომ გადატვირთულია სერვის ცენტრები და რიგები გვაქვს უზარმაზარი, რითიც უკმაყოფილებას ვიწევთ მომხმარებლის. გასულ წელს ვიმუშავეთ ამაზეც და შევთავაზეთ მომხმარებელს, რომ ონლაინ რეჟიმშია შესაძლებელი რიგის დაჯავშნა და ვფიქრობთ ტექნოლოგიური გადაწყვეტებით მივიდეთ იქამდე, რომ გამტვირთოთ სერვის ცენტრები. ვფიქრობთ, რომ ჯერჯერობით აი დიჯიტალიზაცია და მეტი ტექნოლოგიური გადაწყვეტილებებით შევძლებთ, რომ ეს არის ლოკერები, რომელსაც ვაპირებთ რამოდენიმე კომპანიიდან ვარჩევთ ახლა, რომელიც ლოკერი უფრო ტექნიკურად ჩვენ პროცესებსთან მოერგება. ლოკერი გახლავთ ის, რომელიც ოპერატორისგან დამოუკიდებლად თვითონ შეძლებს ლოკერიდან გაგზავნას ან მიღებას პროდუქციის. ცოტა უფრო მეტი გითხარით ამ გეგმაზე, რა თქვენი მოდელის შემთხვევაში საუბარი არის სერვის ცენტრებში ლოკერების განთავსებაზე? სერვის ცენტრებში 24 საათის წვდომა რომ კონდეს მომხმარებელს. დასაწყისში განვახორციელებთ იმას, რომ ელექტრონული გზით შეძენილ პროდუქტის გაცემისთვის გამოიყენებოდეს ეს ლოკერი, რომელსაც ასევე ფუნქციონალი ექნება, რომ გააგზავნოს კიდევაც ამ ლოკერიდან ნებისმიერი მიმართულებით. ქართულ კომპანიასთან გაქვთ კონსულტაციები? ქართულ კომპანიებს ამაში გამოცდილება არ აქვს, ეს არის ავსტრიული, ესტონური და თურქული კომპანია, ვისთანაც დღეს ამ თემაზე გვაქვს საუბარი. დღეს საქართველოს პოსტისთვის ყველაზე მომგებიანი პროდუქტი რა არის? ეს არის სწრაფი გზავნილი EMS. მარკებთან დაკავშირებით რამდენად არის ეს ზოგადად შემოსავლის წყარო პოსტისთვის, როდესაც ის არის ექსკლუზიური შემთავაზებელი ფაქტობრივად საფოსტო მარკებთან დაკავშირებით დღევანდელი ჩვენი მდგომარეობით მარკასთან დაკავშირებით შემოსავალს ეს არის ნომინალის ღირებულებაზე მაღლა ჩვენ არა გვაქვს მარკის გაყიდვის უფლება, შესაბამისად აქ მარკიდან შემოსავლის მიღება მხოლოდ ბიზნეს მიმართულებით ფილატელიის განვითარების შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ. სამწუხაროდ დღეს ეს საქართველოში არ არის განვითარებული. დღეს მარკის ძირითადი რა თქმა უნდა თავისი დანიშნულება რომ იგი დროშასთან, გერბთან და ჰიმნთან ერთად წარმოადგენს სიმბოლოს ქვეყნისას, მარკაზე შეიძლება ასახული იყოს კულტურული, სოციალური მნიშვნელოვანი მოვლენები, გამოჩენილი პიროვნებები ქვეყნის და მარკა გაძლევს იმის საშუალებას, რომ ამ ინფორმაციის ტირაჟირება მოახდინო დანარჩენი მსოფლიოს მასშტაბით. ამას რა თქმა უნდა დღეს საქართველოს პოსტა ასრულებს, კომერციული მიმართულება არ არის დღეს განვითარებული საქართველოში, ამას სჭირდება შესაბამისი კანონმდებლობა, რომელსაც იყენებს ბევრი ევროპული ქვეყანა და კომერციულ მარკებს ამზადებს. მე მაგალითად შემიძლია გიჩვენოთ ჩემი პორტრეტით თურქეთში გამოცემული მარკა, რომელიც მიმოქცევაში გაიშვა თურქეთში. თურქეთმა განავითარა ამ მიმართულებით და ბიზნეს ორიენტირებულ მარკაზეც მუშაობს. აი სწორედ ამიტომ რა გვიშლის ხელს, რომ კანონმდებლობა ამ მხრივ შევცვალოთ? დღევანდელი კანონმდებლობით მარკას იმდენად რთული რეგულაცია აქვს, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება დაუბეჭდოთ კომერციული მარკა და ალბათ ამას უშლის ხელს ისიც, რომ პოლიგრაფიული ბიზნესი არ არის საქართველოში განვითარებული. მას შემდეგაც პრივატიზება მოხდება. ისურვებდით თუ არა, რომ პოსტაში გაგაგრძელებინათ მუშაობა, ან რა გეგმები გაქვთ თქვენ? პირადად ჩემ გეგმებზე თუ მეკითხებით, ანა, მე როგორც დასაწყისში აღვნიშნე,
ადამიანები, ვინც ჩემს გარშემო შეიკრიბა, გადადო ყველა თავისი პირადი ცხოვრება და მთლიანად მთელი არსებით გადაეშვა საფოსტო საქმიანობაში, შექმნა საფოსტო თეორიული მასალა, რომელიც ალბათ მუდმივ განვითარებას საჭიროება ექნება, მაგრამ თავობებს შეიძლება რომ გადაეცეს და შექმნა ის საოპერაციო პროცესები, რომელთაც დანარჩენი მსოფლიო დაინტერესდა და განათდა საფოსტო რუკაზე საქართველოს და საინტერესო გახდა სხვა ეროვნული ოპერატორებისთვის და საფოსტო ბიზნესისთვის ლოჯისტიკური სქემების გათვლებს აკეთებენ სხვა ქვეყნების საქართველოს მიმართულებით. აი ეს შექმნა ამ ადამიანებმა და მათ შორის ვიყავი ერთ-ერთიც მე და სიმართლე გითხრათ, მე საკუთარ მომავალზე ნაკლებად მაქვს ნაფიქრი, დღეს გამიჭირდება ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, დღეს ვერ გიპასუხებთ მომავალში სათხედავ საკუთარ თავს. ამაზე საუბრის საშუალებაც გვექნება. იმედი მაქვს. ორი დასრულებული და 3 მიმდინარე საცხოვრებელი პროექტი. კომპანია ბლოქსის პორტფელს უახლოეს მომავალში კიდევ ერთი დიდი პროექტი შეემატება. თეო გეგიაძე, დეველოპერული კომპანია ბლოქსის კომერციული დირექტორი და თამარ კაჭარავა, დეველოპერული კომპანია ბლოქსის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი შემოგვიერთებიან სტუდიაში საინტერესო ამბებით და მზარდი კომპანიის ზრდადი პორტფელის სიახლეებით. კრისტალბეტზე ყველა ბილეთი იგებს. დანეფსონი სპორტზე ყოველჯერზე დაატრიალე კრისტალბეტ კოქტეილი, მიიღე მომენტალური პრიზები, მოიგე წილი 1,800,000 ლარიდან და ჯიპ რანგლერ რუბიკონი. კრისტალბეტი მუდამ ნომერი პირველი. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაგლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობთ საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობთ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია. SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაგლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაგლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე, გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. გალფ კლუბი, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. დისნეი პიქსარი წარმოგიდგენთ. დიდი ხნისი. სამყარო საოცრებებით იყო სავსე. ნოპატარები არიან. 5 მარტიდან წინ ჯადოსნური სამყაროსკენ. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. როგორ ვრცელდება COVID-19 და როგორ დავიცვათ თავი მისგან. COVID-19 არის ახალი კორონავირუსის მიერ გამოწვეული ინფექციური დაავადება. ადამიანებს შორის ეს დაავადება ვრცელდება ძირითადად წვეთების მეშვეობით, რომლებსაც ინფიცირებული პირი გამოყოფს ლაპარაკის, ხველის თუ ცემინების დროს. ეს წვეთები შეიძლება მოხვდეს ახლოს მყოფთა პირზე ან ცხვირზე. წვეთები ჰაერში შორს არ ვრცელდება. დაახლოებით 1 მეტრის შემდეგ ისინი სწრაფად ეშვებიან სხვადასხვა ზედაპირზე. სწორედ ამიტომაა, რომ დაავადება ადამიანებს შორის ვრცელდება, ძირითადად ახლო კონტაქტის დროს. ზედაპირზე ვირუსის სიცოცხლის ზუსტი ხანგრძლივობა დღემდე დაუდგენელია. შესაბამისად, მიზანშეწონილია ზედაპირის რეგულარულად დეზინფექცია, განსაკუთრებით COVID-19-ით ინფიცირებულთა სიახლოვეს. ჩვენ ხელებით ვეხებით ბევრ ზედაპირს, რომლებიც შეიძლება იყოს ვირუსით ინფიცირებული. შესაბამისად, უნდა მოვერიდოთ ხელით შეხებას თვალებზე, ცხვირსა თუ პირზე, რათა თავიდან ავიცილოთ ვირუსის გადატანა ჩვენს ორგანიზმში. ხველისა თუ ცემინების დროს სახეზე აიფარეთ მოხრილი იდაღვი და გამოიყენეთ ერთჯერადი ცხვირსახოცი. გამოყენებული ერთჯერადი ცხვირსახოცი დაუყოვნებლივ მოათავსეთ თავსახურიან სანაგვეყუთში. ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის ყველაზე ეფექტიანია ხელების ხშირად დაბანა წყლითა და საბნით, ან ალკოჰოლის შემცველის სადეზინფექციო საშუალებით. ამ გზით თქვენ გამორიცხავთ ვირუსით ინფიცირებას, თუ კი იგი თქვენს ხელზე მოხვდა. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას. საქართველოს მთავრობა. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ.
ისვენენ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. მაგთის ახალი პაკეტი მარტივი 30. ულიმიტო ზარები, ულიმიტო SMS-ი და 3000 მეგაბაიტი უსწრაფესი 4.5G მობილური ინტერნეტი. ჩაირთე მარტივი 30 კოდით 3030 და OK. ან მობილური აპლიკაციით My მაგთი. იკონტაქტე მთელი თვე მაგთის ხარისხით. ევროვიზიისთვის მზადება აქტიურ ფაზაში გადადის. მიმიღე ისეთი როგორიც ვარ. როგორ მიიღო მსმენელმა, რა გამოხმაურება აქვს საკონკურსო სიმღერაზე გადაღებულ კლიპს და როგორია მომღერლის განწყობა, რომელიც წელს საქართველოს საერთაშორისო მუსიკალურ არენაზე წარადგენს. თორნიკე ყიფიანი და პროდიუსერი ნათია მშვენიერაძე სტუმრად პირველამდე. Je veux être avec toi, je te vois. ქართულ ფრანგულად აღღერებული სიყვარული სოფო გელოვანის კლიპში. რას გეგმავს მომღერალი, როგორია მისი შემოქმედებითი კალენდარი და რას უნდა ელოდოს მსმენელი. კლიპის პრემიერა პირველამდე. მოამზადე მისთვის, ვინც ყველაზე ძალიან გიყვარს. პროფესიონალი კონდიტერის ტკბილი შედევრები. როგორ მზადდება ყველაზე პიკანტური დესერტი და ვის შეუძლია იამაყოს საკუთარი გემრიელი შემოქმედებით პირდაპირ ეთერში. არ გამოტოვოთ ბეჯითი მამაკაცების კულინარიული მცდელობები პირველამდე. როგორია იყო ქალი. როგორ მიყვარხა რეალურად არ არის მარტივი იყო ქალი. მეორე ნახევარს თუ ვერ გოვის ვერ იქნება ბეჯი. ხო და ანუ მხოლოდ ქალებს განსაკუთრებულად. ეს არის ერთი ნახევარი. დიახ. ეს არის მეორე ნახევარი. გამოვიდა ერთი მთლიანი სფერო. სექსი ეს არის ჩვეულებრივი რიტუალი. ამ დროს მამაკაცი იღებს ქალისგან სასიცოცხლო ენერგიას. როდესაც გავცემ და არ ვიღებ საკმარის, მე ვარ დედის როლში. კაცმა მატერიალურად უნდა დააბრუნოს, ეს უნდა იყოს დაბალანსებული. მამაკაცებო, თქვენ ხო ხართ თავები, თუ კისერს და ჩვენ მივატრიალებთ, იქით მიტრიალდებით. იმიტომ რომ სამი თავი მყავდა. მე ვადრი მამაკაცებს დრაკონებს, რომლებიც დაფრინავენ და ცეცხლში. დრაკონის მომჩინიერებელი მაინდობია ისერს. როდესაც ადამიანს აქვს რამოდენიმე ქორწინება, ესე იგი იმას რაღაცა აკვეთილი აქვს გასავლელი. სალომე, ადიკი შენზეზე. რას ვაკეთებ იმისთვის, რომ ზუსტად 6 დღეში დავიკლოთ 4 კილო. პირველი დღე არის 6 წელი მოხალშული კვერცხი. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში.
ორი დასრულებული და სამი მიმდინარე საცხოვრებელი პროექტი. კომპანია Bloxis პორტფელის უახლოეს მომავალში კიდევ ერთი დიდი პროექტი უნდა შეემატოს, რომელიც უძრავი ქონების ბაზარზე. ეს კომპანია 2017 წლიდან საქმიანობს. მთავარ პრიორიტეტად მომხმარებლებისათვის ევროპული სტანდარტით უსაფრთხოების, სრული ნორმების დაცვით, მაღალი ხარისხის მასალების გამოყენებით აშენებული საცხოვრებელი ფართების გამწვანებულ და მშვიდ გარემოში შეთავაზებას ისახავს. საცხოვრებელთან ერთად Bloxis სასტუმრო ბიზნესში ძალიან საინტერესო განაცხადით წარსდგა და გეგმებიც მრავალმხრივ საინტერესო აქვთ. უფრო მეც უკვე ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან. სტუდიაში მოგვიერთდნენ თეო გეგიაძე, დეველოპერული კომპანია Bloxis კომერციული დირექტორი და თამარ კაჭარავა, დეველოპერული კომპანია Bloxis გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. სასტუმრო ბიზნესზე განაცხადი არც მეტი არც ნაკლები Hilton-ია პირდაპირ. მოდი დავიწყოთ თლიანად პორტფელით. კომპანიის პორტფელი დღეს როგორ გამოიყურება? არც ისე დიდი ხნის შემოსულები ხართ ბაზარზე, მაგრამ ძალიან საინტერესო მიმართულებებით გაშალეთ თქვენი სამუშაო. დღეს რა არის კომპანიის პორტფელში? კი ბატონო, დაახლოებით უკვე 3 წელია, რაც უძრავი ქონების ბაზარზეა Bloxi. ორი დასრულებული საცხოვრებელი კომპლექსისგან შედგება პორტფელი, რომელიც სრულად დასახლებულია და ასევე თბილისის ცენტრში, რუსთაველის გამზირზე, ბუტიკ სასტუმრო ზემელი. მიუხედავად იმისა, რომ ძირითადი მიმართულება დეველოპერული საქმიანობაა, ჰოსპიტალიტი სექტორში ვცდილობთ, რომ კარგად დავიმკვიდროთ თავი და შესაბამისად Hilton-იც ერთ-ერთი ეს გამოძახილია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ბრენდი გვენდო ძალიან ხანგრძლივი გზა გავიარეთ due diligence-ის, შემოწმების, პროექტირების და ჩვენს სახელზე ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგად მოქმედებს ის, რომ ბრენდის ნდობა მოვიპოვოთ. ზემელი ხო არ იყო ინსპირაცია საიმისოდ, რომ ჰოსპიტალიტიში უკვე გლობალურ ბრენდზე გასულიყავით Hilton-ის სახით. კი ბატონო, დაახლოებით თითქმის პარალელურ რეჟიმში წავიდა მოლაპარაკება Hilton-ის ბრენდთან და ჩვენი პირადი ოპერირების ქვეშ მყოფი სასტუმროს მშენებლობა. რეალურად გვინდა და რომ გამოცდილება მიგვეღო, მანამ სანამ უკვე ოპერირებაში შევიდა და საერთაშორისო ბრენდის სასტუმრო. რომელსაც თავის მხრივ სხვა გამოცდილება მოაქვს და ძალიან საინტერესო არის ამ ორი მიმართულებით მუშაობა. თქვენთვის ამ ეტაპზე Hilton-თან თანამშრომლის პარალელურად რა დამატებითი თქვათ გამოცდილება, ინფორმაცია იყო, თუნდაც იგივე ზემელთან დაკავშირებით, რომელიც არ არის ასეთი საერთაშორისო ბრენდით წარმოდგენილი. სასტუმრო სფეროში ამ კომპანიას ესე გამოცდილება არ ქონდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო თუნდაც ის პატარა დეტალები, რაც დეველოპერულ სექტორში არ გვხვდება მშენებლობის დროსაც, ეს უკვე ოპერირების დროს მომხმარებელზე ორიენტირებულია მთლიანად ყოველდღიურ ცხოვრებაში. ჩვენ ამან ძალიან ბევრი დეტალი გვასწავლა, რაც უკვე საერთაშორისო ბრენდის დიდ 170 ნომრიან სასტუმროში უნდა გავითვალისწინოთ. თამართან გადავალ კითხვით Hilton-თან დაკავშირებით თეო ეს იქ residential-ზეც არის საუბარი, ანუ გამოცდილება რეალურად Hilton-ის აშენებისა ამ შემთხვევაში იმ სტანდარტებით, რომელსაც წინ, ვიცით რა შრომა უძღვის ხოლმე, ეს არ არის ერთი თვის და ორი თვის თემა, ეს მკვიდრდება შემდეგ და ყველაზე მეტით გვიბრუნდება, რითაც ალბათ ჩემთვის Bloxi მნიშვნელოვანი ხდება, ეს არის ის ცოდნა, რომელსაც Hilton-ი და ამგვარი გლობალური ბრენდები ამკვიდრებენ კომპანიებში. რამდენად გავრცელდება Hilton-ის მთელი ეს ამბები, პროცედურები იმ საცხოვრებელ ნაწილზეც ამ შემთხვევაშიც, რომელიც პარალელურ რეჟიმში შენდება. კი, სწორედ აღნიშნეთ, ამ კომპლექსში, Home Residence-ის კომპლექსში არის 11 სართულიანი სასტუმრო Hilton-ი და 22 სართულიანი საცხოვრებელი ბლოკი. საცხოვრებელი ბლოკიც იდენტური სტანდარტებით შენდება, ყველა სტანდარტი საერთაშორისო, რომელიცაც Hilton-ია შენდება, გრძელდება საცხოვრებელ რეზიდენტულ ბლოკზეც. და თვითონ Hilton-ის არსებობა ამ კომპლექსში საკმაოდ საინტერესო ხდის უკვე საცხოვრებელ ამ ბლოკს. ვინაიდან ბიზნეს ტურიზმი საკმაოდ სწრაფად ვითარდება საქართველოში დღესდღეობით, ამასთანავე ის საკონფერენციო დარბაზები, ვთქვათ, სასტუმროების, რომლებიც ირგვლივ მდებარეობს, ჩამოსული, ვთქვათ, ამ კონფერენციებზე სტაფი, რომელიც განთავსდება, ვთქვათ, ეს ძირითადი ნაწილი, შედარებით დაბლ ბიუჯეტურ აპარტამენტებში და შესაძლოა თავად სასტუმრომაც გადმოამისამართოს ხოლმე მსგავსი ტიპის მომხმარებლები რეზიდენტულ ბლოკში. რომ არაფერი ვთქვათ იმაზე, რომ ტურისტულად საკმაოდ აქტიურ ცენტრში მდებარეობს თვითონ პროექტი, ფასადი და ვიზუალი საკმაოდ ინოვაციური და საინტერესოა, გექნებოდა ნანახი ფერადი HPL პანელებით არის აწყობილი მთლიანად, დიახ.
და პლუს ამ ყველაფერთან ერთად თვითონ ის ფაქტორი, რომ ინვესტიციის განხორციელებისას ძირითადად რას ვაქცევთ ყურადღებას, რამდენ ხანში რა პერიოდში შევძლებთ ამოვიღოთ ჩვენს ჩაბარების პირობები და ფაქტორები, რაც ყველაზე მეტად აინტერესებს, ხო ალბათ? იბატონო, დიახ, ანუ ბინები ბარდება მწვანე კარკასის მდგომარეობაში, თუმცა დაახლოებით რამდენიმე თვეში უკვე დამატებით სარემონტო სამუშაოების შეთავაზების საშუალება გვექნება. იქნება თვითონ აპარტამენტის სტატუსი აქვს პროექტს, თუნდაც იმიტომ, რომ სასტუმრო კომპლექსში მდებარეობს და იგივე მომსახურებებით სარგებლობს, თქვა, რაც სასტუმრო ტიპის აპარტამენტები. ეს არის 20 საათიანი დაცვის სამსახური, კონსიერჟ მომსახურება, რეცეფცია, საერთო სარგებლობის ფართების მოვლა, დასუფთავება და ასე შემდეგ. და ამასთანავე უკვე მომხმარებლის სურვილის შემთხვევაში რუმ სერვისი და გაქირავების სერვისიც. დაუბრუნდებით ცოტა თქვენს წინა ნათქვამს, ანუ თქვენვე სთავაზობთ სერვისს, რომელიც რემონტს გულისხმობს? დიახ, ჩვენვე შევთავაზებთ იმ სერვისს, რომელსაც რემონტს გულისხმობს, თუმცა ამ ეტაპზე ბინები იყიდება მწვანე კარკასის მდგომარეობაში. ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი დეტალი ბლოკსთან დაკავშირებით, რაც მინდა იცოდეს მაყურებელმა, რომ ეს იმავდროულად არის ერთგვარად საინვესტიციოთაც საკმაოდ საინტერესო პროექტი. აქ არ არის საუბარი, რომ უბრალოდ მომხმარებელი მივედით და შევიძინეთ და რაც მთავარია, კომპანიის შეთავაზებას ახლავს იპოთეკური პროგრამაც, რომელიც კონკრეტულ კომერციულ ბანკთან, საქართველოს ბანკთან არის ამ შემთხვევაში ჩამოყალიბებული. ინვესტიციების ნაწილიც მაინტერესებს თეო და მაინტერესებს ასევე ცხადია აი ამ იპოთეკური პროგრამის დეტალები, იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება არასრული, როგორც წესი, არასრული თანხით მოდიან ან სარგებლობენ გარკვეულწილად ბანკის თანადგომით. თქვენ შემთხვევაში როგორ არის ეს შეთავაზება? კი ბატონო, ჩვენ შემთხვევაში ძალიან კომფორტულია მომხმარებლებისთვის ის, რომ შიდა უპროცენტო განმარტება გვაქვს მშენებლობის დასრულებამდე, თუმცა რა თქმა უნდა უმეტეს ნაწილს ასევე ურჩევნია, რომ თავიდანვე იპოთეკური სასხით განახორციელოს ბინის შეძენა. საქართველოს ბანკთან იქიდან გამომდინარე, რომ პროექტი თანამონაწილეობით არის დაფინანსებული საქართველოს ბანკის და ასევე დამფუძნებლების მიერ 45 მილიონ ლარიანი პროექტია ჯამში, სრულად შეკრულია და დაფინანსებულია. ამიტომ საქართველოს ბანკთან გავაფორმეთ იპოთეკური პროგრამის ხელშეკრულება, რის მიხედვითაც უკვე ჩვენ კლიენტებზე გამარტივებული მეთოდებით ხდება სასხის გაცემა მშენებლობის პროცესშივე, რაც რეალურად ძალიან იშვიათია დღევანდელ მშენებარე კორპუსებში, ასე ვთქვათ. თამარ, შეგვიძლია თუ არა ჩვენ ვთქვათ, რომ გაყიდვებთან დაკავშირებით ეს საკმაოდ სერიოზულ სტიმულს უკეთებს, რაზეც თეო ბრძანებდა ამ ტიპის ყოველფრიდან გამომდინარე და რამდენად ვრცელდება ანალოგიური იმ პროექტებზე, რითაც თეომ შესავალი გააკეთა, როცა ბლოკზე საუბრობდა. გააქვთ თუ არა გაყიდვებში თქვენს დეპარტამენტში ანალოგიური სერვისები გულისხმობ, როცა ადამიანი შეიძლება არა, ვთქვათ, ჰილტონის რეზიდენშიალში მოუნდეს აპარტამენტი, არამედ თქვენს რომელიმე სხვა სამი პროექტიდან ერთად. დიახ, რა ყველა ჩვენს პროექტზე მომხმარებელს შეუძლია საკმაოდ გამარტივებული პირობებით და მაზემორგებული გადახდის პირობებით შეიძინოს ბინები. ეს არის შიდა უპროცენტო განმარტება, როგორც თეომ თქვა, ამ შემთხვევაში პროექტის დასრულებიდან კიდევ 3-4 თვე გრძელდება შიდა უპროცენტო განმარტება და მომხმარებელს შემდგომ შეუძლია დარჩენილი თანხა გადაიტანოს იპოთეკური სასხით ბანკში. თუმცა, რახან ვართ ჩართულები იპოთეკურ პროგრამაში, აქედანვე მხოლოდ ამ ბინის უზრუნველყოფით არის შესაძლებელი პირდაპირ იპოთეკური სასხის აგება ჩვენს პარტნიორ საქართველოს ბანკში. შიდა უპროცენტო განმარტება მხოლოდ პირადობის მოწმობის საფუძველზე ხდება, შემოსავლების დადასტურების გარეშე, მაქსიმალურად გამარტივებული გზით. რაც შეეხება სხვა პროექტებს, რომელიც თქვენს პორტფელში არის და სიახლეებს, რომელიც თქვათ გეგმაში გაქვთ. აპირებთ თუ არა იგივე საცხოვრებელი მიმართულებით თქვენ ბიზნესის განვითარებას, თქვათ ახალი კომპლექსების მშენებლობას და რას გეგმავთ ამ მიმართულებით? კი ბატონო, ამ ეტაპზე სამი მიმდინარე პროექტის გარდა დაგეგმილი გვაქვს რამდენიმე თვეში კიდევ ერთი პროექტის მშენებლობა, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება იმ კუთხით, რომ 4000 კვადრატულ მეტრამდე სარეკრეაციო ზონა და საბავშვო ზონები ექნება. პროექტირება დღეს მიმდინარეობს გიორგი ხმალაძის არქიტექტურული გუნდი ამუშავებს, დიახ. და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო პროექტი იქნება. დიღმის მასივში, დიახ, და
დაახლოებით 400 ბინა, საოფისე ფართები, კომერციული ფართები და ვფიქრობ, რომ იმ კონკრეტული უბნისთვისაც განვითარების ძალიან კარგი ეტაპი იქნება მსგავსი პროექტი. მაგრამ წვანე ის არის 4000 სივრცე. რაც შეეხება მიმდინარე პროექტებს, რა პროექტებია ესენი? ყველასთან დაკავშირებით რომ მოგწოდოთ ინფორმაცია, გარდა რა თქმა უნდა იმაზე, რომელსაც ვისაუბრეთ და დასრულების ვადები რა პერიოდს უყურებს? კი ბატონო, ჰილტონთან მდებარე აპარტამენტების გარდა ამ ეტაპზე მშენებლობა გვაქვს ნუცუბიზის ფერდობზე და დიღმის მასივში ბელიაშვილის ქუჩაზე. ეს არის უკვე დასრულებული პროექტის მეორე ბლოკი. დასრულების ვადები დაახლოებით 2 წელიწადია ორივე პროექტისთვის. პირველი ბლოკი მაგალითად, რომელიც ვახსენე, 2 წელიწადზე უფრო ადრე დასრულდა და დასრულებიდან 1 თვეში უკვე ექსპლუატაციაში იყო მიღებული. რაც მთავარია, უკვე ჩვენი მობინადრეების კმაყოფილებაზე მუდმივად ზრუნავთ და ექსპლუატაციაში მიღების შემდეგაც სულ ვცდილობთ, რომ გავუმარტივოთ ცხოვრება, დავამატოთ განსაკუთრებული ბენეფიტები. ხო, გვინდა რომ რაღაც ინოვაციური ნიშა შემოვიღოთ, რომლის შემოღების შემდეგაც უკვე ჩვენს მომხმარებლებს განსაკუთრებულად შეუყვარდებათ ბლოქსი. ის თავარი მახასიათებელი, რომლითაც ბლოქსი ცდილობს, რომ სამშენებლო დეველოპერულ ბაზარზე იყოს მომხმარებლებისათვის, პოტენციური მომხმარებლებისათვის გამორჩეული და მასზე გააკეთონ არჩევანი. ამ ეტაპზე ეს არის ხარისხი, რადგან დღესდღეობით ძალიან იშვიათია წამოვიდა სხვათა შორის ენერგოეფექტური ვენტილირებადი ფასადები, ძალიან დაბალ დონეზეა დაყვანილი კომუნალური ხარჯები. პირობითად ჩვენი მობინადრეებისათვის, იმიტომ რომ ყველანაირი ბლოკი იქნება ეს თუ სხვა საიზოლაციო საშუალებები, ძალიან ენერგოეფექტური მშენებლობაა, ხარისხიანი მშენებლობაა. ხოლო სამომავლოდ, როგორც გითხარით, გვინდა რომ შევიმუშაოთ ნიშა, რომლითაც მოვიგებთ უკვე ჩვენი არსებული მობინადრეების გულს. გაყიდვაში პრობლემა ხო არ არის? არა, სპეციალური საკმაოდ იმიტომ რომ ეს შეკრული გაქვთ პაკეტი, საკმაოდ საინტერესო და უკვე ისტორია არის. ანუ ჯამში თუ სწორად დავთვალე და შემისწორეთ თუ მეშლება, ჰილტონის ახალი კომპლექსი ბლოქსისთვის დიღმის პროექტი, რაც ბრძანეთ, გამოდის რომ უკვე პორტფელიში 5 პროექტი იქნება. მე მგონი სწორად დავთვალე, ხო? ეს უკვე სერიოზულია. მე წარმატებებს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა. ბლოკს წარმატებები, ესეთი სწრაფი და ხარისხიანი დამკვიდრებისთვის ბაზარზე. დასტურად ამის აქვს თუმრობდნენ თეო გეგიაძე, იგი კომპანია ბლოქსის კომერციული დირექტორი გახლავთ და თამარ კაჭარავა, რომელიც ბლოქსის გაყიდვების დეპარტამენტს უძღვებოდა და სულ რამდენიმე წუთში თამარის და თეოს საუბარს უკვე BMG-ს ვებგვერდზე ნახავთ, სადაც დეტალურად შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გაიცნოთ ბლოქსის შეთავაზებას. სხვადასხვა მიმართულებით და მათ შორის სამომავლო კიდევ ერთ-ერთი დიღმის პროექტი. ხო, ხარისხზე როცა ვსაუბრობთ, ევროპული მანქანა, უსაფრთხოების მაქსიმალური სტანდარტი და Volvo X90 ბექაპაციკატესთან ერთად BMG Drive-ის რუბრიკაში გველოდება და ახლა საქმიანი მაყურებლებისთვის სწორედ ეს ნაწილი გვაქვს შემოსათავაზებელი. კომფორტული მგზავრობის ფონზე ინტერვიუ ამჯერზე თბილისის გზებზე გაუმჯობესებული გადაადგილებისათვის აუცილებელი პროექტებით და გეგმებზე საუბრით დედაქალაქის მერის მოადგილესთან შედგა. მაია პითაძე BMG Drive-ის რესპონდენტად ძალიან საინტერესო მოსაუბრი აღმოჩნდა და ბევრი სიახლის გაზიარებაც მოასწრო. BMG Drive-ის მორიგი ეპიზოდი უნდა ვნახოთ. საჭესთანაც მაინტერესებს მე, მაგრამ ეხლა ბაციკაძე არ უნდა იეჭვიანოს. ალბათონი მაია ბითაძეც გამოჩნდა. გამარჯობა. გამარჯობათ. კარი ვერ გაგიღეთ დამული ვარ ოპერატორად დამობა. როგორ ხართ? კარგად, დივამშვიდობისა. მოგესალმებით, მოგესალმებით. დღეს ძალიან საინტერესო. ხო, ახალი რუბრიკა დავიწყეთ და ამდენიმე გადაცემა კი იყო უკვე ეთერში. მაგრამ მაინც სიახლეა. მანქანაზე რას მეტყვით, ხალხო, მაია Volvo-ზე. შენ დიდი ექსპერტი არა ვარ მანქანების, მაგრამ ნებისმიერი მანქანა, რომელიც ასე ვთქვათ, ეკომეგობრულია. ძალიან ეკომეგობრულია, Euro 6 სტანდარტია ევროპული ბაზრისთვის და ფაქტიურად ნული აქვს ემის. ხმაც არა აქვს. საერთოდ არ აქვს, როგორც ჰიბრიდები წყავს Volvo-ს, მაგრამ როგორც ჰიბრიდული სისტემა ესეც მუშაობს. ჯერ აქედან გავიდეთ, ისე ვიძახდი, რომ მერიასაც აქვს თქვა ეს პარკირების პრობლემა და სამართლიანია, რომ მერიასაც კონდეს პარკირების პრობლემა, იმიტომ რომ ქალაქში არის ზოგადად და მერის თანამშრომლობით ზოგადად ამ ქალაქის ცხოვრობები ვართ, ასე რომ
და მერის თანამშრომლის მანქანებიც მიყავს თბილისის პარკინგს, როგორც გავიგე, თუ არასწორად გააჩერეს. ნამდვილად და მერის მოადგილებსაც გვაჯარიმებდა, თუ არასწორად ვიქცევით. შენიერი. აი, უამრავი თემა, რასაც მერია უკავშირდება. თბილისში ბათუმამდე რო ვიაროთ, შეიძლება დრო არ გვეყოს სამ თემაზე სასაუბროთ, მაგრამ რამდენიმე მინდა რომ გამოარჩიოთ ამ ინტერვიუს პირობებში. ერთ-ერთი პირველი რაც მინდა რომ ვისაუბროთ არის ჭკვიანი შუქნიშნების სისტემის დანერგვა, მათი მონტაჟი 20 მილიონი ევრო უნდა დაიხარჯოს ამ სისტემაზე. შედეგი რა უნდა მივიღოთ, როდესაც აი ამ ფულს დავხარჯავთ იდეაში, რაზე არის გათვლა გაკეთებული. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია უხეშად ვთქვათ ჭკვიანი შუქნიშნების ახალი სისტემა ქვია, მაგრამ თავის თავში ეს არის ქალაქში ავტოსატრანსპორტო საშუალებების მართვის ახალი მოდელი. აი მარტივად რო ვთქვათ, ეს არის კავშირი ყველა იმ ელექტრონულ საშუალებას შორის, რომელიც შეიძლება აღიქვამდეს მანქანას და ვიცით რომ 112-ში, სადაც მერის ეკრანი დგას, მართვის პულტი. ეს არის ის წერტილი, საიდანაც იმართება საცობები, საიდანაც იმართება საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მაგრამ დღეს ამ მიმართულებით გვაქვს, ასე ვთქვათ, ძალიან სუსტი პოზიციები, იქიდან გამომდინარე, რომ ტექნიკური გადაიარაღება დიდი ხანი არ გაკეთებულა, პროგრამული უზრუნველყოფა ძალიან მოძველებულია და არ არის ის თანამედროვე მეთოდები დანერგილი, რაც იძლევა იმის საშუალებას, რომ თუნდაც საზოგადოებრივ ტრანსპორტს შუქნიშნებით კონდეს უპირატესი გავლის უფლება. რამოდენიმე ადგილზე არის, მაგრამ არა სისტემურად. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ გვაქვს რამოდენიმე კვანძი, სადაც მოწყობილია კვანძი მთლიანად ახალი თანამედროვე ჭკვიანი სისტემით. მაგრამ ეს არ კმარა. აი მაგალითისთვის რო ავიღოთ კოსტავას შარტავას რეაბილიტაციის შემდგომ ჩვენ ასეთი რამოდენიმე კვანძი შევქმნით, უბრალოდ ამ ტერიტორიაზე, რეაბილიტირებულ ტერიტორიაზე და ამ ტერიტორიაზე, ასე ვთქვათ, შუქნიშნები ერთმანეთს ხედავენ და ნაკადებს ამის მიხედვით ატარებენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ახლა ისინი არ არიან დაკავშირებული სხვა კვანძებთან, მაგალითად კვანძი, რომელიც არის დიღმისკენ მიმართული კვანძი, რომელიც გაგარინზე გვიქმნის საცობს, ამიტომ ის კუდი, ასე ვთქვათ, სატრანსპორტო კუდი შარტავას და კოსტავაცსაც მოყვება და ჯამში ვერ აგვარებს პრობლემას. ჯამში ვერ აგვარებს, აგვარებს რაღაც ვიწრო მონაკვეთზე და ჯამში ვერ აგვარებს. ანუ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტი უნდა გამოუცვალოთ, ახალი ავტობუსები, დიდი გაბარიტის ავტობუსები, საუბრობთ იმაზე, რომ მოლოდინის დრო უნდა შევამციროთ, იმიტომ რომ ფულწრფელად რო ვთქვათ, ჩვენთან საზოგადოებრივ ტრანსპორტის სისტემა დღეს არის ძალიან მოშლილი. რაც არ უნდა ახალი ავტობუსი ყავდეს, თუ სისტემა არ მოაგვარე და მოლოდინის დრო არ შეამცირე და უბნები მთლიანად არ უზრუნველყავი საზოგადოებრივ ტრანსპორტით, ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი მანქანის შეძენა მოუწევს მოსახლეობას და უფრო მეტი საცობი წარმოიქმნება. ხოლო საზოგადოებრივი ტრანსპორტი ასევე თუ მოხვდა საცობში, ამასაც არ აქვს აზრი და რეალურად ინფორმაცია, რომელიც ტაბლოებზე აქვს, ხან გაგიმართებს, ხან არ გაგიმართებს. აი, მოცდის დროის 10 წუთამდე დაყვანა, რომელიც თქვენი განცხადება იყო ერთ-ერთი, ანუ ამ შემთხვევაში რა იგულისხმება, რომ სისტემამ უნდა უზრუნველყოს ის, რომ ავტობუსი მოვა მალე და არა რაოდენობამ. ხო, ეხლა რამდენი ავტობუსია ჯამში? ჯამში ახლა ხო გარდამავალ პერიოდში ვარ, მაგრამ თუ ბოგდანებზე ვისაუბრებთ, ჯამურად იყო დაახლოებით 700-მდე 680 ბოგდანი, რომელიც ხაზებზე გადიოდა. იგეგმება, ანუ ამას გასამაგება არ იგეგმება. დაახლოებით მოცდის დრო, ანუ გასამაგების ხარჯი არ იგეგმება 10 წუთამდე შემცირება. იმიტომ რომ ეს არის არასწორი მიდგომა, იმიტომ რომ თუ გასამაგებულ რაოდენობას მივიღებთ, უფრო მეტ საცობს მივიღებთ. ჩვენ ავტობუსების საერთო რაოდენობას უზრდით დაახლოებით 837-მდე და სამაგიეროდ იზრდება ავტობუსების მოცულობა. ეს არის ყველაზე მთავარი, ანუ გზავრთან ნაკადის გადაყვანის ბევრი დიდი პოტენციალი იქნება ახალ ავტობუსებს, თუ დღეს დაუშვათ 40,000 მგზავრის გადაყვანის უნარი აქვს, გადაიყვანს დაახლოებით 80-დან 90,000 ადამიანამდე დღის განმავლობაში. ეს იმის ხარჯზე, რომ გვეყოლება მეტი 12 მეტრიანი ავტობუსი და გვეყოლება საერთოდ სიახლე, ეს არის 18 მეტრიანი, დაახლოებით 180 ავტობუსი, რომლებიც ივლიან ძირითად დერეფლებზე. აი, ეხლა ჩვენ პეკინზე ვიმყოფებით, ჩავთვალოთ, რომ პეკინზე კოსტავას გავლით, შემდგომ რუსთაველი, ჭავჭავაძე, იქით წერეთელი,
ხიზანიშვილი ვეკუა ყველგან ივლის 18 მეტრიანი ავტობუსი და ამ 18 სატესტო დადის უკვე თუ არა? სატესტო დადის და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი იყო სატესტოს რამე შემოყვანა. შედეგები არის? რა თქმა უნდა, იდენტიფიცირებული გვაქვს მთელ ამ 10 ძირითად ეროფანზე, რომელიც ათეულობით კილომეტრია. ყველა ის მონაკვეთი, რომლის ინფრასტრუქტურული სამუშაოები არის გასახორციელებელი, სადაც ინფრასტრუქტურული სამუშაოები არის გასახორციელებელი, იმიტომ რომ თავარი მიზანი არის, რომ ეს 18 მეტრიანი იქნება 8 მეტრიანი, 12 მეტრიანი, ყველა ავტობუსს ჰქონდეს თავისი სავალი ნაწილი. ხოლო როდესაც დიდ ავტობუსებს საუბრობთ, მისი მოხვევის დიამეტრის გათვალისწინებით, როგორც ავტობუსის გაჩერება არის მოსაწესრიგებელი, ასევე ზოგან ტროტუარია გასაგანიერებელი, დასავიწროებელი და რაც თავია მოსაწყობია ავტობუსების გადასაჯდომი ჰაბები. იმიტომ რომ იდეა მდგომარეობს იმაში და მაშინ ვახცევთ ხოლოდ ჩვენ 7 და 10 წუთიან ინტერვალს ძირითად ერეფნებზე 18 მეტრიანი ავტობუსისთვის, თუ ისინი შეუფერხებლად გადაადგილდებიან და შეუფერხებელ გადაადგილებას უზრუნველყოფს სამი რამ. ეს არის მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა, ის რომ ინფრასტრუქტურა მოწესრიგებულია ამ შესაბამისი ბასლაინებით, მოწესრიგებულია ავტობუსების გაჩერებები და არსებობს ელექტრონული მართვის ჭკვიანი სისტემა, რომლებიც ნებისმიერი შეფერხების დროს წითელს აუნთებენ, ასე ვთქვათ, ავტომობილს, რომელიც კვეთს და შეიძლება კვეთდეს და გვექნება კვეთები, ბუნებრივია ავტობუსის გაჩერებებს, რა თქმა უნდა, შეხვევები ყველა ქუჩაზე გვაქვს, მაგრამ პრიორიტეტს მიანიჭებს საზოგადოებრივ ტრანსპორტს, იმიტომ რომ ის თავის დროზე უნდა მივიდეს ავტობუსის გაჩერებაზე, ანუ როდესაც ჩვენ განვითარებულ სახელმწიფოებში ვიმყოფებით, ვიცით, რომ ზუსტად იქნება ეს 15:27 თუ 15:37 ზუსტად იმ დროს მოვა, აი 27-ზე მოვა ავტობუსი. ჩვენ ეს 2 წელიწად ნახევარი გვინდა იმისთვის, რომ ინფრასტრუქტურული სამუშაოები ჩატარდეს, ბუნებრივია თითოეული ქუჩის იმგვარ რეაბილიტაციას, როგორ რეაბილიტაციაც კანდელაკზე, ჭავჭავაძეზე ხორციელდება. ხო, ამას ჩვენ ვერ მოვასწრებთ. იმიტომ რომ ვიცხოვე კომუნიკაციების კუთხით ძალიან მძიმე მდგომარეობა გვაქვს თბილისში. აი წერეთელზე მაგალითად სადაც ახლა ვართ. რეაბილიტაციას ჩვენ ვიწყებთ და აუცილებლად მოწესრიგდება წერეთელიც, ვაჟებ-შაველაც, ქეთევან-წამებულიც ისე როგორც წელს მოესწრება? წელს დავიწყებთ ჩვენ მერმა არაერთხელ თქვა რომ გარდამავალია ეს? გარდამავალია, ბუნებრივია, ეს არის ძალიან დიდი პროექტები, რომელსაც ძალიან დიდი დრო ჭირდება. გაჩერების საკითხიც მაგალითად ჭავჭავაძე იყო რომ ვერ გაჩერდებიან, მაგრამ ტაქსებს უჭირთ გაჩერება ან ჩვეულებრივ მოქალაქეებს თუ არ შეუხვიეს. თუ არ შეუხვიეს, კი. ანუ ბევრმა ქალაქმა პარკინგი აკრძალა ერთიანად ცენტრალურ ქუჩებზე, მაგრამ ამ ერთიანად აკრძალვის დროს საზოგადო ტრანსპორტი უნდა ყავდეს გამართული, რომ ადამიანს გადაადგილების სხვა საშუალება მიცე, ყველა მართლა ტაქსი დამოკიდებული ვერ იქნება ვერც ფინანსურად და ვერც ფიზიკურად. ამიტომ პარკირებების აკრძალვა ჩვენ გვაქვს ნაწილობრივი გათვალისწინებული დაახლოებით 40 ქუჩაზე და დანარჩენ ნაწილში ეტაპობრივად შემოდის იცით ზონალური პარკირება. ანუ ყველაფრის მთავარი იდეა არის, რომ საზოგადო ტრანსპორტზე გადავსხდეთ. ანუ მას შემდეგ რაც თქვათ იმ პროექტებს, რომელიც ჩამოთვალეთ და იმ სისტემებს განავითარებთ, 40 ქუჩას დაახლოებით პარკინგი არ იქნება. ნაწილობრივ არ იქნება. ანუ იქნება მინიმუმად და დაყვანილი. ცენტრალურ ქუჩებზე ალბათ ხო, რომელიც ინფრასტრუქტურა ძირითად ერეფანზე ვსაუბრობ, ბუნებრივია. სადაც 18 მეტრიანი ავტობუსები ივლიან. თუმცა შიდა ქუჩებზეც ბუნებრივია ძირითად ნაწილზე ავტობუსებს თავისი ბასლაინები ექნებათ. თვეში 3500 ვიზიტორი, 80,000 დარეგისტრირებული მომხმარებელი, 25,000-მდე დასახელების პროდუქტი და მომსახურება. ბევრი სიახლე ელექტრონული კომერციის პლატფორმა Equity მომხმარებლებს და პარტნიორებს ახალი ვერსია შესთავაზა. დეტალებზე თამუნა ბუაძე, ექსტაჟის აღმასრულებელი დირექტორი რამდენიმე წუთში ისაუბრებს საქმე ინდირის ეთერში. სტუდიაში ველოდებით ჩაი ნაგომარის დამფუძნებელსაც ნანა ყაულაშვილს, რომელიც ევროკავშირის პროექტების დახმარებით უმაღლესი ხარისხის ქართულ ჩაის საუკუნოვანი ტრადიციით ამზადებს. დაგულოდოთ საინტერესო სტუმრიანობა გელოდებათ.
მოიგე 25000 ლარი რამდენჯერაც ამოვა შენი ბილეთი $5-დან. ითამაშე EGT-ის სლოტები, დააგროვე გათამაშების ბილეთები და ყოველ კვირას მოიგე შეზღუდვების გარეშე. ბეტლაივი გაერთე შენს გემოზე. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. წყლის ზელა უსაზღვროა. მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. ჰაუკის ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. აირჩიეთ გერმანული ხარისხი თქვენი პატარებისთვის. მისამართი ნუცუბიძის 77. თბილისი მოლის მესამე სართული. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. ისარგებლეთ ემბავუდის სპეციალური შეთავაზები. შეიძინეთ დახვეწილი დიზაინით გამორჩეული მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა საოჯახო ავეჯი და მიიღეთ საჩუქრად 600 ლარამდე ფულადი ვაუჩერი. ავეჯი თქვენი კომფორტისთვის იქმნება ემბავუდში. განაახლეთ ჩვენთან. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ გიყვარს. იცინი, ალაგებ, ერთობი, ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. ევროვიზიისთვის მზადება აქტიურ ფაზაში გადადის. მიმიღე ისეთი როგორიც ვარ. როგორ მიიღო მსმენელმა, რა გამოხმაურება აქვს საკონკურსო სიმღერაზე გადაღებულ კლიპს და როგორია მომღერლის განწყობა, რომელიც წელს საქართველოს საერთაშორისო მუსიკალურ არენაზე წარადგენს. თორნიკე ყიფიანი და პროდიუსერი ნათია მშვენიერაძე სტუმრად პირველამდე. Je veux être avec toi, je te vois. ქართულ ფრანგულად აღღერებული სიყვარული სოფო გელოვანის კლიპში. რას გეგმავს მომღერალი, როგორია მისი შემოქმედებითი კალენდარი და რას უნდა ელოდოს მსმენელი. კლიპის პრემიერა პირველამდე. მოამზადე მისთვის, ვინც ყველაზე ძალიან გიყვარს. პროფესიონალი კონდიტერის ტკბილი შედევრები. როგორ მზადდება ყველაზე პიკანტური დესერტი და ვის შეუძლია იამაყოს საკუთარი გემრიელი შემოქმედებით პირდაპირ ეთერში. არ გამოტოვოთ ბეჯითი მამაკაცების კულინარიული მცდელობები პირველამდე. როგორია იყო ქალი? როგორ მიყვარხარ? რეალურად არ არის მარტივი იყო ქალი. მეორე ნახევარს თუ ვერ პოვის, ვერ იქნება ბეჯი. ხო და ანუ მხოლოდ ქალებს განსაკუთრებულად. Je sais me
ეს არის ერთი ნახევარი. დიახ. ეს არის მეორე ნახევარი. გამოვიდა 1 მთლიანი სფერო. სექსი ეს არის ჩვეულებრივი რიტუალი. ამ დროს მამაკაცი იღებს ქალისგან სასიცოცხლო ენერგიას. როდესაც გავცემ და არ ვიღებ საკმარისს, მე ვარ დედის როლში. კაცმა მატერიალურად უნდა დააბრუნოს, ეს უნდა იყოს დაბალანსებული. მამაკაცებო, თქვენ ხო ხართ თავები, თუ კისერთა, ჩვენ მივატრიალებთ, იქით მიტრიალდებით. იმიტომ რომ სამი თავი მყავდა. მე ვადრი მამაკაცებს დრაკონებს, რომლებიც დაფრინავენ და ცეცხლში. დრაკონის მომჩინიერებელი მაინდობია ისევს. როდესაც ადამიანს აქვს რამოდენიმე ქორწინება, ესე იგი იმას რაღაცა გაკვეთილი აქვს გასავლელი. სალომე, ადიკი შენზეზე. რას ვაკეთებ იმისთვის, რომ ზუსტად 6 დღეში დავიკლოთ 4 კილო. პირველი დღე არის 6 წელი მოხალშული კვერცხი. Freedom House-ის თავისუფლება მსოფლიოში ანგარიშის მიხედვით საქართველოს მდგომარეობა გასულ წელთან შედარებით გაუარესდა. როგორც ორგანიზაციის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ რეიტინგებში ვკითხულობთ, საქართველო კვლავ ნაწილობრივ თავისუფალი ქვეყნების ნაწილშია და წელს 100-დან 61 ქულა დააგროვა. გასულ წელს ხოთაშორის 64 ქულით პოზიციონირებდა ქვეყანა. ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის ვიცე-პრეზიდენტი საქართველოს მიერ ბოლო პერიოდში მიღწეულ პროგრესს შთამბეჭდავს უწოდებს და ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს პოზიტიურად აფასებს. ამასთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას განაცხადა. მან აღნიშნავს კანცელარია გავრცელებულ ინფორმაციაში და მათივე პრეს-რელიზის მიხედვით შეხვედრას EBRD-ის პირველმა ვიცე-პრეზიდენტმა განსაკუთრებით ხაზი ვალუტის გაცვლით კურსთან მიმდინარე ანგარიშის დეფიციტზე და ეკონომიკური ზრდის ტემპთან დაკავშირებულ საქართველოში არსებულ დადებითი ტენდენციებზე გაუსვა. საქართველოს ბანკის ჩართულობით Nexia TA და NTI Georgia's ორგანიზებით სამშენებლო სექტორში 2020 წელს ახალ ტენდენციებთან დაკავშირებით სამუშაო შეხვედრა გაიმართება, რომლის ძირითადი იდეა სამშენებლო სექტორში თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვასა და მართვაში საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება. TBC ბანკი იურიდიული პირებისათვის განკუთვნილ ინტერნეტ ბანკში ახალ მნიშვნელოვან ფუნქციონალს ბიზნეს ანალიტიკას ამატებს, რომლის საშუალებითაც მომხმარებლები ყოველთვიურ და ყოველდღიურ ჭრილში ხარჯებს და შემოსავლებს უკეთ გააკონტროლებენ, რაც მათ ფინანსური ანალიზის გაკეთებაში დაეხმარებათ. ბაზის ბანკი მომხმარებელს დისტანციური არხებით გაკომუნალურებული გადასახადის უფასოდ გადახდის შესაძლებლობას აძლევს. გადახდა შესაძლებელი როგორც ინტერნეტ, ასევე მობაილ ბანკით და შესაძლებელია ავტომატური გადახდების სერვისის გააქტიურებაც. სიახლეებია ტერაბანკის ინტერნეტ ბანკის მომხმარებლებისთვისაც განახლებული სერვისით საბანკო ოპერაციების დისტანციურად შესრულება და სხვადასხვა ტიპის ინფორმაციის მიღება მარტივდება და მომხმარებელს საშუალება ექნება სხვადასხვა სერვისით ონლაინ ისარგებლონ. საქართველოს ეროვნული ბანკის მხარდაჭერით და აზიის განვითარების ბანკის დაფინანსებით კი საქართველოს ფინანსური ბაზრების ხაზინების ასოციაციამ საფინანსო ბაზრის მონაწილეებისათვის საერთაშორისო სასერტიფიკატო კურსები დაიწყო. სასწავლო პროგრამა, რომელსაც კაპიტალის ბაზრების საერთაშორისო ასოციაციის ტრენერები უძღვებიან, ფასიანი ქაღალდების ბაზრის მონაწილეებისთვის არის განკუთვნილი და ის 6 კურსს მოიცავს. სოკარმა სამომავლო საინვესტიციო გეგმებთან დაკავშირებით განაცხადი სემექსში წარადგინა. ამის შესახებ საუბრისას თავად სოკარ ჯორჯია გაზის დირექტორმა აზერ მამედოვმა მოგვაწოდა ინფორმაცია. მან ასევე ის სამუშაოები შეაჯამა, რასაც აზერბაიჯანული ენერგოგიგანტი წლების განმავლობაში საქართველოში ახორციელებს. აზერ მამედოვი ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, როგორი პოლიტიკური ვითარება იქნება ქვეყანაში არჩევნებიდან გამომდინარე, ეს გაზმომარაგებაზე და სოკარის საქმიანობაზე არანაირად აისახება. მან აღნიშნა, რომ აზერბაიჯანულმა სახელმწიფო კომპანიამ
კომპანიამ საქართველოს მთავრობასთან ნაკისრი საინვესტიციო ვალდებულებები სრულად შეასრულა და ეს 250 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს, რის შედეგადაც 300,000 ახალი აბონენტის გაზიფიცირება მოხდება. ახლა კი სოკარი ინვესტიციებს მიწოდების ხარისხის გაუმჯობესებისათვის გეგმავს, იქიდან გამომდინარე, რომ სოკარს ინვესტიციებიდან 150 მილიონი დოლარი გაზის სამოხმარებლო ტარიფში ჯერ არ აქვს ასახული, ამის გამო ის რეგულირების არეალში, ანუ რეგიონში გაზის ტარიფის ივლისამდე დამტკიცებამდე სემეკის განსახილველი საკითხია. შესაბამისად, აზერ მამედოვთან დავსვით კითხვა წარადგინა თუ არა სოკარმა მარეგულირებელ კომისიაში ახალი საინვესტიციო პროგრამა და აისახება თუ არა ეს მოსახლეობის ტარიფზე. ჩვენი საინვესტიციო პროგრამები შეთანხმებული უნდა იყოს მარეგულირებელთან. ახლა სემეკში შეტანილი გვაქვს განაცხადი საინვესტიციო მოცულობების შესახებ, რომელიც მათ მიერ უნდა დამტკიცდეს და ჩვენი ქსელის განვითარების ნებართვა მოგვცენ. ტარიფებთან დაკავშირებით არანაირი მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს. განაწილების ტარიფი სპეციალური მეთოდოლოგიით დგება და განაცხადი სემეკის მიერ განიხილება. სავარაუდოდ 1 ივლისს მოხდება განაწილების ტარიფის დადგენა. როგორც მე ვიცი, სემეკის გეგმების მიხედვით მოსახლეობისთვის სამომხმარებლო ტარიფის გაზრდა არ იგეგმება. კიდევ ერთი თემა, რასთან დაკავშირებითაც სოკარ ჯორჯია გაზის დირექტორის დათო ჯალაღონიამ კითხვა დაუსვა, ეს გაზსაცავის პროექტია. გაზსაცავის სამშენებლო კომპანია შესაძლოა მომავალ კვირას გამოვლინდეს და ისიც ცნობილია, რომ გასულ წლებში პროექტთან დაკავშირებით ინტერესები სოკარსაც ჰქონდა. გაზსაცავის მშენებლობას ევროპის საინვესტიციო ბანკი და გერმანიის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკი აფინანსებენ, პროექტის ღირებულება კი 250 მილიონ დოლარს აჭარბებს. ჩვენ ინვესტიციებთან დაკავშირებულ ნაწილზე ჰქონდა ჯერ კიდე წინა განაცხადის პირობებში გასულ წელს მსჯელობა, გარკვეული საკითხები და საინვესტიციო ნაწილი ჩვენი მხრიდან, ასე ვთქვათ, დაიწურა და შესაბამისად ეს ნაწილი გავლილი გვაქვს, სრული ასახვა მათ მიერ წარმოდგენილი ინვესტიციებისა არ მოხდება, ჩვენ გარკვეული პრიორიტეტიზაცია მივანიჭებთ და შესაბამისად ამის მიხედვით მოხდება ინვესტიციების ასახვა. ტარიფის ზრდას რეგიონებში არ ველოდებით, გარკვეულ ასე ვთქვათ საკითხებზე ვიცით თქვენ რომ როგორც სხვა კომპანიების შემთხვევაში სახელმწიფო იღებს თავის თავზე გარკვეულ რისკებს. რაც შეეხება საქართველოს-აზერბაიჯანის ბიზნეს ფორუმს, მას ენერგოკომპანიებთან ერთად ინდუსტრიული წარმოების, ლოგისტიკური საკონსულტაციო და სხვა არაერთი მიმართულებით მომუშავე компанიის ხელმძღვანელობა ესწრებოდა და აზერბაიჯანთან თანამშრომლობის პერსპექტივაზე ჰქონდა საშუალება კითხვები დაგუსვა. აუცილებლობის შემთხვევაში განსაკუთრებით კი პიკური მოხმარების პერიოდში შესაძლოა ვისარგებლოთ ამ გაზსაცავით. ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს განხილვები, როგორ განხორციელდება პროექტი, ვინ იქნება ოპერატორი, ინვესტორი. ძალიან ბევრი კითხვებია ამასთან დაკავშირებით. ჩვენ როგორც მომხმარებელს ამ პროექტის მიმართ ინტერესი გვაქვს, მაგრამ მივიღებთ თუ არა მონაწილეობას პროექტის განხორციელებაში და რა მიმართულებით ამას ბაქოში, სოკარის სათავო ოფისში გადაწყვეტენ. კორონავირუსის მეოთხე შემთხვევის შემდეგ, რომელიც დღის განმავლობაში დაფიქსირდა და საღამოს უკვე მიღებული ინფორმაციით 9 ფაქტი არის ქვეყანაში აღრიცხული, ვირუსის გავლენის შედეგებს მთავრობა ითვლის, ირანთან ჩაკეტილი საზღვრების შედეგად 10 ტონა ნავთობის ბიტუმი მეზობელი ქვეყნების საზღვრებზეა გაჩერებული და საქართველოში ვეღარ შემოდის. ბიტუმის 90% სწორედ ირანიდან, სომხეთის, აზერბაიჯანსა და თურქეთის სატვირთო დერეფნის გავლით შემოდიოდა, თუმცა საზღვრებზე გამკაცრებული პრევენციული ღონისძიებების შედეგად საქართველოში ბიტუმის შემოტანა ამ დროისთვის შეჩერებულია. ეს ფონი, ეს ვითარება, როდესაც ფაქტიურად როგორც საჰაერო, ასევე სახმელეთო, ესე ვთქვათ, მიმოსვლა გაჩერებულია ირანთან, პირველ რიგში რა თქმა უნდა, აი ამ პროდუქციის შემოსვლას შეჩერებულიც არის, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს დღეებია, ფაქტიურად არაფერი არ შემოსულა, მალამდე თურქეთს ქონდა ჩაკეტილი, აქამდე საზღვარი, სომხეთს ქონდა ჩაკეტილი, ნუ გუშინ საქართველომა ჩაკეტა და რა თქმა უნდა ეს თავისთავად აი უახლოეს პერიოდში, უახლოეს დღეებში ალბათ გარკვეულწილად გამოიწვევს ამ პროდუქციაზე დეფიციტს. ვფიქრობ, რომ ალბათ მოხდება გადაწყობა გარკვეულწილად ამ ბაზრებზე გადაწყობა მოხდება, შესაძლებელია პროდუქცია თქვათ გაძვირდეს რაღაცა დოზით, თუმცა რა თქმა უნდა, ნუ ამ შემთხვევაში უმთავრესია ქვეყნის თქვათ უსაფრთხოება. მოვიკითხეთ სამშენებლო მასალების მსხვილი მწარმოებელი კომპანიებიც, მაგალითად ნოვა, რომლის იმპორტის 45% სწორედ ჩინეთზე მოდის და ვკითხეთ არის თუ არა მიწოდების შეფერხება და რამდენად შესაძლებელია ამ ხრივ ბაზარზე პრობლემები შეიქმნას შექმნილი ვირუსული ინფექციიდან გამომდინარე გადაადგილებისას შეზღუდვების გამო.
კომუნიკაცია ქონდა ჩვენს მოწოდებლებთან, რომლებმაც რაღაც პერიოდით გადადეს, მოკლედ ესე რომ ვთქვათ, სამსახურში გამოსვლა, იმიტომ რომ მათ ჭირდებოდათ რაღაც პროცედურების გავლა იმისთვის, რომ დაეწყოთ წარმოება. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შემთხვევაში ძირითადი მოწოდებლების 95%-მა, 99%-მა შეიძლება ითქვას, აღადგინა მუშაობა, მათგან საქონლის მოწოდება ხდება ჩვეულებრივ რეჟიმში. შესაბამისად, ჩვენი მხრიდან არ მოხდა არანაირი ფასების დაკორექტირება, ამას ჩვენს ბიზნესზე საფასო თვალსაზრისით გავლენა არ მოუხდენია. რაც შეეხება სამომავლო გავლენას, რა შეიძლება მოახდინოს, არის ის, რომ თუ ეს ეპიდემია ისე გამძლავრდება, რომ ამის გამო შესაძლებელია საზღვაო გადაზიდვები აიკრძალოს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში კომპანიებს, მათ შორის ნოვას, მოუწევს ალტერნატიული მომწოდებლების მოძიება, რაც მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ რთული პროცესი იქნება. ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოსა და BTU-ს ინიციატივი დისტანციური სწავლების პლატფორმაა მოქმედა, რომელიც მეწარმეობის, ტექნოლოგიებისა და ინოვაციების მიმართულებით სესიების ჩატარებას შეითავსებს. როგორც უნივერსიტეტის წარმომადგენლები აღნიშნავენ, არსებული პლატფორმა სექტემბერში უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა ვირუსის გამო განათლების ციკლს საფრთხე დაემუქრა და ორ კვირაში ეს პლატფორმა უკვე სატესტო რეჟიმში დაიწყებს მუშაობას. 16 რიცხვის შემდეგ თუ შესაძლებელი გახდა და ისევ შეწყდა სასწავლო პროცესი, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებას მივაღწიეთ ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა ტექნოპარკმა, რომ გარდა ჩვენი სტუდენტებისთვის, რომელთაც მზათა ვართ, რომ ასეთ შემთხვევაში რომ გავხსნათ ონლაინ კურსები, რომელიც თავისთავად დაეხმარება, ვერ ჩაანაცვლებს თლიანად, მაგრამ დაეხმარებათ, რომ ეს პერიოდი გამოყენებული იყოს იმისთვის, რომ სტუდენტები დაეუფლონ მაქსიმალურად ცოდნას, ასევე ტექნოპარკ დღეს შევთანხმდით ჯიტასთან ერთად, რომ ასევე ბიზნესის, ტექნოლოგიების, ინოვაციების თემებზე მაქსიმალურად ყველას გავხსნათ წვდომას. ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ყველაზე ინოვაციურები, აქტიურები ამ მიმართულებით. ეს პროგრამაც არის ერთგვარი დასაწყისი, რაც გულისხმობს იმას, რომ შესაძლებელი გახდეს, რომ ონლაინ განათლება დაინერგოს სწავლების ყველა საფეხურზე. ეს არა მარტო ესეთი ვირუსული გავრცელების პერიოდში არის მნიშვნელოვანი, თუნდაც სხვა მშვიდობიან პერიოდშიც, ეს არის შესაძლებლობა, რაც მეტი ადამიანი მოიცვათ ამ განათლების სისტემაში. განათლებასთან ერთად სპორტიც მნიშვნელოვანია და საფეხბურთო კლუბ თელავსა და ონლაინ კაზინო გროკობეთ შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდება, რომლის მიზანიც მხარეებს შორის არის თანამშრომლობა, რაც ორ ძირითად მიმართულებას რეგიონში ფეხბურთის და ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას ისახავს. კომპანიის სპონსორობით და მხარდაჭერით კლუბი 2020 წელს ასევე უმაღლეს ლიგაში ითამაშებს. როკობეთი რჩება ქართული სპორტსა და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების დიდ კომაგად და გულშემატკივრად. ეს მემორანდუმი კიდევ ერთხელ ადასტურებს ამას. ჩვენ ვხედავთ უდიდეს პოტენციალს საფეხბურთო კლუბ თელავში, ხარს უჭერთ მათ და გვინდა რომ ჩვენი მცირედი წვლილი შევიტანოთ ჩვენი სპონსორობითა და მხარდაჭერით მათ დიდ წარმატებაში, რაშიც ეჭვი არ გვეპარება, იმიტომ რომ ჩვენი ისტორიები გავს ერთმანეთს, ორივე მოკლე დროში მოახერხა და უმაღლეს ლიგაში დაიმკვიდრა ადგილი. დიდი მადლობა ამისთვის გროკობას მხარდაჭერისთვის. ზოგადად ფეხბურთის ძალიან მნიშვნელოვანი კომპანიების ღერში დგომა მხარდაჭერა. 350,000 ვიზიტორი თვის განმავლობაში, 80,000 დარეგისტრირებული მომხმარებელი და 25,000-მდე დასახელების პროდუქტი და მომსახურება. ელექტრონული კომერციის პლატფორმა ExtraG მომხმარებელს და პარტნიორებს ახალ ვერსიას თავაზობს. უნივერსალური პლატფორმა, რომელიც ხელს ვაჭრობის პროცესის ციფრულ ტრანსფორმაციას უწყობს, ადგილზე მიწოდების სერვისს თავად უზრუნველყოფს მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე. ExtraG-ის სიახლეებსა და გეგმებზე კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა თამუნა ბუაძემ უნდა მოგვიყოს უფრო მეტი, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. როგორ განდევით? კარგად, თქვენ როგორ? კარგად, დიდი მადლობა. მე დავიწყოთ განახლებით და იმ შეთავაზებით, რომელიც თქვენ გაქვთ. რას გულისხმობს ეს განახლება და რა სიახლეები გაქვთ? კი ბატონო. განახლებული ExtraG ეს არის ციფრული მულტივენდორული მარკეტპლეისი, რომელზეც კომპანიებს, ბრენდებს, მაღაზიებს და ფიზიკურ პირებსაც კი შეუძლიათ საკუთარი სერვისების და პროდუქტების რეალიზაცია საცალო მომხმარებელზე. მუშაობის პროცესში ჩვენ ერთ-ერთ გამოწვევად დავისახეთ, რომ ვაჭრობის პროცესის ციფრული ტრანსფორმაციისთვის ხელი შეგვეწყო. შესაბამისად, ერთ-ერთი აქცენტი გავაკეთეთ ამ პროცესის გამჭვირვალობაზე. დაკვირვებებმა გვიჩვენა, რომ
გაყიდვის პროცესში მომხმარებელი საკმაოდ დიდ დროს და ენერგიას უთმობს შერჩევის პროცესს. განახლებულ ექსტრა ჯიზე თქვენ თუ შეგბრძანდებით, დაინახავთ, რომ მხოლოდ ნივთის შერჩევა კი არ შეგიძლიათ, არამედ გამყიდველი მაღაზიისაც. ანუ როგორც ჩვენ გარეთ დავდივართ და ჩვენთვის მოსაწვევ მაღაზიებში ვარჩევთ სასურველ ნივთს, სწორედ იგივე გამოცდილებით შეგვიძლია ექსტრაზე შევიდეთ და ერთი და იგივე ნივთს თუ რამდენიმე შემთავაზებელი ყავს, ჩვენი პრეფერენციების მიხედვით გავაკეთოთ არჩევანი. ამას გარდა, რა თქმა უნდა, ციფრული პროდუქტი აბსოლუტურად განახლებული არის. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ბეტა ლონჩი არის, სრულად უხარვეზოდ მუშაობს, ხელმისაწვდომია მობილური ვერსიაც და უნდა აღინიშნოს, რომ მოსახმარად არის ძალიან მარტივი, ანუ ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია რომ მარტივად გამოიყენოს. თამუნა, ვენდორების თემა მაინტერესებს კიდე, მოდი ცოტა კიდე უკან გადავახვიდეთ. რის ყიდვა შეიძლება, მოდი ესე ვთქვათ, საერთოდ თქვენ ახსენეთ რამდენიმე მაღაზია, მათ შორის ვთქვათ, ერთი პროდუქტიდან გამომდინარე, კი ბატონო, მომსახურებიდან და რა პოტენციალი აქვს ამ შემთხვევაში კომპანიის სუფთა სტრატეგიიდან მაინტერესებს, გეგმავთ თუ არა ვენდორების რაოდენობის გაფართოებას და აი ამ კუთხით რა ხდება? ექსტრაჯი შეიძლება ყველაფრის ყიდვა რაც გაგეხარდება. ნებისმიერი. ყველაფრის ყიდვა რაც გაგეხარდება. ანუ ჩვენ გავაკეთეთ ამბიციური განაცხადი, გვინდა მთელი ქართული სავაჭრო სივრცე გადმოვიტანოთ ერთ ციფრულ პლატფორმაზე. შესაბამისად მივდივართ მაკეთკენ, რომ ყველაფრის ყიდვა შესაძლებელი იყოს ექსტრაჯიზე. ვენდორების მატებას რაც შეეხება, ჩვენ დასასიხარლოდ ექსტრას ახალმა ბიზნეს მოდელმა მაღალი დაინტერესება გამოიწვია და დღეისათვის ანუ აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს მოლაპარაკება პოტენციურ პარტნიორებთან. ბეტა ლონჩზე მომხმარებელს ამჟამად სრულყოფილად შეუძლია იშოპინგოს ელექტრონიკის კატეგორიაში, თუმცა ამ ტემპებით ვფიქრობთ, რომ კომერციულ ლონჩისთვის უკვე სადღაც 4 ძირითადი კატეგორიის შეთავაზება შეგვეძლება მომხმარებლისთვის, რა თქმა უნდა, სრულყოფილი ასორტიმენტით. ამას გარდა, ანუ წაიღანეთ აღვნიშნე, რომ ფიზიკურ პირებსაც აქვს შესაძლებლობა იმისთვის, რომ რა ვიცი, ანუ გაყიდონ განათავსონ თავისი. კი, განათავსონ თავისი შეთავაზება სხვა ფიზიკური პირი მომხმარებლებისთვის, ან თუნდაც იურიდიული პირი მომხმარებლისათვის. გაყიდვის მოდულზე ორი სიტყვით ვიტყვი ასევე. ვენდორ კომპანიებს ჩვენ ვთავაზობთ ეგრეთ წოდებულ ვენდორ დაშბორდს, რომელიც არის სამართავი კი პანელი. ეს დაეხმარებათ კომპანიებს, რომ თავდაპირველად ჩვენთან ერთად სინქრონში, ხოლო შემდგომ სრულიად დამოუკიდებლად თვითონ განსაზღვრონ კომერციული შეთავაზება, რომლის შეთავაზებაც სურთ საბოლოო მომხმარებლისთვის, ხოლო ფიზიკურ პირებს რეგისტრაციის შემდგომ საკუთარი პროფილიდან შეუძლიათ, რომ ეს გაყიდვის შეთავაზება ატვირთონ და შესთავაზონ ჩვენი ვებგვერდის მომხმარებელს. მაღაზიების თუ სხვა კონკრეტული ბრენდების, თქვათ, მიმართ მომხმარებლის ნდობა თავისთავად გამომუშავებადია და ეს უკვე მათი ურთიერთობის პასუხისმგებლობაც ხდება ხოლმე ნაწილობრივ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დამაკავშირებელი ამ შემთხვევაში ონლაინ პლატფორმა აღმოჩნდეს, მაგრამ თქვენ რა სისტემით ამოწმებთ ან ამოწმებთ თუ არა, როგორ ხდება, როცა ინდივიდუალური პირი, მაგალითად, სახლში დამზადებულ რაღაც ხელნაკეთ ნივთებს ამ პლატფორმის საშუალებით გადაწყვეტს, რომ გაყიდოს და გაასხვისოს. აი ეს პროცესი და პროცედურა რომ აგვიხსნათ, როგორ ხდება? წაიღანეთ აღვნიშნე გამჭვირვალობა, რომელზეც ძალიან ბევრს ვმუშაობთ. ამ შემთხვევაში აღვნიშნავდი გასაყიდი ნივთის ციფრულ იდენტობას, რომელსაც ძალიან დიდ ენერგიას ვუთმობთ. ამაში იგულისხმება, ანუ ვიზუალური კონტენტი, ფოტოსურათები, რომლებიც რეალურად ასახავს ნივთის მდგომარეობას და ხშირ შემთხვევაში ჩვენ თავაზობთ კიდეც ამ სერვისს, ვისაც გამოყენება უნდა, რომ ფოტოგრაფი გავუგზავნოთ და სურათები გადავუღოთ, იმისთვის, რომ კონტენტი ვიზუალურად უფრო მომხიბვლელი იყოს და წარმოაჩენდეს რეალურად იმ ნივთს, რომლის რეალიზებაც უნდა გამყიდველს. და რა თქმა უნდა, აღწერილობითი ნაწილი, რომელსაც სრულყოფილად მოვიპოვებთ ხოლმე, ეს კომპანია იქნება თუ ფიზიკური პირი. მაგით ვცდილობთ მივახცეთ შედეგს, რომ მომხმარებელმა ადვილად შეძლოს თავისი საჭიროებების ამ კონკრეტულ ნივთთან დაკავშირება. რაც შეეხება უკვე მომსახურების იმაძეს, როცა ადგილზე მიტანა ხდება ნივთის, თქვენ გადაწყვეტთ, რომ ეს ლოგისტიკაც თქვენ თავზე აგեղოთ და ეს შესაძლებლობა გაჩენილიყო. თან მთელი საქართველოს მასშტაბით ვადები გითხარით მომსახურების, აი, როდესაც რაღაც შეკვეთა გაკეთდება, რა ვადაში ხდება მისი ადგილზე მიტანა და როდესაც იგივე ინდივიდუალურ პირებს შორის ხდება გარკვეული შეთანხმების მიღწევა და ნივთის გაყიდვა, გარდაუვალი აუცილებლობა რომ ისე ექსტრა მომსახურების, თქვათ, ნაწილში ჩაერთოს თუ ამ შემთხვევაში მხოლოდ პლატფორმა სთავაზობს. დღეისათვის C2C ტრანზაქციაში ჩვენ არ შევდივართ. მხოლოდ როდესაც მაღაზიები ყიდიან მომხმარებლებზე, მაგ შემთხვევაში შევდივართ ჩვენ ტრანზაქციაში, როგორც შუამავალი კომპანია და მიწოდებასაც ამ დროისათვის მხოლოდ ამ ნაწილში ვაკეთებთ. ფიზიკური პირები ერთმანეთში, ესე რომ ვთქვათ, თვითონ საუბრობენ და თვითონ თანხმდებიან, სად უნდა მიაწოდონ ერთმანეთს ნივთი. რაც შეეხება მეორე ნაწილს, როდესაც
მაღაზიიდან, ანუ ჩვეულებრივად ახალ ნივთს ყიდულობს მომხმარებელი, ჩვენ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვაკეთებთ მიწოდებას მთელი საქართველოს მასშტაბით. ვადებს რაც შეეხება, სტანდარტული ვადები, რაც ამ დროისათვის მომხმარებლისთვის მისაღები, ეს არის ექსპრეს მიტანის შემთხვევაში იგივე დღეს მიწოდება, ან სტანდარტულად მეორე დღეს მიწოდება, ხოლო თუ რეგიონი არის, სპეციალური გრაფიკები არსებობს, რომელზეც მომხმარებელი, რა თქმა უნდა, შეძენის პროცესში ინფორმირებულია და თვითონაც მისთვისაც ეს მისაღები არის. კითხვა, ამ კითხვის გაშევერი გაგიშვებთ, იმიტომ რომ ექსტრაჯის განმოსახედიდან, როგორც მისი ტოპ მენეჯერი, ელექტრონული კომერციის პერსპექტივებს ან მიმდინარე პრობლემატიკას როგორ უყურებთ? ანუ მაინტერესებს ხომ არ ჭირდება მას რაიმე დამატებითი ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან საიმისოდ, რომ მიმართულება, რომელიც იკრებს ძალას, მე პირად ტემპები არ მომწონს, როგორც ძლიერდება, ეს ამ შემთხვევაში სუბიექტური ვარ, მაგრამ ხო არ საჭიროებს ის სხვა ტიპის სტიმულებს და თუ არის ესეთი, რა შეიძლება იყოს? ერთი უნდა აღნიშნოს, რომ ქართველი მომხმარებელი საკმაოდ კარგი ტემპით ციფრულდება. შეიძლება ითქვას, მაინც იქიდან გამომდინარე, რომ არის რამდენიმე აპლიკაცია, იგივე თუნდაც საკვების გამოძახების ან თუნდაც მობაილ ბანკი, რომელსაც მომხმარებელი დიდი სიჩქარით და მეტი სიხშირით მოიხმარს, ხო? რაც შეეხება მხარდაჭერას, ამ შემთხვევაში პირველი რაც მახსენდება, ეს არის ინფრასტრუქტურის განვითარება, იმიტომ რომ ონლაინ შოპინგის ყველაზე დიდი კომფორტი ეს არის, რომ მიიღო სასურველი ნივთი იმის სამართლად, სადაც შენ გინდა რომ მიიღო სახლიდან გავსვლად, ან სამსახურიდან გავსვლად. შესაბამისად, თუ განვითარდება საქართველოში ინფრასტრუქტურა და ჩვენ გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ საქართველოს ნებისმიერ ნაწილში ამას ახლაც ვაკეთებთ, მაგრამ უფრო უკეთ შეიძლება და რომ გაგვეკეთებინა, უპრობლემოთა ჩქარა, უფრო სწრაფად მივიტანოთ ნივთები მომხმარებლამდე. რა თქმა უნდა, ეს ერთმნიშვნელოვნად პოზიტიურად იმოქმედებს ციფრული ვაჭრობის განვითარებაზე საქართველოში. ორი სიტყვით ექსტრაჯის რამდენიმე კომპონენტზე გამომახვილებ ყურადღებას, არის მომხმარებლისთვის კომფორტის შემქმნელი ძირითადი კომპონენტები, რომელზეც განახლებული ექსტრაჯი უფრო ძლიერი არის ვიდრე ძველი ვებგვერდი, ესე რომ ვთქვათ. ეს არის პირველ რიგში, ანუ მომხმარებელთან კომუნიკაცია, ჩვენი საკონტაქტო ცენტრი, რომელიც მომხმარებელს არა მხოლოდ ვებგვერდის გამოყენებით ინსტრუქციაში ეხმარება, არამედ ნივთის შერჩევის პროცესშიც ძალიან ეხმარება. რა თქმა უნდა, შიდა საძიებო გამართული სისტემა, იმისთვის რომ მომხმარებელმა ნავიგაცია მარტივად მოახდინოს ვებგვერდზე და იპოვოს სასურველი ნივთი ადვილად. წეგანაც აუხნიშნეთ მიწოდება საქართველოს ნებისმიერ წერტილში, რადგან არ უნდა გვჭდებოდეს ჩვენ ეს. ის უფრო მეგობრული გახდა ფაქტია. ანუ და ყველაფრიდან ყველა დეტალია გათვალისწინებული მე მგონი. ნამდვილად. მიუხედავად იმისა, რომ ბეტალონშია ვებგვერდი, გამართულად მუშაობს, მობილური ვერსიაც უკვე გვაქვს და ზაფხულში მომხმარებელს უკვე აპლიკაციასაც შევთავაზებთ. ექსტრაჯიზე შედით და სულ რამდენიმე წუთში კი BMG-ს გადახედეთ, სადაც თამუნაბუაძის ექსტრაჯის აღმასრულებელი დირექტორის ინტერვიუს ნახავთ. მადლობა მას მობრძანებისთვის. უფრო მეტი მადლობა. ეს ძალიან საინტერესო ქალების შესახებ გიყვებით და მათ წარმატებებზე. თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში არსებული რძის გადამამუშავებელი საწარმო წინწყარო პლუსი ერთ-ერთი პირველი საწარმო, რომელმაც ქართული რძის ნიშანი მიიღო. საწარმო ყოველდღურად ფერმერებისგან 250-მდე ლიტრ ნედლ რძეს იბარებს და 7 სახეობის ყოველ საწარმოებს. წინწყარო პლუსი ევროკავშირის პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული სოფლის განვითარების პროექტია, რომელიც უახლოეს მომავალში საწარმო ხაზის გაფართოვებასაც აანონსებს. ყველი საწარმოს საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი გუშინ სტუმრობდა, დეტალები კი შეგვიძლია თათია ჩეფიჩეძის სიუჟეტში ვნახოთ. თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტ სოფელ წინწყაროში ევროკავშირის მხარდაჭერით 2 წლის წინ თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ყველის საწარმო აშენდა. წინწყარო პლუსში ფერმერებისაგან ყოველდღიურად 200-დან 250 ლიტრამდე რძეს ეგროვებენ, რისგანაც 7 სახეობის ნატურალური ყველი იწარმოება. სულ ცოტა ხნის წინ საწარმომ ქართული რძის ნიშანი მოიპოვა. წარმატებით შეფასე წინწყარო პლუს, რომელიც დაარსდა 2017 წელს, სულ ახლები ვართ ბაზარზე, მაგრამ წარმატებული ჩვენი წარმატების ნიშა პირველ რიგში მინდა აღნიშნო არის ეკოლოგიურად სოფთა გარემოში დამზადებული ნატურალური პროდუქცია. ანუ ჩვენ მუშაობთ მხოლოდ ნედლ რძეზე. და საბედნიეროდ ამ ფონზე მომხმარებლის რაოდენობა გაიზარდა და მომხმარებლის რაოდენობის გაზრდასთან ჩვენი წარმატებაც იზრდება დღითი დღე. წინწყარო პლუსი ევროკავშირის პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული სოფლის განვითარების პროექტია. ამ დაფინანსების წყალობით კი სულ მალე კომპანია საწარმოო ხაზის გაფართოებას გეგმავს და რძის, მაწვნის, ხაჭოს და დოს
წარმოებას დაიწყებს. პროექტის ჯამური ღირებულება 246,500 ლარია, საიდანაც აპლიკანტის თანამონაწილეობა 30%-ში ადგენს. დაფინანსების შედეგად საჭირო დანადგარების ხაზი უკვე შეძენილია. ჩვენი პროდუქციის ზრდა მოხდა ბაზარზე და მომხმარებელს გაუჩნდა სურვილი, რომ ასორტიმენტი გაგვეზარდა, ანუ შეგვექმნა რძე მაწონი და სწორედ ევროკავშირის დამსახურებაა ის, რაც მალე იქნება წარმოდგენილი ქართულ ბაზარზე წინწყაროს მიერ შექმნილი. შეიძლება ვთქვათ, რომ ევროკავშირი რომ არა და ეს დონორი ორგანიზაციები აბსოლუტურად ჩვენ დღეს და მარტო ჩვენ კი არა, ჩვენი საწარმო, მე ძალიან ბევრი მეწარმესთან ჩვენ მეგობრობთ, ახლობლობთ და გვაქვს ურთიერთობები და თითქმის საქართველოში ევროკავშირმა ძალიან დიდი როლი შეასრულა იმისათვის, რომ ქართველი მეწარმეები ფეხზე დაეყენებინათ და დღეს საქართველოში თუ იქნება ნამდვილი ხარისხიანი დოვლათი, ეს ევროკავშირის დიდი წილია, ლომის წილი მიუძღვის ევროკავშირს. იმისთვის, რომ მომხმარებლამდე სუფთა პროდუქცია მივიდეს, კომპანიის დამფუძნებლები ნედლი რძის შემოწმებას საველე პირობებში ახორციელებენ. წინწყარო პლუსში ამბობენ, რომ ევროპული სტანდარტების დანერგვამ კონკურენცია გაზარდა, რაც სოფლის განვითარებაზე დადებითად აისახა. სანამ ჩვენთან რძე მოვა, ჩვენ საველე პირობებშიც ვახდენთ რძის ფილტრაციას, რომ იტყვიან, ანუ შემოწმებას და რა თქმა უნდა ადგილზეც და ანუ ფაქტიურად ყველა იმ ეტაპს გადის ნედლეული, რითაც მომხმარებელმა უნდა გვენდოს. და ეს არის აბსოლუტურად ჯანსაღი და კარგი პროდუქცია. არანაირი მინარევებით, მხოლოდ და მხოლოდ ვამზადებთ სუფთა რძეზე. პროდუქციის რეალიზება ამ ეტაპზე თბილისსა და რუსთავში მდებარე რამდენიმე ქსელურ სუპერმარკეტში და უბნის მაღაზიებში ხორციელდება. კომპანიაში აცხადებენ, რომ ადგილობრივი ბაზრის გარდა სამომავლო მიზანი პროდუქციის საზღვრებს გარეთ გატანაა. საწარმოში ჯამურად 650,000 ლარამდეა ინვესტირებული. მარტის თვე ობიექტურ მიზეზთა გამო გენდერულ საკითხებსა და ქალთა უფლებების გაძლიერებაზე სასაუბროთ ყველაზე დატვირთული პერიოდია ხოლმე. ამ მხრივ ჩვენი წილი გვაქვს და წვლილიც მარტი არაფერ შუაში ავაღოთ. კიდევ უფრო დიდი წილი და წვლილია ევროკავშირის პროექტებისა, რომელიც ქალთა გაძლიერების და გენდერული თანასწორობის მიმართულებით განსაკუთრებით აქტიურია. აქაც გაზაფხულდა დღესასწაულები მართლა არაფერ შუაშია, ქალების გაძლიერების თემა თითქმის ყველა პროექტისა თუ ინიციატივის ნაწილია. და მაინც ქალები შევარჩიეთ დღევანდელ გმირებად და კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ბიზნესზე უნდა მოგიყვეთ. ჩაი ნაგომარის დამფუძნებელი ნანა ყაულაშვილი შემოგვიერთდა სტუდიაში, რომელიც პროდუქტს ძველი ტრადიციით ამზადებს და თან განსაკუთრებული მეთოდით. მოგესალმებით, ქალბატონო ნანა, მადლობა იმის რომ ხართ. დილამშვიდობრის. როგორ განდევით? კარგად, როგორც ყოველთვის. კარგად უნდა იყოს. როგორ მიდის ბიზნესი, ქალბატონო? კარგად. კარგად, ნორმალურად. კარგად მიდის. ეს არ არის იოლი თემა. ამოსაქოქიც იყო, ტრადიციულიც არის, მაგრამ ამოსაქოქი იყო ფაქტიურად ნულიდან ყველაფერი ინდუსტრია. ნული რო ყოფილიყო ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი. ნულამდე მისვლას დაჭირდა დაახლოებით 2 წელი. ძალიან რთული ბიზნესია. ეს ერთი შეხედვით ესე ჩანს, რომ ჩაი მოგრიფეთ, გადავამუშავეთ და გავაკეთეთ, მაგრამ როდესაც ჩვენ დავიწყეთ ეს საქმე 2015 წელს, ეს იყო მე ჯუნგლებს ვეძახი. ანუ ის ჩაი ჩვენ რაც გაგვაჩნია ის ოქრო, რომელსაც მწვანე ოქრო მთელი მსოფლიო დაკანგალებს, ასე ვთქვათ, ჯუნგლებად იყო ქცეული, მთლიანად ეკალში და ბარდებში იყო გახვეული, მოგვიწია აბსოლუტურად გადაჭრა, იმიტომ რომ იქ რაღაცა კოროზიები ისინი არ ყოფილიყო. და აი იმ ნულამდე მივედით და ახლობ წელიწად ნახევრის 2 წლის მერე. 2018-დან რა ხდება? ანუ 2018-დან რა ხდება? 2018-დან, ну, აი თავიდან როგორ არის იცით, როდესაც ჩვენი ბიზნეს გათვლა იყო, გვეგონა რომ რაღაცა თანხა რომელიც ჩვენ გაგვაჩნდა და მინდა აღვნიშნო რომ ჩვენ თბილისიდან წავედით რეგიონში რომ დაგვეწყო ეს საქმე, ჩვენი პარტნიორის ძალიან დიდი დამსახურება ამაში. 2018-დან მივხვდით რომ უკვე ის რესურსი იწურებოდა და აბსოლუტურად არ იყო საკმარისი, რაც ჩვენ გაგვაჩნდა და ამ პერიოდში უკვე წამოვიდა ძალიან სერიოზული პროექტი, ევროკავშირის პროექტი, ეს იყო ემპარდის სახით, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ჩვენ განვითარებაში, ჩამოყალიბებაში, ან პლანტაციების სწორედ დამუშავებაში. ეტაპი იყო ეს კომპანიისათვის, რა მოხდა ამ დროისათვის და რა თქვათ წვლილი შეიტანა იმისათვის, რომ შეიძლებოდა თუ არა ამ პროექტის გარეშე თქვენ დღეს წარმოებლები ყოფილიყავით? იცით რა, ну ალბათ გამოსავალი ყოველთვის არის ყველა სიტუაციიდან, მაგრამ
ერთი ზუსტად ვიცი რომ არ დავანებებდით თავს, მაგრამ ამ პროექტმა ძალიან მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსი შემოიტანა, რომელიც აბსოლუტურად მოხმარდა წარმოებას. ნუ ყველაფერი ამორტიზირებული იყო, ყველაფერი ძველი იყო, ჩვენ არც აწარმო გქონდა არაფერი და უკვე დღეს თავნამედროვე მოთხოვნა და ტექნოლოგიები სხვა რაღაცებს ითხოვს, სხვა ტიპის დანადგარებს. ანუ ევროკავშირის დახმარებით და მემპარდის პროექტის დახმარებით სრული რეაბილიტაცია მოხდა ჩვენი ფართობების გაფართოება, ერთი ორად გაფართოვდა ფართობების რაოდენობა პლანტაციების და მოხდა სერიოზული დანადგარების შეძენა. დღეს კომპანიის მართვაში საკუთრებაში რა ფართობის პლანტაციებია და რა ტიპის საწარმო არის, ანუ რა წდება ერთმანეთს და რა წარმადობა გაქვთ. დიდად ვერ ვერკვევი ჩაის წარმოების პროცედურებში და პროცესებში, მაგრამ როგორც ვიცი, განსაკუთრებული არის ამ შემთხვევაში თქვენი პროდუქტი იმ ძველი ტრადიციების გათვალისწინებით და იმ ნედლეულის მოკრეფის პრინციპით, რომელთაც თქვენ მუშაობთ. აი ეს ყველაფერი მინდა რომ იცით როგორ არის, როდესაც დავიწყეთ ფიქრი, რომ რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო და რითი ყოფილიყო განსხვავებული, თქვენ იცით, რომ საკმაოდ გაჯერებულია ბაზარი იმპორტული ჩაით და ძალიან ძნელი ამ კონკურენციაში გავლა, არა მარტო საქართველოში, ზოგადად მსოფლიოში. ის ნიშა, რითიც გამოარჩევდა ჩვენ ჩაის სხვა ჩაებისგან იყო მხოლოდ ხარისხი. მხოლოდ მაღალი ხარისხის პროდუქტ შეუძლია კონკურენტულარიანი იყოს ბაზარზე. ჩვენ დავიწყეთ სადღაც ჰექტარი და 2 ჰექტრამდე და დღეს ჩვენი პლანტაციების რაოდენობა 25 ჰექტარზეა ასული, აბსოლუტურად რეაბილიტირებულია, მოვლილია და რაც მთავარია, აქცენტი კეთდება მხოლოდ ხარისხზე. ჩვენ საშუალო ხარისხსაც არ ვეხებით, ვეხებით მხოლოდ მაღალ ხარისხს და გვინდა რომ ეს ნიშა დავიჭიროთ. ნუ ესევე ძველი მოსახლეობისგან, ვისაც ჰქონდა ეს ტრადიციულად ჩაის წარმოება, საკმაოდ ბევრი რამე შევისწავლეთ, ის რამოდენიმე მოხუცი აღარც არსებობს, ეს არის ხელით რომელიც ხელით კრებდა და ხელით ამუშავებდა. ეს ექსპერიმენტიც გავაკეთეთ, ჩვენ მას ოქროს ჩაი დავარქვით, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან ცოტაა და ძალიან რთულია ამის. ეხლა ისეთი სიამაყით მინდა ვთქვა, რომ პირველი ექსპორტი განვახორციელეთ ჩვენ 2019 წლის ბოლოს ამერიკის შეერთებულ შტატებში და ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი სერიოზული წარმატება, რომელიც ერთწლიანი კონტრაქტი დავდეთ. დღეს წარმადობა მკითხეთ, ჩვენ არ არის ძალიან დიდი წარმადობა და მაგრამ მაინც უკვე რაღაცა რესურსი არსებობს, სადღაც 3 ტონა ნახევარზე ავედით ჩვენ საკუთარ პროდუქციაზე და წელს უკვე მოდის აი 4-5 წელი დაჭირდა სრული მოსავლის მოსვლას. წელს უკვე დაახლოებით 2 მაქს მეცველთ 8 ტონამდე. მაგრამ მაინც, როდესაც სერიოზული მოთხოვნა არის, ეს ციფრები არაფერს თქმელი არ არის. ანუ ჩვენ კიდევ რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა აღვნიშნო, მოვახდინეთ შესწავლა, ანუ კომუნიკაცია იმ ხალხთან, ვინც მხოლოდ ხარისხიან ჩაიზე მუშაობს, ეს არის მწვრილი ფერმერები და ამ ფერმერების გაერთიანება მოხდება ჩვენ ერთგვაროვან ჩაიზე შევთანხმდით, რაოდენობის თვალსაზრისით ერთობლივად მოხდება აი ესეთი შიდა კოოპერატივია ჩვენ და კიდე კოოპერაცია მოხდება კოოპერატივების და კერძო მწარმოებლების. და ნუ იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ევროკავშირის არა მარტო პროექტი, ელჩი სტუმრობა ერთად ჩამოვიდა პირადად. ჩამოვიდა პირადად და ნუ რაღაცა ისეთი ამინდი იყო, რომ გვეგონა რომ არ ჩამოვიდო და ნუ ეს ძალიან საოცარი წვიმა იყო. ეგ ისეთ ამინდებში დადის და ისეთ თემებში და იყო ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ქარხანას თქვენ მკითხეთ, ეს არის ჯერჯერობით გარდამავალი საშუალო ზომის ჩაის გადამამუშავებელი ქარხანა და ნომერ პირველი ჩვენი გეგმა არის უკვე სერიოზული საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი. მე გეტყვი, ვიცი უკვე წინასწარ მომწერეს, სანამ ქალბატონ ანას აცილებდნენ უკვე ჩვენთან სტუდიაში. BMG ჩავა მალე ოზურგეთში
და ჩაინა გომარის შესახებ ცალკე სიუჟეტის გაკეთება. სალომე ჯიპაშვილმა გადაწყვიტა უკვე ეს ამბავი და ქალბატონი ნანა აულაშვილი გაუწევს მას მიზლობას და იმედია. იმელაშვილი. ხო, უგოცრავად. კი ბატონო და მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მაგარია რომ ევროკავშირი შუაგულ ოზურგეთში გვეხმარება და მე კიდე უკვე ვყიდით ამერიკაში ხო ძალიან პარადოქსი. არა მარტო ევროკავშირი გვეხმარება ადგილობრივი ხელისუფლებაც, სამთავრობო პროექტებიც არსებობს. ხო, როგორც ყველაფერი საქართველოს ტემპით მიდის, მაგრამ არის მონდომებასა და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი წარმატება იქნება. მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენ კი ახლა მსოფლიოში რამდენიმე ესეთი ბრენდის შესახებ უნდა მოგიყვეთ, რომელთა ცნობადობას დარწმუნებული ვარ, რომ სულაც არ არის უცხო. არსებობს ესეთი ბრენდები, რომელთაგან მაგალითად ზოგი მსხვილია, ზოგი არც ისე დიდი, ზოგი გიგანტური, თუმცა რეალურად ეს სიმრავლე მომხმარებელთათვის კომფორტულია იმის გამო, რომ შეგვიძლია ჩვენს სურვილებს და მოთხოვნებზე მორგებული შენაძენი გავაკეთოთ. ცხადია, ასაკობრივი კატეგორიების მიხედვით ეს ცვალებადია, შესაბამისად იკვეთება ბრენდები, რომელთა მიმართაც განსაკუთრებით მოთხოვნა სხვადასხვა თაობის წარმომადგენლების მხრიდან არსებობს. სწორედ ამ ბრენდებთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო მასალა მოგვიწევს მარიამ ადამიანმა და ლევან აღიაშვილმა, რომლებიც ახლა სტუდიაში გვერდებიან. მოგესალმებით ორივეს და გისმენთ, რას ირჩევენ მილენიალები, თაობა X-ის და თაობა ბეიბი ბუმერების წარმომადგენლები, როგორი არის მონაცემები? დილამშვიდობის ანა. თაობების მიხედვით ბრენდების გადანაწილებას მილენიალებით დავიწყებ იგივე თაობა Z-ით, რომელშიც იგულისხმება 18-დან 34 წლამდე ახალგაზრდები. მათზე საქართველოში ხშირად გაიგონებდით ფრაზას სულ ჩამძვრალია ტელეფონში ან კითხვას რა თაობა მოდის, თუმცა ეს არ არის მხოლოდ შეწუხებული მშობლების ნათქვამი, რადგან მსოფლიოში ყველაზე დიდი კომპანიები ცდილობენ გამოიკვლიონ ახალი თაობა, მათი ინტერესები, ამისათვის კი მილიონობით ინვესტიციას დებენ კვლევებში, რადგან სულ რამდენიმე წელიწადში თაობა Z-ი არსებული კომპანიების მთავარი მომხმარებლები გახდებიან. კომპანიებს, რომლებსაც სურთ ბაზარზე დიდხანს იარსებობენ, აუცილებელია იცოდნენ ამ თაობის მახასიათებლები, ინტერესები და ტენდენციები, რომლებიც განსაზღვრავენ მათ ქცევას. რეალურად ეს ადამიანები უპირატესობას ანიჭებენ პროდუქტებს და არა ბრენდებს და არიან გაცილებით მოთხოვნადები ვიდრე სხვა თაობის წარმომადგენლები. ასეა და მარიამ დამეთანხმები ალბათ რომ ჩვენთვის პროდუქტის მახასიათებლები და ფუნქციები ყველაზე მნიშვნელოვანია. ამ სიტუაციურ მაგალითებში იკვეთება ასევე ისიც რომ სწრაფად ვიცვლით დამოკიდებულებას, როცა ბრენდი იმედებს არ ამართლებს. მილენიალებს გვაქვს იმუნიტეტი, ეგრეთ წოდებული ტრადიციული სახის რეკლამებს და ინფორმაციას ვეძებთ ინტერნეტში, ვკითხულობთ გამოხმაურებებს, მეტ ყურადღებას ვაქცევთ, როდესაც ბრენდს გულწრფელი და პერსონალიზებული სახის კომუნიკაცია აქვს, ამიტომ ჩვენი მოტყუება საკმაოდ რთულია. სწორედ ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით ლევან თაობა Z-ისთვის ყველაზე საყვარელ ბრენდად Sony-ს ფლობელობაში არსებული PlayStation-ი დასახელდა. მთელს მსოფლიოში გამოკითხულთა უმრავლესობის შეფასებით ბრენდს ემოციური კავშირი აქვს მომხმარებლებთან, განსაკუთრებით კი მამაკაცებთან, ხოლო თავად ბრენდმა ახლახანს 25 წლის იუბილე და ის წარმატება აღნიშნა, რომელიც განაპირობა მისმა ინოვაციურობამ, მოთხოვნების შესაბამისმა მიწოდებამ, თანამედროვე ტექნოლოგიებთან სწრაფად ადაპტაციამ და სერვისმა. ამიტომაც წლიდან წლამდე იზრდება PlayStation-ის გაყიდვების რაოდენობაც და მოთხოვნაც პროდუქტზე. ასევე მილენიალებს შორის მოთხოვნადია Amazon-ი, Target-ი, Disney, Ford-ი, ათოლში მოხვდა Jeep-ი, Apple-ი, YouTube-ი, Xbox-ი და Nintendo. საინტერესოა ლევან რა ხდება თაობა X-ის შემთხვევაში. მარიამ, თაობა X-ის შემთხვევაში, რომელიც რეალურად 35-დან 54 წლამდე ადამიანებს აერთიანებს, მოთხოვნადია Apple-ი და მისი პროდუქცია. პირველი iPhone-ი ბაზარზე 2007 წელს გამოვიდა, როდესაც ეს ადამიანები 22-დან 51 წლამდე ასაკისები იყვნენ და დიდი ალბათობით მათ ლოიალობა სწორედ ამ პერიოდის დამსახურებაა. როდესაც პირველად გიჩნდება საკუთარი სახსრები, ხარ დამოუკიდებელი არჩევანში და შეგიძლია აკეთო ის, რაც გინდა. Apple-ის გარდა თაობა X-ის გონების და ეგრეთ წოდებული Top of Mind-ის დაპყრობა Amazon-მა, Netflix-მა, Jeep-მა, Disney-მ და სხვებმა შეძლეს. ეს ის სახელებია, რომელიც მთელ მსოფლიოში მილიარდობით ადამიანს აერთიანებს. რაც შეეხება baby boomers, მინდა გითხრათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების შემოსავლების 70% სწორედ ამ თაობის წარმომადგენლებზე მოდის, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველაზე გავლენიანი მომხმარებლები არიან. შეგახსენებთ, რომ ამ კატეგორიაში შედის 55-დან 64 წლამდე ადამიანები და თუკი ბრენდების სიყვარულზე ვსაუბრობთ, მათთვის ნომერ პირველი Amazon-ია, რიგით მეორე Toyota, სამეულში კი Apple-იც სახელდება, ხოლო ათეულში შემავალი ბრენდების უმეტესობა რითეილ და სამომხმარებლო პროდუქტების ბრენდებს ითვალისწინებს, ასევე რეიტინგიდან ნათელი ხდება, რომ ეს ჯგუფი აფასებს ბრენდებს ნოსტალგიური თვისებების მიხედვით.
ბრენდებისა და მომხმარებლების ურთიერთობა ცხადია ევოლუციას განიცდის წლებთან ერთად, თუმცა ყოველი თაობა გარკვეული უნიკალურ ბმას მაინც პოულობს რომელიმე ბრენდთან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ხოლმე მათთან ურთიერთობის დროს. ბოლოსკენ ერთ საინტერესო ინფორმაციასაც უნდა გავუსვათ ხაზი. Baby Boomers და თაობა Z-ს თითქმის საერთოდ არ აქვთ საერთო საყვარელი ბრენდები, რაც ცალსახავ კულტურულ ცვლილებებზე მიუთითებს და კიდევ იმაზე, რომ ბრენდებმა განვითარებაზე უნდა იზრუნონ, წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი უბრალოდ ძლიერ ადამიანების გონებიდან, შემდეგ კი ბაზრიდანაც გაქრებიან. მადლობა ლევანს და მარიამ საინტერესო მიმოხილვისათვის. ახლა კი სხვათა შორის არა მხოლოდ საქართველოზე, არამედ თითქმის მთელ მსოფლიოზე ერთდროულად და საინტერესო ბრენდებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ის რაც დაშვებულია ევროპაში, აკრძალულია საქართველოში და ამის მიზეზად რეგულაციების შემოქმედები ევროპულ სტანდარტებს იშველიებენ ხოლმე თამბაქოს ნაწარმის გავრცელების წესზე, ვალდებულებებზე და განსხვავებებზე საქართველოსა და ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის. სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ფელიციო ფერაზე, British American Tobacco-ს გენერალური დირექტორი კავკასიაში და სვიეთ ხვიტარიძე, British American Tobacco-ს კორპორატიული და იურიდიული დირექტორი შემოგვიერთდებიან რამდენიმე წუთში. იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობ საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია, SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაკლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაკლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე, გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. Golf Club, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. I was never looking for love until I met you. I was just a walker right through. Everyone was staring at you. I always wish that I could say hi. გაზაფხულის საჩუქრების სეზონია. ავერში დიდი ფასდაკლება გელოდებათ. გიორგი ცდილობს, რომ ნინოს თავი მოაწონოს, თუმცა მას მომსახურე პერსონალისტვის დასატოვებლად ნაღდი ფული არ აქვს. მაგრამ უცებ მას გაახსენდა, რომ ამ პრობლემის მოგვარება უკვე ბარათით და ტერმინალით შეიძლება. რესტორანსა თუ ბარში სათანადო მომსახურებისას თანხის დატოვება მომსახურე პერსონალისტვის ბარათის და ტერმინალის მეშვეობით. კრისტალბეტზე ყველა ბილეთი იგებს. დადებს სონის სპორტზე ყოველჯერზე დაატრიალე კრისტალბეტ კოქტეილი, მიიღე მომენტალური პრიზები, მოიგე წილი 1,800,000 ლარიდან და ჯიპ რანგლერ რუბიკონი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. როგორ ვრცელდება COVID-19 და როგორ დავიცვათ თავი მისგან. COVID-19 არის ახალი კორონავირუსის მიერ გამოწვეული ინფექციური დაავადება. ადამიანებს შორის ეს დაავადება ვრცელდება ძირითადად წვეთების მეშვეობით, რომლებსაც ინფიცირებული პირი გამოყოფს ლაპარაკის, ხველის თუ ცემინების დროს. ეს წვეთები შეიძლება მოხვდეს ახლოს მყოფთა პირზე ან ცხვირზე. წვეთები ჰაერში შორს არ ვრცელდება. დაახლოებით 1 მეტრის შემდეგ ისინი სწრაფად ეშვებიან სხვადასხვა ზედაპირზე. სწორედ ამიტომაა, რომ დაავადება ადამიანებს შორის ვრცელდება, ძირითადად ახლო კონტაქტის დროს. ზედაპირზე ვირუსის სიცოცხლის ზუსტი ხანგრძლივობა დღემდე დაუდგენელია. შესაბამისად, მიზანშეწონილია ზედაპირის რეგულარულად დეზინფექცია, განსაკუთრებით COVID-19-ით ინფიცირებულთა სიახლოვეს. ჩვენ ხელებით ვეხებით ბევრ ზედაპირს, რომლებიც შეიძლება იყოს ვირუსით ინფიცირებული. შესაბამისად, უნდა მოვერიდოთ ხელით შეხებას თვალებზე, ცხვირსა თუ პირზე, რათა თავიდან ავიცილოთ ვირუსის გადატანა ჩვენს ორგანიზმში. ხველისა თუ ცემინების დროს სახეზე აიფარეთ მოხრილი იდაღვი და გამოიყენეთ ერთჯერადი ცხვირსახოცი. გამოყენებული ერთჯერადი ცხვირსახოცი დაუყოვნებლივ მოათავსეთ თავსახურიან სანაგვეყუთში. ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის ყველაზე ეფექტიანია ხელების ხშირად დაბანა წყლითა და საბნით, ან ალკოჰოლის შემცველის სადეზინფექციო საშუალებით. ამ გზით თქვენ გამორიცხავთ ვირუსით ინფიცირებას, თუ კი იგი თქვენს ხელზე მოხვდა. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას. საქართველოს მთავრობა. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. რენოქსი
აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. Renox-ი. შეცვალე შენი სამყარო Renox-ის სფერებით. Flow აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგშივდა? სუში? ან პიცა მოგინდა? უკინგალი, სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. გადმოწერე აპლიკაცია და შეუკვეთე ბოლოს რაცმედა. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. იტალია და ბოლოს ლონდონი. იტალია ვირუსამდე ბევრად ადრე იყო, მშვიდად ვართ. ეს მარშრუტია, რომელიც ჩვენმა რესპონდენტმა გაიარა და რომელსაც ჟურნალისტიკაში პრაქტიკა პირდაპირ მივლინებების დროს ჰქონდა ასათვისებელი. ძალიან საინტერესო მასალით მოგვამარაგა სხვათა შორის BMT-ის ერთგული მაყურებელი ადვილად მიხვდება, რომ ახლა ზვიად სკუტერძეზე ვსაუბრობ, რომელიც კავკასიაში British American Tobacco-ს კორპორატიული და იურიდიული დირექტორია და მისი ეს გამოცდილება პირველად სამსახურს და იმ რეგულაციებს უკავშირდება, რომელიც ევროკავშირთან ასოცირების სახელით თამბაქოს ნაწარმის გაყიდვაზე საქართველოში მოქმედებს. აკრძალვები და დაშვებების სიახლეების საინტერესოები გვაქვს მოსაკითხი ჩვენ სტუმრებთან, რომლებიც უკვე სტუდიაში შემოგვიერთდნენ. ზვიადთან ერთად ჩვენთან არის Felicio Ferrazzi, British American Tobacco-ს გენერალური დირექტორი კავკასიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ Good morning, gentlemen. Great to have you with us, Felicio. Hello. კარგია თქვენთან ერთად რომ ვიყოფებით. ძალიან საინტერესო შესაძლებელი. Yeah, it's been already mentioned how Zviad უკვე აღნიშნული იყო, რომ ზვიადი უკვე ჩვენი ნაწილია გახდა. ფაქტიურად მასმედიის წარმომადგენელი იტალიიდან, ლონდონიდან ვაშუქებს. წინვალე გაშუქება ჰქონდა რამდენიმე დღის წინ თქვენი ხელმძღვანელისგან. მარკეტინგის დირექტორზე ვსაუბრობ, მართალი ვარ. უფროსი სამარკეტინგო დირექტორი. There was one thing mentioned there. ერთი რამ იყო ახსენები. ჩვენ ჰქონდა სიტუაცია როდესაც მომხმარებელს თამბაქოს ორი არჩევანი ჰქონდა, ან ჩვეულებრივი სიგარეტი ეხმარა და გამოეყენებინა და მეორე სიკვდილი. ანუ სოფლიო შეიცვალა და შეიცვალა დრამატულად და ჩვენ ახალი ვარიანტები გვაქვს, ახალი არჩევანი, მაგრამ ეს ახალი არჩევანი სამწუხაროდ არის რეგულირებული სამართლიანად სოფლიოში და განსხვავდება. What we see how რას ვხედავ ჩვენ როგორ კეთდება აღნიშნული ევროპაში, სადაც ჩავდივართ, სადაც ვცდილობთ რომელსაც ვცდილობ დაახლოებას და საქართველოს ადგას დღეს, ანუ რასაც ვხედავ ნიშნავს ის, რომ თქვენ არ გაქვთ არჩევანი, ის რომ ჩვენ თქვენი მგზავნილი გავავრცელოთ, კომუნიკაცია მოვახდინოთ მომხმარებელთან, ინფორმაცია საჭიროა და გადამწყვეტი. ხო ბატონო Felicio. მართალი ბრძანდებით. მომხმარებელს ორი არჩევანი ან მოკლდეს ან დაანებოს მოწევას. თუ გააგრძელებს მოწევას, ანუ მთელი მსოფლიო არის თამბაქოს წინააღმდეგ, გეუბნება რომ მოკვდება და მართალია, ეს არის წინააღმდეგობრივი პროდუქტი, რომელიც დაავადებებს ქმნის. ინდუსტრიას რამდენიმე ალტერნატივა გააჩნია. სხვადასხვა აი ამ არჩევნის გარეთ მოკვდი ან დაანებე 95% თუ საფრთხეობა არის ჩვეულებრივ სიგარეტს თუ გადავდებთ გვერდზე, ჩვეულებრივ სიგარეტს თუ შევადარებთ, თუ არსებობს რეგლამენტი და უნდა იყოს რეგლამენტი, თუ არის რეკლამა, ჩვენ ვიცით რომ მომხმარებლისთვის უსაფრთხო არ არის, ჩვენ ვიცით რომ შემდეგი თაობის პროდუქტი, რომელსაც PRRP-ის ვეძახით, პოტენციალურ რისკის შემცირებული პროდუქტი, სხვანაირად უნდა იყოს აღქმული. თუ თქვენ აი ამ კომუნიკაციას არ მოახდენს, ყველა კატეგორიას უნდა გქონდეს თავისუფლება კომუნიკაციის მომხმარებელს, როგორ უნდა უთხრათ, რომ ჩვენ უსაფრთხო პროდუქტი მოგვაქვს მისთვის, როგორ ეტყვით მომხმარებელს, რომ
მაგალითად საზოგადოებრივი ჯანმრთელობა ბრიტანეთში თვლიან, რომ 99% უფრო უსაფრთხოა ელექტრონული სიგარეტი ვიდრე ჩვეულებრივი. ჩვენი კამპანია დავიწყეთ და უკვე მეორე წელია სოფლიო ბრიტანეთში მაგალითად განსაკუთრებით ბრიტანეთში და ჩვენ ევროპაში ვმოგზაურობთ, იმიტომ რომ თამბაქოს კონტროლი აი აქ საქართველოშიც ხორციელდება და ჩემი აზრით გახლავთ When I arrived here 2 years ago, it was unusual for me to see billboards out of home. ჩვენ ჩემთვის უცნაური იყო, მაგრამ ის როგორ ხორციელდება ეს და როგორ ხდება ინტერპრეტირება სამართალდამცავი ორგანოების მიერ სწორი არ არის. ისინი ცდილობენ გახდნენ ევროპელები რეგლამენტებიდან გამომდინარე, მაგრამ რეალობად ის რაც მაგალითად ჯარიმები და ასე შემდეგ რაც ხორციელდება აქ is not to communicate, is to inform the consumer that you have options in terms of brands. კოლოფი კომუნიკაციისთვის არ დევს. თაროზე. თუ ამას ვერ დავინახავ, ჩვენ მივიდივართ ქვეყნებში, სადაც აბსოლუტურად ესე ვთქვათ, აკრძალულია მათი ჩვენება თაროებზე და უკეთესი კომუნიკაცია არსებობს ვიდრე აქ. აი ეს ასევე აშენებს ტურისტებს, როდესაც აქ ჩამოდიან, უნდა დაინახონ ევროპული ქვეყანა, განვითარებული მაღაზიებით, რესტორნებით და როცა შედიან სუპერმარკეტში. You have the dispenser of cigarette like that. კითხულობენ სიგარეტების ესეთი თაროები რატო გაგაჩნიათ? მე არ ვარ მომწეველი, არ ვფიქრობ, რომ ვინმე უნდა ეწეოდეს, მაგრამ ხალხი იღებს გადაწყვეტილებას. იმიტომ რომ არის სასიამოვნება ალბათ ამაში შესული და უნდა გადაწყვიტონ რას ყიდულობენ, რათა მოახდინონ დიფერენციაცია. იტალიაში ვიყავით, ბრიტანეთში ვიყავით, ჩვენ ვანახეთ მაღაზია. და კიდევ უფრო მეტი ელექტრონული სიგარეტები და ასე შემდეგ. გაცილებით უფრო მეტია თავისუფლება კომუნიკაციის, სხვა რეგლამენტები გააჩნია, სხვა აქციზი, იმიტომ რომ იგი ისეთივე პრობლემებს არ ქმნის, როგორც სიგარეტი, იურიდიული ბაზა, როგორ ფორმირდება იტალიაში, ბრიტანეთში. Okay, so do you want me to continue in English? You go English. Okay. So actually it was very good. ძალიან კარგი იურიდიული ბაზა იყო, ჩვენ არც მოველოდებოდით. It's same here. Yeah, no worries. So we didn't even expect it. So the way and the brightness, the colors, the color coding, the lighting, even jumbo packs, everything. განათებას, ჯამბო პეკებს და ასე შემდეგ ფორმატს, კორპორატიულ პოზიციას, კორპორაციულ dress codes, რომელიც ჩვენ სიგარეტების თაროებს გააჩნია. განსაკუთრებით იტალიაში. We didn't even expect the level of this openness. And that's why so we wanted the Georgian public to see და ასე შემდეგ და გვინდა რომ ქართულმა საზოგადოებაც ნახეს, განსაკუთრებით ქართულმა მარეგულირებლებმა ის თუ როგორ ხდება მაგალითად რეგლამენტების შესრულება თბილისში და თბილისი ნახევარი საქართველოა. ეს არ გახლავთ ევროპული სტანდარტი და ეს არ გახლავთ რეგლამენტი, რომლის ინტერპრეტაციას უნდა მოხდეს ესე, იმიტომ რომ რაც შეეხება რეგულირებას, იურიდიულ სფეროს, კონკრეტული საკონელი იგივეა და ეს ხოლმე ინტერპრეტაციის საკითხი, ამიტომაც იტალიაში ვიყავით, ბრიტანეთში ვიყავით და ჩვენ საუბრობთ განსხვავებას თამბაქოსა და ნიკოტინის პროდუქტებს შორის. ნიკოტინის პროდუქტი, რომელიც არის 95% უფრო ნაკლებად ტოქსიკური ვიდრე ჩვეულებრივი სიგარეტი და მრავალ ევროპულ ქალაქში აი ეს უკვე იყიდება, ეგრეთ წოდებული ვაიპი. სხვადასხვა მაღაზიებში, სხვადასხვა ადგილას არის განთავსებული, ასევე ძალიან ლამაზად და განათებულ ატმოსფეროში. ჩვენ საქართველოში ყველაფერი ერთ ქვაბში იხარშება. ჩვენ გვინდა ამის რეგულირება, ჩვენ გვინდა ანალოგიური რეგულაციები, ისეთივე რეგულაციების ინტერპრეტაცია, როგორიც გაგვაჩნია ევროპაში, მაგრამ ჯერ არ აგვაქვს საქართველოში. In UK we visit our R&D, our research and development. კვლევისა და განვითარების
ინსტიტუტში ვიყავით ბრიტანეთში. 200 მეცნიერი მუშაობს. I saw the interview. მე ინტერვიუ ნახე. Our head of science რომელმაც ჩვენმა სამეცნიერო ხელმძღვანელმა განაცხადა ნიკოტინი შეიძლება სხვა პროდუქტებშიც აღმოაჩინოთ. დაუშვათ შეიძლება იყოს ბადრიჯანში, შეიძლება იყოს კარტოფილში, ეს არის სტიმულანტი, ნიკოტინი არის სტიმულანტი, მაგრამ თუ ნიკოტინის დიდ მოცულობას მოიხმართ, კარგი არ არის თქვენთვის და ამიტომაც ვსვამს, რომ ამასაც უნდა გააჩნდეს რეგლამენტები. ზრუნვის თვალსაზრისით და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის კოფეინის გავსე. თუ ძალიან ბევრ ყავას დალევთ, ეს კარგი ნამდვილად არ იქნება. გულის პრობლემები შეიძლება შეგექმნათ. მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს საქმელი, რომ ნიკოტინი არ არის თამბაქო. ეს ადვილად ამოდის თამბაქოდან, მაგრამ შეგიძლია სხვა პროდუქტებიდანაც მიიღოთ ნიკოტინი. მანამდე ზვიადმა ბრძანა, მინდა მესაუბრა, როცა დავასრულებთ ჩვენ საუბარს იურიდიულ ბაზაზე. ანუ ბრიტანეთში როგორ ხდება, იტალიაში როგორ ხდება ინფორმირებულობა, გაყიდვები გარეთ თუ შიგნით. მოდით ვილაპარაკოთ აქციზზე, მოდით დაბეჭდვაზე ვილაპარაკოთ აი ამ კონკრეტულ საკითხებზე. რა განსხვავებაა საქართველოსა და მსოფლიოს სხვა ნაწილებს შორის, სადაც ვცდილობთ ჩვენი ევროპულ კანონმდებლობაზე ვსაუბრობთ. ანუ ევროპის კანონმდებლობაში და რეგლამენტებში და აქციზებში რა ხდება, მე ისინი იხილავენ რისკის სპექტრს. თუ სიგარეტს 100%-ს მივაწერთ, თუ 100%-ია მაგალითად აქციზის რეგლამენტების შესაძლებლად, როდესაც ჩადიხართ თამბაქოს პროდუქტამდე, ელექტრონულ სიგარეტზე და both excise and regulatory framework და მარეგულირებელი ჩარჩოები განსხვავებული უნდა იყოს. მაგალითისთვის, უმრავლესობა ქვეყნებში ან ნული აქვს აქციზი ელექტრონულ სიგარეტზე, იმიტომ რომ იციან რომ ეს კარგია, თუ ამაზე გადავა მოხმარებელი, ანუ სტიმულირება ინდუსტრიის რომ ზეცხვეწლის გაწარმოება. It varies from 20 to 40%. რაც თამბაქოს პროდუქტი 10%-ია, თამბაქოს პროდუქტი 10-დან 20%-მდე. იმიტომ რომ ეს უნდა ახლო იქნას როგორც უკეთესი ალტერნატივა სიგარეტებაზე და ამას ხედავ ზოგიერთ ქვეყნებში აღნიშნული იყიდება აფთიაქებში. იმიტომ რომ ეს არის ალტერნატივა ადამიანებს, ვისაც სურს დაანება. And one more thing to beat the myth about the nicotine itself, because ნიკოტინთან დაკავშირებით პროდუქტს რომელს განახებთ, იგი შეიცავს მხოლოდ ნიკოტინს და მეც არაფერს. და საზოგადოება შეუძლია ნახოს ვიდეო, რომელსაც ვანახებთ, იქიდან ნათელია, რომ შეწოვის ორთქლის შეწოვის დროს არის ზიანი, აი მაშინ გამოდის ტოქსიკური ნივთიერებები, მაგრამ ნიკოტინის მიღება თამბაქოდან ან ნებისმიერი სხვა საშუალებიდან ეს ისეთივე მაგალითად მაზიანებელია, როგორც კოფეინი, კოკა-კოლაში, ყავაში და ამიტომაც რაც აღნიშნა ფელიციომ და ბრიტანეთში და იტალიის თვალსაზრისით იყიდება ეს აფთიაქებში და ძალიან კარგი ინსტრუმენტია, რომ დაანებოს ადამიანმა მოწევას თავი და დამატებითი კონსულტაციების აპირებთ. ხომ საუბრობთ ბიზნეს ომბუდსმენთან და სხვა დაინტერესებულ მხარეებთან, რომელთანაც კონტაქტი გაგარჩიათ, გეგმა გახლავთ გავაგრძელოთ ინფორმაციის მიცემა მნიშვნელოვანი მონაცემების, რომლის შედარება შეუძლიათ და სწორი გადაწყვეტილების მიღება. ვფიქრობ, რომ ნებისმიერი კატეგორია, როგორც ჩვენ ვართ, უნდა იყოს რეგულირებული, მაგრამ უნდა დაბალანსებულად უნდა მოხდეს ეს. და საბოლოო შენიშვნა, ჩვენ დავიწყეთ მოგზაურობა წელიწადნახევრის წინ. What we want is a better tomorrow. ჩვენ გვინდა ხვალინდელი დღე უკეთესი. We can go to our school of our kids and be invited to talk. სკოლებში შევძლოთ საუბარი, მაგალითად რომ მოგვიწვიონ, რომ ჩვენ არა ვართ დამნაშავეები, არ ვყიდით წამალს, არ ვყიდით ნარკოტიკებს, ჩვენ ვყიდით ალტერნატიულ პროდუქტს მოზრდილ მომხმარებელზე, რომელიც აკეთებს მაგალითად არჩევანს, ისეთივეს როგორც დალიოს, მოიხმაროს შაქარი თუ ასე შემდეგ, ჩვენ ვცდილობთ მივაწოდოთ მომხმარებელს უსაფრთხო პროდუქტი, რომელსაც წარსულში
სახელში ამას ვერ ვიტყოდით და ეხლა გვაქვს აღნიშნული შესაძლებლობა. Thank you. ძალიან დიდი მადლობა. British American Tobacco-ს გენერალური დირექტორი კავკასიაში და ასევე British American Tobacco-ს კორპორატიული და იურიდიული მიმართულების ხელმძღვანელი დირექტორი ზვია ცხვიტარიძე ვსტუმრობდნენ. ჩვენ გადავალთ შემდეგ თემაზე, მაგრამ 1-2 წელიწადია რაც ფელიციო გავიცანი არის საქართველოში და მაგრად მიხარია რომ საქართველოშივე შეუსრულდება 50 წელი და იუბილე, რომელსაც აღნიშნავს ამ რამდენიმე დღეში. მე მიხარია რომ მასთან ურთიერთობა ჩამომიყალიბდა და ჩამოვიყალიბდა ის რომ ასეთი დონის მენეჯერი პიროვნულ თვისებებზე საქმიან ეთერში ბევრს არ დაგაკავებთ. პიროვნული ურთიერთობა კიდევ სხვა არის ეთერს მიღმა, არის საქართველოში და უზიარებს იმ თავის ძალიან დიდ გამოცდილებას, რაც ურთულესი ინდუსტრიის მართვას უკავშირდება და მადლობა მას და მილოცვები BMG-სგან კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. მადლობა სტუმრობისათვის და საინტერესოებისათვის. კორონავირუსი მარტივი არც სოფლიოსთვის და არც საქართველოსთვის იქნება გლობალურ პროგნოზებში უკვე გამოჩნდა მსოფლიო ეკონომიკური ზრდის შემცირების ტენდენცია. რა ახდენს გავლენას კონკრეტულად საქართველოზე და რა გამოგრჩა საპენსიო რეფორმის კუთხით ვირუსის მდგრადი დღის წესრიგის ფონზე? ამ კითხვაზე პასუხებს საქმე ენდირის ანალიტიკაში მიიღებთ, რომელსაც ტრადიციულად რამდენიმე წუთში ანე კვანჭელაშვილი წარმოგიდგენთ. დაიწყე გართობა მოგებით. დარეგისტრირდი აჯარაბედზე მარტივად და მიიღე უფასო ქსონების სპორტში, უფასო დატრიალებების მოდებში და ბევრი სხვა საჩუქარი. მოგება შენს ხელშია. ajarabed.com. გაზაფხულის დადგომას PSP ფრანგული დღეებით და განსაკუთრებული შეთავაზებებით გილოცავთ. PSP, ჩემი ოჯახის აქტიაკი. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯიშე გიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. ისარგებლეთ ემბავუდის სპეციალური შეთავაზებით. შეიძინეთ დახვეწილი დიზაინით გამორჩეული მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა საოჯახო ავეჯი და მიიღეთ საჩუქრად 600 ლარამდე ფულადი ვაუჩერი. ავეჯი თქვენი კომფორტისთვის იქმნება ემბავუდში. განაახლეთ ჩვენთან. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ გიყვარს. იცინი. ალაგებ. ერთობი. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. ლიას თავის საყვავილეში უკვე შესაძლებლობა აქვს გაატერმინალოს თავისი ტელეფონი. ანუ მისი Android-ის ტელეფონით მიიღოს ბარათით გადახდები და მეტი კომფორტი შეუქმნას მასთან მისულ ადამიანებს. Android-ის ტელეფონები უკვე ტერმინალია. გატერმინალება. ტელეფონის გადაქცევა ტერმინალად. გამოიყენება ბიზნესისთვის, ბარათით გადახდის დასამკვიდრებლად. გადმოწერე აპლიკაცია ტერმინალი Google Play Store-დან. წყლის ზელა უსაზღვროა. მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. როგორია იყო ხალი. როგორ მიყვარდა? ლამაზი არ არის მარტივი იყო ხალი. მეორე ნახევარს თუ ვერ პოვის ვერ იქნება ბედი. ხო და ანუ მხოლოდ ხალებს განსაკუთრებულად. ეს
არის ერთი ნახევარი. დიახ. ეს არის მეორე ნახევარი. გამოვიდა 1 მთლიანი სფერო. სექსი ეს არის ჩვეულებრივი რიტუალი. ამ დროს მამაკაცი იღებს ქალისგან სასიცოცხლო ენერგიას. როდესაც გავცემ და არ ვიღებ საკმარისს, მე ვარ დედის როლში. კაცმა მატერიალურად უნდა დააბრუნოს, ეს უნდა იყოს დაბალანსებული. მამაკაცებო, თქვენ ხო ხართ თავები, თუ ეთკისებსა, ჩვენ მივატრიალებთ, იქით მიტრიალდებით, იმიტომ რომ სამი თავი მყავდა. მე ვადრი მამაკაცებს დრაკონებს, რომლებიც დაფრინავენ და ცეცხლში. დრაკონის მომჩინიერებელი მაინდობია ისევ. როდესაც ადამიანს აქვს რამოდენიმე ქორწინება, ესე იგი იმას რაღაცა გაკვეთილი აქვს გასავლელი. სალომე, ადიკი შენძოზე. რას ვაკეთებ იმისთვის, რომ ზუსტად 6 დღეში დავიკლოთ 4 კილო. პირველი დღე არის 6 წელი მოხალშული კვერცხი. ევროვიზიისთვის მზადება აქტიურ ფაზაში გადადის. მიმიღე ისეთი როგორიც ვარ. როგორ მიიღო მსმენელმა, რა გამოხმაურება აქვს საკონკურსო სიმღერაზე გადაღებულ კლიპს და როგორია მომღერლის განწყობა, რომელიც წელს საქართველოს საერთაშორისო მუსიკალურ არენაზე წარადგენს. თორნიკე ყიფიანი და პროდიუსერი ნათია მშვენიერაძე სტუმრად პირველამდე. Je veux être avec toi, je te vois. ქართულ ფრანგულად აღღერებული სიყვარული სოფო გელოვანის კლიპში. რას გეგმავს მომღერალი, როგორია მისი შემოქმედებითი კალენდარი და რას უნდა ელოდოს მსმენელი. კლიპის პრემიერა პირველამდე. მოამზადე მისთვის, ვინც ყველაზე ძალიან გიყვარს. პროფესიონალი კონდიტერის ტკბილი შედევრები. როგორ მზადდება ყველაზე პიკანტური დესერტი და ვის შეუძლია იამაყოს საკუთარი გემრიელი შემოქმედებით პირდაპირ ეთერში. არ გამოტოვოთ ბეჯითი მამაკაცების კულინარიული მცდელობები პირველამდე. საქართველოს ბანკი მომხმარებლებისთვის ინოვაციური პროდუქტების შეთავაზებას განაგრძობს. ამჯერად სიახლე Apple Pay-ით ელექტრონული კომერციის საშუალებით კომპანიების ვებგვერდიდან გადახდებს შეეხება. სამხრეთ ამერიკაში დელტას მიერ წარმოებული სეტყვის საწინააღმდეგო სისტემის ექსპორტი ხორციელდება. ამის შესახებ ინფორმაცია უჩა ძოძუაშვილმა გაავრცელა. მანვე გუშინ Facebook-ზე დაწერა, რომ დელტას გენერალური დირექტორის თანამდებობა დატოვა. როგორც მე ვიცი, სემეკის გეგმების თანახმად მოსახლეობისთვის გაზზე სამომხმარებლო ტარიფის გაზრდა არ იგეგმება. ამის შესახებ BMG-ის სოკარ ჯორჯია გაზის დირექტორმა აზერ მამადოვმა განუცხადა. მისივე თქმით, სემეკი სამომხმარებლო ტარიფებს 1 ივლისისთვის დაადგენს. თქვენ უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას. პირდაპირ ეთერში თქვენთვის მუშაობ მე ამ რუბრიკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი. ზუსტად 3 დღის წინ BMG-ის ანალიტიკოსმა შოთა ტკეშელაშვილმა დიდი ამბავი გახეთქა. კერძოდ აღმოაჩინა, რომ სეფში საპენსიო სააგენტოს მიერ განთავსებული თანხა ერთ დღეში 236 მილიონი ლარით შემცირდა. თავად საპენსიო ფონდის მთლიანი მოცულობა არ შემცირებულა. საუბარია საპენსიო ფონდის თანხის მხოლოდ შიდა გადაჯგუფებაზე. უფრო გასაგები რომ იყოს, საქართველოს საპენსიო სააგენტო მოქალაქეთა მიერ სააგენტოში კონტრიბუციის სახით შეტანილ თანხას საქართველოს ეროვნულ ბანკსა და კომერციულ ბანკებში ინახავს. 2020 წლის 2 მარტის მდგომარეობით მოქალაქეთა მიერ სააგენტოში განხორციელებული კონტრიბუციების ჯამური ოდენობა 615 მილიონ ლარს შეადგენს. თავად საპენსიო სააგენტოს ვებგვერდზე მხოლოდ ფონდის ჯამური ოდენობის შესახებ არის ინფორმაცია საჯაროდ ხელმისაწვდომი. თავის მხრივ საქართველოს ეროვნულ ბანკში საჯარო მოხელეთა საპენსიო კონტრიბუციების
კონტრიბუციების განთავსება ხდება. თანხა საპენსიო სააგენტოს მიერ სეფში გახსნილ ანგარიშზე ირიცხება და მის შესახებ სტატისტიკურ ინფორმაციას სები ყოველდღიურად აახლებს და სწორედ აქედან გახდა ცნობილი, რომ საპენსიო ფონდში თანხა გადაჯგუფდა. სხვა მხრივ, არაფერი შეცვლილა სახელმწიფო საპენსიო ფონდის ზომა თვიდან თვემდე საშუალოდ 50-60 მილიონი ლარით იზრდება. სახელმწიფო საპენსიო სააგენტო BMG-ს კითხვაზე, თუ რატომ შემცირდა სეფში მათ მიერ განთავსებული თანხა თებერვლის ბოლოს 236 მილიონი ლარით, პასუხობს, რომ გასული თვის განმავლობაში საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭომ ფონდში აკუმულირებული თანხების ინვესტირების დაწყების გადაწყვეტილება მიიღო და კომერციულ ბანკებსა და სეფში არსებულ ანგარიშებზე არსებული თანხიდან 560 მილიონი ლარი სადეპოზიტო სერტიფიკატებში განთავსდა. ამასთანავე ირკვევა, რომ სააგენტოს საინვესტიციო საბჭომ დროებით ერთი თვის ვადით მთავარი საინვესტიციო ოფიცრის სტატუსი მიენიჭა დავით ციკლაურს, რომელმაც აღნიშნული ტრანზაქციები განახორციელა. 560 მილიონი ლარის ღირებულების სადეპოზიტო სერტიფიკატების შესყიდვის ოპერაციის განხორციელების შემდეგ დავით ციკლაურმა სახელმწიფო საპენსიო სააგენტოს მთავარი საინვესტიციო ოფიცრის პოსტი დატოვა. ის 3 თებერვლიდან 3 მარტამდე ასრულებდა მთავარი საინვესტიციო ოფიცრის მოვალეობას. 2020 წლის 22 იანვარს საქართველოს საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს ხდომაზე დაამტკიცეს საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი, რომლის საფუძველზეც მალევე 2020 წლის თებერვალში საპენსიო სააგენტომ 560 მილიონი ლარი კომერციული ბანკების სადეპოზიტო სერტიფიკატებში გადაიტანა. თუმცა, როგორც ირკვევა, ეს საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი მხოლოდ დროებითია და სავარაუდოდ ის მხოლოდ თანხის სადეპოზიტო სერტიფიკატებში გადატანისთვის დამტკიცდა. ამაზე მიუთითებს ისიც, რომ თავად აღნიშნულ დოკუმენტში ძირითადად საუბარი სწორედ სადეპოზიტო სერტიფიკატებზეა. ამ დოკუმენტის მიხედვით განსაზღვრულია აქტივების მხოლოდ 3 კატეგორია, რომელშიც საპენსიო სააგენტოს თანხა შეიძლება იყოს განთავსებული. ესენია ვადიანი დეპოზიტები საქართველოს კომერციულ ბანკებში, მიმდინარე დეპოზიტები საქართველოს კომერციულ ბანკებში, საქართველოს კომერციული ბანკების სადეპოზიტო სერტიფიკატები. ამასთანავე საინვესტიციო პოლიტიკით განსაზღვრულია ის ლიმიტები, რაც ინვესტირების პროცესში უნდა იქნას დაცული. კონკრეტულად კი საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტით აკრძალულია ერთ კომერციულ ბანკში სადეპოზიტო სერტიფიკატების 40%-ზე მეტი იყოს განთავსებული, ასევე ინვესტიცია უნდა განხორციელდეს მხოლოდ იმ საფინანსო ინსტრუმენტებში, რომელთა გამომშვები ორგანიზაციები შეფასებული არიან საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტოების Standard & Poor's-ის, Moody's-ის, Fitch-ისა და Scope Ratings-ის მიერ. ამასთან მინიმალური შეფასება უნდა იყოს CCC და უფრო მეტი, ნათქვამია საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტში. თავად საპენსიო სააგენტოს განცხადებაში გვითხრეს, რომ მათი არჩევანი სადეპოზიტო სერტიფიკატზე შეჩერდა, იმიტომ რომ მას სხვა საფინანსო ინსტრუმენტებთან შედარებით უფრო მაღალი, საშუალოდ 14.9%-იანი ამონაგები აქვს. რამდენიმე დღის წინ საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ BMG-ს განუცხადა, რომ საინვესტიციო პოლიტიკის საბოლოო დოკუმენტი ამ დრომდე შეთანხმების ფაზაშია. საბოლოო დოკუმენტის შეთანხმების და განხილვის პროცესში მე ვერ გეტყვით ზუსტად როდის მოხდება მისი დამტკიცება. ეს თქვა სების პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ. დაგროვებითი პენსიების შესახებ კანონის მიხედვით საქართველოს საპენსიო სააგენტოს ინვესტირება საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტის მიხედვით უნდა მოხდეს, თუმცა ამ დრომდე საპენსიო სააგენტოს აღნიშნული დოკუმენტი არ აქვს. საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავება საინვესტიციო საბჭოს ვალდებულებას წარმოადგენს, რომლის 5-კაციანი შემადგენლობაც საქართველოს პარლამენტმა 2019 წლის 11 მაისს დაამტკიცა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რის გამოც თანხის ინვესტირების დაწყება ასე გაჭიანურდა, თავად მთავარი საინვესტიციო ოფიცრის თანამდებობის ვაკანტურობაა. სააგენტომ რამდენჯერმე გამოაცხადა ამ პოსტზე კონკურსი, თუმცა ამ დრომდე ამ პოსტზე არავინ არ არის დანიშნული. 2019 წლის 9 დეკემბერს საქართველოს საპენსიო სააგენტოს დირექტორმა ლევან სურგულაძემ თანამდებობიდან გადადგომის სურვილი საჯაროდ გამოთქვა. 2020 წლის 16 იანვარს კი მან თანამდებობა ოფიციალურად დატოვა. დირექტორის მოვალეობის შემსრულებლად კი მისი მოადგილე გიორგი ჭიჭინაძე დაინიშნა. პარალელურად მიმდინარეობს საჯარო კონკურსი, რომლითაც სააგენტოს ახალი დირექტორი უნდა შეირჩეს. ბესო ნამშავაძე იქნება დღეს ჩვენი პირველი სტუმარი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმოადგენს ჩვენს ეთერში. მადლობა ბესო, მოგესალმები. მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. მოდ პირველ რიგში დავიწყოთ პირდაპირ იმით, რაც სრულიად უშუალოდ გეხება და მითხარი, რამდენად მნიშვნელოვანი არის გამჭვირვალობა ასეთ პროცესში, როდესაც ჩვენს ფულს ეხება საქმე და ვიცით, რომ ეს არ არის მარტივი რეფორმა და ისიც ვიცით, რომ საკმაოდ საკამათო რეფორმა არის დღემდე საქართველოში.
ხო, ძალიან მნიშვნელოვანია გამჭვირვალობა სამი მიზეზის გამო. ერთი რომ სახელმწიფო დაწესებულებაა, საპენსიო სააგენტო, მეორე იმიტომ რომ ძალიან მსხვილ თანხებზეა და ადამიანების დანაზოგებზეა საუბარი და მესამე მნიშვნელოვანი რომ ეს უწყება არის დობაზე მნიშვნელოვანი და დაფუძნებული ჩამოყალიბებადეს ბევრი იყო ამაზე საუბარი, იმიტომ რომ საპენსიო რეფორმა ჯამში რომ წარმატებულად განხორციელდეს, მოსახლეობის დობა მის მიმართ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უკვე არის მოსაზრებები, თქვა შეიძლება პოლიტიკური ძალები შეიცვალოს საქართველოში, სხვა პარტია რომ მოვიდეს ხელისუფლებაში, ეხლა რაღაც რესტრუქტურიზაცია საერთოდ გაუქმება მოხდეს ამ სააგენტოს, ხო? და ამ გადაწყვეტილებას შეიძლება დიდი მხარდაჭერაც ჰქონდეს საზოგადოების მხრიდან. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ამ ეტაპზე მას ჰქონდეს დობა და როცა არ არის გამჭვირვალობა, საზოგადოების დობა ვერ გექნება, ხო, იგივე როდესაც ესეთი მთავარი მაღალი თანამდებობის პირები არ ინიშნებიან, ანუ მალე მიდის დირექტორი და ასე შემდეგ, ეს არ იწვევს ნდობას, ისევე როდესაც ამხელა ძალიან მსხვილ ტრანზაქციებზე ინფორმაცია ფაქტობრივად არ ქვეყნდება და მედიაში გასული ინფორმაციის შემდეგ ხდება ვებგვერდზე რაღაც მცირე ტექსტის გამოქვეყნება, ну, ხანო გამჭვირვალობაზეა საერთოდ საუბარი, ხო, ძალიან დაბალი დონე. აი ის რაც ჩვენ მოვყევით, ესე ვთქვათ, რა შთაბეჭდილებას გიქმნის, რა ხდება დღეს აი ამ ჩვენი ფულის ირგვლივ. ხო, პრინციპში გამოდის, რომ 560 მილიონი ლარი იყო, თითქმის 615 და 560, რაც 90%-ამდე რაღაც თანხა, ნაკლები გადატანილია რაღაც ერთი ოპერაციით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ოპერაცია, არ შეიძლება ამის შესახებ არა მარტო განხორციელების შემდეგ, მანამდეც არ ყოფილი ინფორმაცია, არ ვიცით რა პროცედურით შეირჩა ბანკები, რომელსაც მიენიჭა, თქვა, გადაეცა ეს თანხა, ისიც არ ვიცით, რომელი ბანკები შეირჩა, ვერ ხვდები ამაში რა უნდა იყოს კონფიდენციალური და რა შეიძლება იყოს, რაც ცვლის ადამიანებისთვის, თქვა, რომელ ბანკში რა წილიდებს, იმიტომ რომ თუ თქვა ეჭვსაჭერს იმაზე, რომ ის 40%-იანი ზღვარი ხომ არ არის დარღვეული, რომ თანხის საპენსიო ფონდში არსებული თანხის 40%-ზე მეტი არ შეიძლება ერთ საფინანსო ინსტიტუტში რამე ერთ ფასიან ხახარს ასე შემდეგ ჩაიდოს, ეხლა ჩვენ ბაზარს რომ გადავხედოთ ბანკებისას, სულ ორი დიდი ბანკია, ხო, მაღალი ალბათობით, ამ ორ ბანკს შორის იქნება განაწილებული, ან შეიძლება ერთს კონდეს ძალიან დიდი წილი, ეს არის და ასე ანუ ეს პროცედურაც მნიშვნელოვანია, ხო, თქვა რისი მიხედვით გადაწყდა. ანუ პროცენტი არ არის ცუდი 14.9 რაღაცა წლიური პროცენტი საკმაოდ მაღალი პროცენტია, მაგრამ მაინც იქნებ სხვა ბანკი კიდე მზად იყო, რომ ცოტათი მეტი პროცენტი გადაეხადა და ანუ ეს პროცედურა უნდა ყოფილიყო ეს თქვა გამჭვირვალე. კი, ასევე საინტერესო არის, რომ არ ვიცი შენ ბოლოს როდის შეხვედი ამ ვებგვერდზე, მაგრამ ნახავ იქ, რომ საინვესტიციო პოლიტიკა გრაფა რაც არის ვებგვერდზე, იქ არაფერი არ არის საერთოდ ატვირთული. ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა, რომ ესე ვთქვათ, გაგვეგო რის საფუძველზე ჩატარდა ეს ოპერაციები, ხო? იმიტომ რომ კონკრეტულად არის აღნიშნული, რომ უნდა არსებობდეს დოკუმენტი, რომელსაც შემდგომ დაეყნობა კანონის მიხედვით ის გადაწყვეტილებები, რა გადაწყვეტილებებიც არის. ბოლოს აღმოვაჩინეთ, რომ არსებობს ასეთი დოკუმენტი, ეს არის ინგლისურ ენაზე მომზადებული და არის 6 გვერდიანი და არის საერთოდ სხვაგან ატვირთული. ანუ არ არის თვალსაჩინოდ და დაუშვათ იქ, სადაც ვივარაუდებდით, რომ უნდა იყოს ატვირთული. ხო, ამ დოკუმენტთან ფორმალურად ალბათ თავის როლი შეასრულა, რაღაც დოკუმენტი უნდა იყოს გადაწყვეტილების მიღებითი და დოკუმენტი იყოს, შეიძლება თქვა იურიდიული იყოს, ბერკეტი მათი მხრიდან და არგუმენტი, მაგრამ ხო გასაგებია, რომ ეს დოკუმენტი მათ შორის რომელიც ჯერ კიდევ ეროვნული ბანკისგან არ არის დამტკიცებული და საზოგადოება არ იცნობს, ძალიან ფორმალურ ხასიათს ატარებს და სამწუხაროდ ეხლა მოვისმინე და თვითონ არ მაქვს წაკითხული და შინაარსზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ერთი რამე ზუსტად ვიცი, რომ ეს დოკუმენტი უნდა იყოს საჯარო და უნდა იყოს ძალიან გრძელვადაზე გათვლილი და ბუნებრივია თითქოს ძალიან ბევრი დრო გავიდა, აი საპენსიო 2 წელი გავიდა, რაც ჩამოყალიბება დაიწყო სააგენტოს 1 წელიწადზე მეტია უკვე რაღაც ფუნქციონირებს და ბევრი რამე ჯერ კიდევ მოუსწრებელია. ან ეს დოკუმენტი რატომ უნდა იყოს მიუღებელი, იგივე საიტზე რომ შედიხარ ბევრ მაღალ თანამდებობაზე გიჩვენებს, რომ ცარიელია, ანუ დირექტორი და დაწყებული თანამდებობაზე არ არის შერჩეული, ერთადერთი რაც ფუნქციონირებს სამეთვალყურეო საბჭო და საინვესტიციო საბჭო. ანუ ესეც რო არ იყოს, გაჩერდებოდა საერთოდ სააგენტო ფაქტობრივად, ხო? და უკვე საკმაოდ
უბრალოდ ბევრი თანხა დააგროვდა და შეიძლება ვთქვათ მენეჯმენტი არ არის ჩამოყალიბებული, დოკუმენტები რომლის მიხედვითაც უნდა იხმოვანებოდეს არ არის ჩამოყალიბებული და ერთადერთი შეება ის ზოგადი კანონი დაგვებით პენსიის შესახებ, რომელიც რაღაც წითელ ხაზებს ავლებს და იგივე თანხები, რაც შეიძლება პირველი 5 წელი წაიღო და რაღაცა ეს ზოგად ჩარჩოში მუშაობენ. ხო, და ბოლოსკენ მინდა რომ ვკითხო, აი რეკომენდაციის სახით რომ ვთქვათ და როგორ ფიქრობ, უნდა ყავდეს თუ არა სააგენტოს სპიკერი, რომელიც გასცემს ხოლმე საჯაროდ ღიად იმ კითხვებს პასუხებს, რა კითხვებიც შეიძლება ჩნდებოდეს, თუნდაც პროცედურებთან დაკავშირებით, თუნდაც კანონთან დაკავშირებით, თუნდაც იმ ბანკების ჩართულობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ხო, სასურველია, ბუნებრივია მე ვფიქრობ ეს არ არის მხოლოდ დიდი ორგანიზაცია და რაღაც ბევრი ადამიანი დასაქმებული და რაღაცა, მე თვითონ აი თქო დირექტორი ხარ, თორე მაღალი რგოლის მენეჯმენტი უნდა იყოს თვითონ სპიკერები. და რაღაც პრეს სპიკერი ცალკე ყავდეს, რაღაცა უფრო კარგი იქნებოდა თვითონ ტოპ მენეჯმენტი, უფრო რომელიც არ ყავს სამწუხაროდ, მაგრამ ყავდეს უფრო ხშირად ურთიერთობდეს მედიასთან და თო ბრიფინგებს აწყობდეს და გვაცხობდეს. ხო, სპიკერში არ გულისხმობ ცალკე ადამიანს, გულისხმობ talking heads, ხო, ანუ იმას, ვინც ჩვენს კითხვებს პასუხს გაცემს და არ გაჭიანურდება, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ თვითონვე ახსენე, რომ ერთ-ერთი მთავარი არის სწორედ ნდობა და ხო, იმიტომ რაღაც პერიოდში ესეთი მართვა აუცილებლად დააზარალებს და უკვე აზარალებს ამ თვითონ უწყება და თვითონ ამ რეფორმას, რადგან თვითონ მთავრობა დიდ იმედებს ამყარებდა, თუ ამ რეფორმამ ნდობა ვერ მოიპოვა, ფონდმა მას მომავალი არ იქნება უბრალოდ. ძალიან დიდი მადლობა ბესო ნამჩავაძე საუბრობდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სახელით საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებულ იმ საკითხებზე, რაც ამ კვირაში დღის შუქზე გამოიტანა BMG-მ, პრინციპში რომ არაშოთა ტყეშელაშვილი ვერასდროს გავიგებდი ძალიან ბევრი იმ განვითარების შესახებ ამ რეფორმასთან დაკავშირებით, რამაც განსაკუთრებული ტემპი აკრიფა სადღაც თებერვლის ბოლოდან, როცა ჩვენ ყველანი გაგანია კორონავირუსის საფრთხეებზე ვგელავდით და საკუთარი საპენსიო დანაზოგების კონტროლისთვის დიდად არც გვეცალა. კორონავირუსზე და ამ ვირუსის ეკონომიკურ გავლენაზე გავაგრძელებთ ცოტა ხანში საუბარს ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად ფინანსისტ ვასილ რევიშვილთან ერთად შევაფასებთ რამდენად საკმარისია ის გზავნილები, რაც გვესმის მთავრობისგან ამ ეტაპზე და რას უნდა ველოდეთ კორონავირუსისგან უკვე ეკონომიკური კუთხით რეკლამის და ამინდის პროგნოზის შემდეგ. კრისტალბეტზე კვადრო რეიტინგი დაბრუნდა. დადე უპასო ბილეთი ყოველ დღე შეასრულე მისიები, მოიგე უახლესი Ford Mustang-ი და წილი 300,000 ლარიდან. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. მიიღე და გააგზავნე ამანათი საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. საბერძნეთი 1 კილოგრამი 1.5 ევრო, იტალია 1 კილოგრამი 2 ევროდან, ესპანეთი 1 კილოგრამი 3 ევროდან. ყოველთვის შეგიძლია გაუგზავნო განსაკუთრებული ამანათი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. I was never looking for love until I met you. I was just a walker right through.
Everyone was staring at you. I always wish that I could say hi. გაზაფხულის საჩუქრების სეზონია. ავერში დიდი ფასტაკლება გელოდებათ. წინასააღმოსტო გრანდიოზული შეთავაზება NBG Beach პანორამაში. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინების ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach პანორამა. თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. Disney Pixar-ი წარმოგიდგენთ. დიდი ხნისი. სამყარო საოცრებებით იყო სავსე. ნოპატარები არიან. არა. 5 მარტიდან წინ ჯადოსნური სამყაროსკენ. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. პირველად საქართველოში სარემონტო მასალების აუთლეტ ზონა. შეიძინეთ კერამიკული ფილები, შიდა და გარე კარები, ბუნებრივი ქვები, აბაზანის აქსესუარები 70%-მდე ფასდაკლებით. ზოდი, გაარემონტეს სიყვარულით. ჩვენ თანამედროვე და გამოცდილი საშუალება გჭირდება. მეზიმფორდე შეიცავს საჭმლის მომნელებელ ფერმენტებს. მეზიმფორდე საჭმლის უკეთესი მონელებისთვის და დისკომფორტის მოსახსნელად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპ. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. მოიგე 25,000 ლარი რამდენჯერაც ამოვაშენი ბილეთი $5-დან. დარეგისტრირდი BetLive-ზე დასაჩუქრდი გათამაშების ბილეთებით და მოიგე 25,000 ლარი შეზღუდვების გარეშე. BetLive გაერთე შენს გემოზე. ევროვიზიისთვის მზადება აქტიურ ფაზაში გადადის. მიმიღე ისეთი როგორიც ვარ. როგორ მიიღო მსმენელმა, რა გამოხმაურება აქვს საკონკურსო სიმღერაზე გადაღებულ კლიპს და როგორია მომღერლის განწყობა, რომელიც წელს საქართველოს საერთაშორისო მუსიკალურ არენაზე წარადგენს. თორნიკე ყიფიანი და პროდიუსერი ნათია მშვენიერაძე სტუმრად პირველამდე. Je veux être avec toi, je te vois. ქართულ ფრანგულად აღღერებული სიყვარული სოფუ გელოვანის კლიპში. რას გეგმავს მომღერალი, როგორია მისი შემოქმედებითი კალენდარი და რას უნდა ელოდოს მსმენელი. კლიპის პრემიერა პირველამდე. მოამზადე მისთვის, ვინც ყველაზე ძალიან გიყვარს. პროფესიონალი კონდიტერის ტკბილი შედევრები. როგორ მზადდება ყველაზე პიკანტური დესერტი და ვის შეუძლია იამაყოს საკუთარი გემრიელი შემოქმედებით პირდაპირ ეთერში. არ გამოტოვოთ ბეჯითი მამაკაცების კულინარიული მცდელობები პირველამდე. როგორია იყო ხალი. როგორ მიყვარხარ? ლამაზი არ არის მარტივი იყო ხალი. მეორე ნახევარს თუ ვერ პოვის ვერ იქნება ბედი. ხო და ანუ მხოლოდ ხალებს განსაკუთრებულად. ეს არის ერთი ნახევარი. დიახ. ეს არის მეორე ნახევარი. გამოვიდა ერთი მთლიანი სფერო. სექსი, ეს არის ჩვეულებრივი რიტუალი. ამ დროს მამაკაცი იღებს ხალისგან სასიცოცხლო ენერგიას. როდესაც გავცემ და არ ვიღებ საკმარისს, მე ვარ დედის როლში. კაც
ვირუსმა მატერიალურად უნდა დააბრუნოს, ეს უნდა იყოს დაბალანსებული. მამაკაცებო, თქვენ ხო ხართ თავები, თუ ეთკისებთ და ჩვენ მივატრიალებთ, იქით მიტრიალდებით, იმიტომ რომ სამი თავი მყავდა. მე ვადრი მამაკაცებს დრაკონებს, რომლებიც დაფრინავენ და ცეცხლში. დრაკონის მომჩინიერებელი მაინდობია ისევ. როდესაც ადამიანს აქვს რამოდენიმე ქორწინება, ესე იგი იმას რაღაცა გაკვეთილი აქვს გასავლელი. სალომე, ადექი შენზეზე. რას ვაკეთებ იმისთვის, რომ ზუსტად 6 დღეში დავიკლოთ 4 კილო. პირველი დღე არის 6 წელი მოხალშული კვერცხი. დამნაშავის დასაჭერად სირბილი სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში კაინი TV პირველის ეთერში. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ეს საქმიანი დილის ანალიტიკა მე ამ რუბრიკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. კორონავირუსი ისევ ქმნის მთელი ქვეყნის და მთელი მსოფლიოს დღის წესრიგს. დღეს მთავარი აქცენტი კეთდება იმაზე, თუ რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამ ვირუსმა მსოფლიო ეკონომიკაზე და კონკრეტულად მათ შორის საქართველოს ეკონომიკაზე. ამ კვირაში პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით კორონავირუსთან დაკავშირებით მოქმედი უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს რამდენიმე სხდომა გაიმართა. გუშინდელი მთავრობის სხდომაც კორონავირუსის თემით გაიხსნა და მას მალევე მოჰყვა ინფორმაცია საქართველოში მეოთხე შემთხვევის გამოვლენის შესახებ. დღეისთვის უკვე ვიცით, რომ 9 შემთხვევა არის უკვე ოფიციალურად დადასტურებული ჩვენს ქვეყანაში. კვირის დასაწყისში მთავრობის ეკონომიკურმა გუნდმა უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს სხდომაზე წარადგინა ინფორმაცია კორონავირუსის გავრცელების შედეგად მსოფლიოში არსებულ ეკონომიკურ ტენდენციებზე და საქართველოს ეკონომიკაზე მისი პოტენციური გავლენის შესახებ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ეკონომიკურ გუნდს დაავალა ეროვნულ ბანკთან ერთად შეიმუშაოს სპეციალური გეგმა ქვეყნის ეკონომიკაზე ვირუსის შედეგად შესაძლო უარყოფითი ზემოქმედების მინიმუმამდე დაყვანის მიზნით. როგორც საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციიდან ამოვიკითხეთ, სხდომაზე განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა მოსახლეობის ინფორმირებულობის მნიშვნელობაზე და აღნიშნა, რომ მთავრობა ყველაფერს აკეთებს გატარებული ღონისძიებებისა და პრევენციული მოქმედებების შესახებ საზოგადოების ინტენსიურ რეჟიმში ინფორმირებისთვის. სწორედ ამ მიზნით დამატებით შეიქმნა სპეციალური ვებგვერდი www.stop.gov.g, სადაც თავსდება ინფორმაცია სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ყველა ღონისძიების შესახებ, ასევე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციისა და საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებიც. ხედავთ ახლა ჩვენს მიერ მომზადებულ გრაფიკაზე, რომ ამ გვერდზე შეგიძლიათ გაეცნოთ რეკომენდაციებს, გაერკვეთ იმ მითებში, რაც კორონავირუსის შესახებ ვრცელდება, მიიღოთ პასუხები ხშირად დასმულ კითხვებზე და ასე შემდეგ. ნამდვილად სასარგებლო რესურსია თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ აქვე ჩაშენებულია ასევე მუდმივ რეჟიმში განახლებადი საიტი, რომელიც ჩაშლილად და აგრეგირებულად გვაწვდის ყველა იმ რიცხვს თუ გეოგრაფიულ ლოკაციას, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე თითოეული ჩვენგანისთვის. მსოფლიოს შეთანხმდა, რომ კორონავირუს გლობალურ ეკონომიკაზე გავლენა ექნება. ეს დაეთყო გლობალური ეკონომიკური ზრდის პროგნოზებს, რომლებიც შემცირებულია. გლობალური ეკონომიკური ზრდის ყველაზე მკვეთრი შენელების პროგნოზი ამ დროისთვის OECD-ს აქვს. კორონავირუსის გამო გლობალური ეკონომიკური ზრდის პროგნოზს ეკონომიკური განვითარებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციამაც გადახედა და ახალი პროგნოზი
პროგნოზით მსოფლიოში კორონავირუსის პანდემიური გავრცელება გლობალურ ეკონომიკურ ზრდაზე 1.5%-იან შემცირებით შეიძლება აისახოს. ეს თქვა ამასთან ორგანიზაცია ყურადღებას ამახვილებს რისკზე, რომ ევროკავშირსა და იაპონიაში შესაძლოა რეცესიაც დაიწყოს. ვირუსის ფართო გავრცელება აზია-წყნარ ოკეანურ რეგიონში ისეთივე მასშტაბის მქონე, როგორც ჩინეთშია, შესაძლოა გლობალური ეკონომიკური ზრდა 2020 წელს 1.5%-ით შეამციროს. ეს ჩვენ მიერ 2019 წლის ნოემბერში პროგნოზირებული გლობალური ზრდის ფაქტობრივად განახევრება იქნება. შემზღუდავი ქმედებები და მოქალაქეთა მიერ ნდობის შემცირება მძიმე დაისახება როგორც წარმოებაზე, ასევე ხარჯვაზე. მის შედეგად შესაძლოა ევროკავშირსა და იაპონიაში რეცესია დაიწყოს. ეს არის ნათქვამი OECD-ის შეფასებაში. გალტენ ტაგარტმა გავლენა უშუალოდ საქართველოზე შეაფასა და რამდენიმე ძალიან საინტერესო დასკვნა მინდა შეგახსენოთ სტუმართან ჩვენი საუბრისთვის. მნიშვნელოვანი იქნება ამ მიგნებების კიდევ ერთხელ კარგად და მკაფიოდ ჩამოყალიბება. პირველი, ტურიზმზე უარყოფითი გავლენა იქნება იმის მიუხედავად, თუ რამდენ ხანს გაგრძელდება ვირუსის მოქმედება და ჩვენ ვაკვირდებით უკვე ტურიზმის წარმომადგენლების აქტიურ განცხადებებს, თუ რამხელა ზიანი ადგებათ. ამ კვირაში ჰოტელიერებმა საერთო წერილი მოამზადეს ეკონომიკის მინისტრის სახელზე და ითხოვენ როგორც კომერციულ ბანკებთან შუამდგომლობას, ისე ქონების გადასახადის გადავადებას. საქართველოს დროებით შეაჩერა პირდაპირი ფრენები ჩინეთთან და ირანთან, მიუხედავად იმისა, რომ ამ ქვეყნების წილი ჯამურად ვიზიტორებსა და ტურიზმიდან შემოსავლებში შედარებით მცირეა, კორონავირუსთან დაკავშირებული პანიკა სხვა ქვეყნების ვიზიტორებსაც ხელს უშლის მოგზაურობაში, რაც მნიშვნელოვნად ზრდის ტურიზმის სექტორის დანაკარგებს. გალტენ ტაგარტის დასკვნით, ამ ეტაპზე ზუსტი გათვლების წარმოება თუ რამხელა შეიძლება იყოს საბოლოო ჯამში ეს დანაკარგი შეუძლებელია. მეორე, ტურიზმის შემცირებას უარყოფითი გავლენა იქნება უძრავი ქონების ბაზარზე, რადგან შესაძლოა შემცირდეს გაყიდვები, მათ შორის უცხოელების მიერ უძრავი ქონების შეძენის ტენდენცია. შესაბამისად, მოსალოდნელია, რომ შენელდება ბინების მშენებლობა, მაგრამ საჯარო ინფრასტრუქტურის მშენებლობამ შესაძლოა მეტნაკლებად დააბალანსოს მთლიანად მშენებლობის სექტორის მზრდის შენელება. მესამე, კორონავირუსის კიდევ ერთი შედეგი ის არის, რომ მის გავრცელებასთან ერთად მცირდება ნავთობის მსოფლიო ფასი, რაც ნავთობის იმპორტიორი საქართველოსთვის არის დადებითი მომენტი ამ ეტაპზე, თუმცა ამ ფასის მნიშვნელოვანმა ვარდნამ საქართველოსთვის უარყოფითი შედეგებით შეიძლება მოიტანოს მის მეზობელ ყველაზე მსხვილ სავაჭრო პარტნიორებს რუსეთს და თურქეთს შემოსავლები იმდენად შეუმციროს, რომ ეს საქართველოსთან ვაჭრობაზეც უარყოფითად აისახოს, როგორც ვთქვათ, ეს მოხდა იგივე 2015-2016 წლებში. მეოთხე, ტურიზმის სექტორის მოსალოდნელ კლებას შეიძლება უარყოფითი გავლენა ჰქონდეს ლარზე, თუმცა აქ ალბათ უნდა ვთქვათ, რომ ეროვნულ ბანკს აქვს ინსტრუმენტები, რომ გაუფასურება რაც უკიდურეს წერტილამდე არ მიიყვანოს. მეხუთე, თუ კორონავირუსის საფრთხე შენარჩუნდება, მსოფლიო ფასები საქონელზე დაეცემა, რამაც გალტენ ტაგარტის შეფასებით შეიძლება გამოიწვიოს საქართველოში ფასების მკვეთრი ზრდა სუსტი მოთხოვნის ფონზე ადგილობრივ ბაზარზე და ბოლოს ტურიზმის შემოსავლების მკვეთრი შემცირების ფონზეც გალტენ ტაგარტს მიაჩნია, რომ მთავრობას და ეროვნულ ბანკს აქვთ საკმარისი მექანიზმები, რომ ეკონომიკური ზრდა 3%-იან ნიშნულზე შეინარჩუნონ. მთავრობას აქვს საკმარისი ფისკალური სივრცე, ვალი და საბიუჯეტო დეფიციტი საკმაოდ დაბალია და ბუფერსაც შეიცავს 700 მილიონი ლარი შიდა ვალის სახით. ეს ფული მთავრობის დეპოზიტზე დევს, გათვალისწინებულია 2020 წლის ბიუჯეტით და თუ საჭირო გახდა მისი გამოყენება შესაძლებელი იქნება ეკონომიკის სტიმულირებისთვის. ხედავთ, რომ მთელი ეს მსჯელობა, რასაც გალტენ ტაგარტი ავითარებს, დიდწილად დამოკიდებული არის სწორედ იმაზე, თუ როგორ გამძლეობას გამოიჩენს ტურიზმის სექტორი და ბუნებრივია უკვე მასთან დაკავშირებული სექტორებიც კორონავირუსის წინააღმდეგ. TBC Research ჯერ მსგავსი კვლევა დოკუმენტის სახით არ წარმოუდგენია, მაგრამ საქმიან დილაში ამ კვირაში სტუმრობისას მთავრმა ეკონომისტმა ოთარ ნადარაიამაც პრაქტიკულად იგივე ტიპის ანალიზი გააკეთა. მისი საუბრიდან ერთი მოსმენით ის დასკვნა გამოიტანა, რომ გალტენ ტაგარტის შეფასებები ოდნავ უფრო კონსერვატულია ვიდრე TBC-ის, მაგალითად იგივე ეკონომიკური ზრდის ნაწილში TBC ამბობს, რომ სხვა თანაბარ პირობებში 3.5%-ით შეიძლება იყოს ეკონომიკური ზრდა. ვასილ რევიშვილი დავპატიჟეთ ამ თემაზე სასაუბროთ სტუდიაში. მოგესალმებით ვასილ და დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მოდი თქვენი ანალიზით მოვისმინოთ, რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს მოკლედ კორონავირუსს საქართველოზე და მე უკვე კითხავთ, რამდენად საკმარისია ის ნაბიჯები და ის მსჯელობა, რასაც საქართველოს მთავრობა ავითარებს ამ ეტაპზე და რასაც ჩვენ. პირველ რიგში დავიწყოთ საქართველოსამდე მივიდეთ გლობალურიდან. ფაქტია, რომ კორონავირუსის გავლენა საკმაოდ მნიშვნელოვნად დაისახება პირველ რიგში სავაჭრო ინდექსებზე, მაგალითად S&P 500, რომელიც თვალსადევნებს 500 უმსხვილეს ამერიკულ კომპანიას ინდექსი დაეცა 20%-ზე მეტით გასული კვირის განმავლობაში. ეს უზარმაზარი ვარდნა, ასეთი ვარდნა
ну, შეიძლება ითქვას უპრეცედენტოა, ფინანსური კრიზისის დროსაც კი არ ყოფილა ასეთი სწრაფი ვარდა და რაც იმას ნიშნავს, რომ ინვესტორები და ვთქვათ ეკონომისტები მსოფლიოში აღიქვამენ ამ რისკს როგორც საკმაოდ მნიშვნელოვანს. მეორე საკითხი, რაც მინდა აქვე ხაზი გავუსვა, კორონავირუსის უზარმაზარი პრობლემა ის არის, რომ უცნობია მისი ეფექტი შესაბამისად, ну, ცოტა წინ გადავხვდები და ვთქვათ ის დასკვნები, რასაც ვაკეთებთ ეკონომიკურ დაზრდას და ასე ვთქვათ გავლენაზე, მისი გარდა ტურიზმისა, რომელიც ცხადად ჩანს, ხო? ცოტა ძნელი გასაკეთებელია, იმიტომ რომ არ პროგნოზია და შეიძლება ესეც შეიძლება. ვერ ავსახავთ ანუ ჯერჯერობით პროგნოზში, იმიტომ რომ არ ვიცი, სწორედ ეს არის კორონავირუსის პრობლემა. პირობითად, ვთქვათ, ფატალურობით შეიძლება გაცილებით ნაკლები იყოს, ვიდრე გართულებები, რომელიც მოსდევს ჩვეულებრივ გრიპს და მართლაც ასეა, ხო? ვთქვათ, 9 მილიონი ადამიანის სიცოცხლე მთავრდება, ასე ვთქვათ, გართულებებით, რომელიც ჩვეულებრივ გრიპს მოსდევს. ნუ კორონავირუსი ახლოსაც არაა, ვთქვათ, ჯერჯერობით, ხო? მაგრამ ჩვენ არ ვიცით, ვინაიდან ის სწრაფად ვრცელდება და არ ვიცით რა გავლენა შეიძლება კონდეს 3-4 თვეში, ან თუნდაც წლებში, ყველაზე უარეს შემთხვევაში, ხო? ამიტომ, ვთქვათ, მე რაღაც კონკრეტულ დასკვნებს და განსაკუთრებით, ვთქვათ, ეკონომიკურ დაზზე გავლენაზე პროგნოზირებებისგან თავ შევიკავებ, თუმცა ყველაზე დიდი დარტყმა მე მგონი მაინც ტურიზმი თავისთავად, ვინაიდან ხალხი თავს იკავებს, ასე ვთქვათ, საქართველოში მოგზაურობისგან, თუმცა მეორე მხრივ შეიძლება ეს გარკვეულწილად გაბალანსდეს იმით, რომ საქართველოდანაც ნაკლები ხალხი გადის და შესაბამისად, ვთქვათ, საქართველოში შეიძლება პოტენციურად დაიხარჯოს ეს ფული. მეორე ლოგისტიკა, ჩინეთი ფაქტიურად ჩაკეტილია და მოგეხსენებათ, რომ ვთქვათ, დიდი ნაწილი იმპორტისა თავდაპირველად მოდის ჩინეთიდან, ხო, შეიძლება შემოდის თქვა სხვა ქვეყნებიდან, მაგრამ წარმომავლობა არის ჩინური, ეს ძალიან დიდი დარტყმა შეიძლება იყოს იმპორტზე, თავისთავად ექსპორტით შეიძლება შეიზღუდოს, რაც ყველაფერი ერთად, რა თქმა უნდა, ჯამში, ვთქვათ, არასახარბიელო პროგნოზს იწვევს. თუმცა კონკრეტული ციფრისგან ალბათ მაინც დავშევიკავებ. კი ბატონო, მესმის. აი, როგორ ფიქრობთ, რამდენად საკმარისია ის, რასაც დღეს საქართველოს მთავრობა აკეთებს, თუნდაც ჩვენი ინფორმირებულობის ნაწილშიც მათ შორის და უნდა ვიცოდეთ თუ არა აქამდე მონახაზი მაინც იმ გეგმის, რასაც ეფუძნება მათი ქმედებები. ნახეთ, იშვიათი გამონაკლისია, როდესაც ძალიან კრიტიკული არ ვიქნებით არომის მიმართ, აკეთებენ რაც შეუძლიათ, ხო? იმიტომ რომ ნახეთ, კვლავ იმდენად სწრაფად იცვლება, მოდი ასე ვთქვათ, მიმდინარე სიტუაცია, გარდა იმისა, რომ თვალი შეიძლება ვადევნოთ თქვენ აჩვენეთ ვებსაიტი, ნუ ეს არის worldmeter.info-ში არის გამოქვეყნებული კორონავირუსის დაზრდა, გარდა იმისა, რომ თვალი ვადევნოთ და ასე ვთქვათ, ნერვები ვიშალოთ, კონკრეტული ნაბიჯები არის, ჩვეულებრივი პროფილაქტიკა, პირობითად ჰიგიენური ნორმების დაცვა, რა თქმა უნდა, სამოქალაქო პასუხისმგებლობას ვეძახით ამას, პირობითად რაღაც სიმპტომების შემთხვევაში თავის შეკავება მაინც და მაინც ხალხში გამოვარდნისგან, მთავრობა ამაზე ყველაფერზე მიუწვდებს, მეტი მთავრობას პრინციპში ამ ეტაპზე არაფერს გაკეთებას უნდა იყოს კონცენტრირებული ამ ეტაპზე. ამას მეუბნებით, ანუ ჯანდაცვის გაძლიერებაზე. იმიტომ რომ მე ამას გეკითხებით, ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ მაგალითად დღეს უკვე ეკონომიკის მინისტრი პრემიერის დავალებით შეხვდება ტურიზმის ინდუსტრიას და ასე შემდეგ. ანუ ალბათ სწორი ნაბიჯია დაწყება შეხვედრების, თუმცა რაღაც კონკრეტული ნაბიჯები მე მგონი ჯერ კიდევ ნაადრევია, უნდა იყოს კონცენტრირებული პრევენციაზე და რა თქმა უნდა პროფილაქტიკაზე, თუმცა უკვე მუშაობა უნდა დაიწყოს იმაზე, რომ შესაძლო პირობითად კრიზის, თქვა ანტიკრიზისულ გეგმას ამას არ დავარქვევდი ჯერჯერობით, იმიტომ რომ კრიზის ჯერ ვერ ვხედავ, თუნდაც იგივე ახსენე S&P ამ კვირაში ცოტათი გამოსწორდა და კიდევ ერთი ასე ვთქვათ, ცოტა მათემატიკური მიგნება ვებსაიტზე თუ ნახავთ გავრცელების სისწრაფეს, გავრცელების სისწრაფე მნიშვნელოვნად ჩენელდა. ხო? ანუ კлау, რა თქმა უნდა, იზრდება, რიცხობრივად იზრდება მნიშვნელოვნად, მაგრამ თუ შევხედავთ რეიტს, ეგრეთ წოდებული გავრცელების სისწრაფეს, მნიშვნელოვნად, ანუ ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ფიქრი ანტიკრიზისულ გეგმაზე, თუმცა ჯერჯერობით მისი ასე ვთქვათ, ამოქმედება ალბათ ცოტათი ნაადრევია, ცოტათი უფრო შეიძლება პირიქით უფრო პანიკური რეაქცია კონდეს, ვიდრე სწორი რეაქცია. ანუ ტურიზმის სექტორი, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთი ჯერჯერობით ერთადერთი ალბათ, რომელსაც მნიშვნელოვნად აშკარად ჩანს და ალბათ დრო არის, რომ რაღაც ვთქვათ, პირობითად თუნდაც იგივე გადასახადო შეღავათებზე იყოს საუბარი და ეს ვთქვათ ამოქმედდეს, ან მორატორიუმი ამოქმედდეს, უფრო შეღავათები ნაკლებად. დანარჩენ სექტორებში
სექტორებს რაც შეეხება, ალბათ ჩვეულებრივ მუშაობიდან გაგრძელდეს, თუმცა რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ დიდი ალბათობით თქვა რაღაც მცირე გავლენა თუნდაც იგივე იმპორტერებზე და ექსპორტერებზე აუცილებლად იქნება. დიდი მადლობა. მადლობთ ვასილ რევიშვილს უსმენდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი საუბრის თემა იყო კორონავირუსი და მისი გავლენა საქართველოს ეკონომიკაზეც და მის მიღმაც მთელ მსოფლიოზე. დიდი მადლობა ვასილ ძალიან საინტერესო დიალოგისთვის. და გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ შევაჯამოთ რა ითქვა ამ კვირაში მთავრობის და ბიზნესის მხრიდან კორონავირუსის გავლენასთან დაკავშირებით. დღევანდელი მდგომარეობით მე მარტში პერსონალს ხელფასებს ვერ გადავხდი. ეს არის ზოგადად ჩვენ სექტორში დასაქმებულიათ 100,000 ადამიანზე მეტი, მაგრამ კონკრეტულად შემიძლია ვთქვა, რომ ეხლა ლაპარაკი მიდის მინიმუმ 50,000 ადამიანის უხელფასოდ დატოვებაზე. არავინ არ ითხოვს სუბსიდირებას, არავინ არ ითხოვს, რომ ფული მომეცი და სახელმწიფომ რაღაცა მოგცეს. ეს არის საკმაოდ ისეთი მტკივნეული თემა, ჩვენს ძალიან გვესმის სახელმწიფოს მდგომარეობა და ჩვენ უბრალოდ შუამდგომლობა გვინდა, რომ ჩვენ ეს ბიზნესები არ დავხურო და სახელმწიფომ ძალიან დიდი შემოსავალი არ დაკარგოს. ჩვენს შემთხვევაში ქართულა სიტუაცია მას შემდეგ, რაც თვითონ უშუალოდ საქართველოში დაფიქსირდა კორონავირუსის რამდენიმე შემთხვევა და ისვე დაიწყეს ტურისტებმა გაუქმება ჩვენი სასტუმროში არსებული რეზერვაციების გაუქმებულია დაახლოებით 500-600 ღამისთევა, რაც ყველაზე მთავარი აქვს თხოვენ არადაბრუნებადი ტარიფის მეშვეობით დაჯავშნილი რეზერვაციების გაუქმებას, რაც არის ჩვენთვის ძალიან დიდი დარტყმა, რადგან უკვე არის თანხა ამაზე გადახდილი და ნაწილობრივ ამ თანხის უკან დაბრუნება არის ძალიან მტკივნეული ჩვენი ფინანსებისთვის. რა თქმა უნდა, გარკვეული ზეგავლენა, მცირედი ზეგავლენა ჯერჯერობით დღევანდელი დღისთვის ამას უკვე ქონდა ქართულ ეკონომიკაზე პირველ რიგში იმ დარგებზე, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ტურიზმთან. ჩვენ კარგად გვესმის, რომ ეს პრობლემა მთავრობის მოსაგვარებელია, ჩვენ გამოვიყენებთ ყველა იმ ინსტრუმენტს, რომელიც მთავრობის ხელში არის, როგორც მონეტარული, ასევე ფისკალური თვალსაზრისით. მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ეკონომიკამ ბოლო წლებში